მშვიდობისა 13 ივლისის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისია უფლებამოსილი ხდება ენერგეტიკის და წყალმომარაგების გამონაწილებელ კომპანიებს 5%-ზე მეტი წილის ან აქციების გაყიდვა აუკრძალოს. კიდევ ერთი მარეგულირებლის ფუნქციის მქონე კომუნიკაციების კომისია იყო ამ უქმეებზე განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში და კანონპროექტი, რომელიც მისი ხელმძღვანელის მხრიდან პარლამენტში წარდგენისას პარასკევს საკმაოდ ხმაურიანი განხილვის მიზეზი გახდა. ემოციურ დებატებს კვირის ბოლოს შაბათ-კვირას შედეგი ნაწილობრივ მოჰყვა და კომუნიკაციების კომისიის თავმჯდომარემ თქვა, რომ პოზიციების შეჯერების შედეგად კანონპროექტში შევიდა დაზუსტებები და მთავარი საკითხი, რომელიც ბიზნესს აწუხებდა, მოხსნილია. კომპანია Global Recycling-მა ხობის მუნიციპალიტეტში 300,000 კვადრატულ მეტრზე მიწა 10 საინვესტიციო შეთავაზების პროექტის ფარგლებში პირობებიან აუქციონზე შეიძინა და სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიიდან პლასტმასის გადამამუშავებელი ქარხნის გადმოტანას და შემდგომ ამ მიწოდების ჯაჭვში ჩართული სხვა საწარმოების საქართველოში გახსნას გეგმავს. თბილისში დღეიდან მიუნხენის და პარიზის რიგის მიმართულებით ფრენები დაშვებულია, თუმცა რეგულარული რეისების ნახვა ჯერ გაგიჭირდებათ. ონლაინ სივრცეში ავიაკომპანიებს მომზადება დასჭირდათ და დროული კომუნიკაციის დეფიციტის გამო ჯერ წინ არის სამუშაოები. ევროკავშირის ეკონომიკის აღდგენა 750 მილიარდი ევრო დასჭირდება. ევროპის საბჭოს თავმჯდომარემ შარლ მიშელმა ბრიუსელში გამართულ პრესკონფერენციაზე ევროკავშირის ბიუჯეტისთვის კომპრომისული წინადადებების პაკეტი წარმოადგინა, რომელიც მომდევნო 7 წელიწადზეა გათვლილი. ამერიკელმა ბიზნესმენებმა ილონ მასკმა მსოფლიოს უდიდრესი ადამიანების რეიტინგში, რომელსაც ყოველდღიურად აახლებს ბლუმბერგი, მე-7 ადგილი დაიკავა. ამასობაში Forbes-ი წერს, რომ Amazon-ის აქციების ფასი ისე გაიზარდა, ჯეფ ბეზოსის ყოფილი ცოლი მაკენზი ბეზოსი, რომელმაც გაყრის შემდეგ კომპანიის აქციების ნაწილი მიიღო, შტატების უმდიდრესი ქალი გახდა. სამწუხაროდ, ჯერ ჩვენებურ ბიზნესმენებზე ასეთი ამბების მოყოლის საშუალება არ გვაქვს, მაგრამ იმედია ოდესმე ან იქნებ ძალიან მალეთ საქართველოდანაც ბევრი იყოს Forbes-ის მილიარდერთა სიაში, რომელთა კომპანიების ზრდაც რეკორდებს მოხსნის. დღეს კი მოგიყვებით და ვუმასპინძლებთ ჩვენი რეალობის საქმიანებს დროს და ყურადღებას ვუთმობთ განათლებას. სტუდიაში ველით ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის ვიცე-დეკანს ნატო ტორონჯაძეს და ამავე უნივერსიტეტის ვიცე-პრეზიდენტ ზაზა რუხაძეს. საქმიანი დილას ეთერში შემოგვიერთება საერთაშორისო დონის ინფრასტრუქტურის პირველი ნაწილის დასრულების შემდეგ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტით მენეჯმენტის პროგრამის ხელმძღვანელი ნათია ზედგენიძე იქნება ჩვენი სტუმარი და ვისაუბრებთ ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად მიმართულებაზე, მენეჯმენტის პროგრამაზე უნივერსიტეტში, რომელიც სტუდენტებს წელს პირველად მიიღებს და ინფრასტრუქტურასთან ერთად საგანმანათლებლო კურსით საერთაშორისო სტანდარტის უნდა იყოს. იმედია, სულ მალე სხვა ქვეყნებიდანაც ბევრი სტუდენტი ეყოლება ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტს და არა მხოლოდ და ამასობაში ფრენებიც აღდგება. საერთაშორისო ავიაციასაც პროგნოზები გაუმჯობესდება და უფრო მეტი გვექნება ამ მიმართულებით პოზიტიური სათქმელი. სად ვარ დღეს ამასობაში და როგორია პროცესების მიმდინარეობა? ამაზე უკვე საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელის რუბრიკაში გიორგი მოლოდინაშვილი თია ზაქარაძესთან ტავჯურჯიას გენერალური მენეჯერის მოადგილესთან ერთად ისაუბრებს. სამართლის რუბრიკაში დავით კლდიაშვილი დღეს ირაკლი ზარქუას შესაბამისობის განვითარების ცენტრის პარტნიორს, ეროვნული ბანკის ფულის გათეთრების ინსპექტირების და ზედამხედველობის დეპარტამენტის ყოფილ უფროს უმასპინძლებს. თათია ჩაფიჩაძე დღეს ყოველთვის მნიშვნელოვან და თანაბარ საინტერესო თემას მომხმარებელი ჯის ახალი კვლევის შედეგებს გაგვაცნობს. როგორ ხვდება სუდან ერთი საკვებპროდუქტებში და რა პროდუქტებია ყველაზე სარისკო. ვახტანგ კობალაძე საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის მომხმარებლის უფლებების დაცვის პროგრამის ხელმძღვანელს ველოდებით სტუდიაში. ბექა ბაციკაძის სტუმარი კი დღეს არჩილ უნდილაშვილი ფიზიკური რეაბილიტაციის პროექტის ხელმძღვანელი და ემორის უნივერსიტეტის საგანმანათლებლო პროგრამების დირექტორი ირაკლი ნატროშულთან თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სამედიცინო რეაბილიტაციის და სპორტული მედიცინის დეპარტამენტის ხელმძღვანელი იქნება. მშვიდობისა საქმიანი დილას ეთერს ვიწყობთ. პირველზე დღეს 19 ივლისია, ორშაბათი დღე. 13 ივლისი. დილა მშვიდობის ყველას, მოგესალმებით, კაი გამარჯობა კიდევ ერთხელ ყველას. ეს საქმიანი დილა ანა ლაპიაშვილთან და გიორგი ისაკაძესთან ერთად. ღმერთმა საქმე და დილა საქმიანი არ მოგიშალოთ, ბარაკას და ჯანმრთელობას გისურვებთ ყველას.
იმ ფონზე და მეტადაც სიფრთხილეს, რომ ბოლო პერიოდის COVID ინფიცირებულები საქართველოში არ იზრდება საშიში პროგრესიით და არ ვიცი გვიხაროდეს თუ არა, მაგრამ საერთო გაფრთხილების ფონზე მნიშვნელოვანია, რომ პირბადე ამ სიცხეში და დისტანცირება მაქსიმალურად დავიცვათ საიმისოთ, რომ ძირითადად იმპორტირებული დაინფიცირების შემთხვევები, რაც ფიქსირდება საქართველოში, არ გახდეს ადგილობრივი გავრცელების მორიგი კერა. ასეთი შემთხვევა გუშინ სულ 5 იყო, 5-ვე იმპორტირებულია ინფიცირებულთანგან და ამას ამირან გამყრელიძე ამბობს და ადასტურებს, რომ ინფიცირებულთაგან 5-ვე იყო იმპორტირებული და მე ვეთანხმები გამყრელიძეს დასკვნას. გამყრელიძე და მის კოლეგებს კიდევ ბევრ რეკომენდაციებში ვეთანხმები იმ ფონზე, რომ მათი სხვა კოლეგებისგან განსხვავებით მსოფლიოში მათ აშკარად გაუმართლათ მთავრობაში და საზოგადოებაში პირველ რიგში და შედარებით სწრაფ გადაწყვეტილებებში, რაც კორონავირუსის გავრცელებას ზღუდავს საქართველოში, რომ გადავხედოთ მხოლოდ გუშინდელ მონაცემებს რუსეთის ფედერაციაში, მხოლოდ გუშინ რუსეთში დღე-ღამის განმავლობაში კორონავირუსით ინფიცირებული 6615 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და გარდაცვლილია 130 ადამიანი. საერთო ჯამში რუსეთის ფედერაციაში, რაც გვაქვს ჩვენ ახლა ვითარება, რომელსაც გაჩვენებთ ახლა სრულად ეკრანზე, ეს არის 727,000 დადასტურებული შემთხვევა, გამოჯამრთელებულია 9 მილიონზე მეტი ადამიანი. რუსეთში უკვე გარდაიცვალა 11,335 ადამიანი. რაც შეეხება სომხეთს, კორონავირუსის 577 ახალი შემთხვევა არის გამოვლინებული ერთი დღე-ღამის განმავლობაში და გარდაცვლილია 6 ადამიანი. საერთო ვითარება სომხეთში დადასტურებული 24,000-ზე მეტი შემთხვევა არის. აქედან 15,000-ზე მეტი გამოჯამრთელებულია, 9,000 განაგრძობს მკურნალობას, გარდაცვლილია 306 პაციენტი. რაც შეეხება აზერბაიჯანს, სომხეთს, უკრაინას და თურქეთს, აქ აი ესეთი ვითარება არის. აზერბაიჯანში 12 ივლისის მონაცემებით 531 ინფიცირებული გამოავლინეს. ჯამში დადასტურებული შემთხვევები არის 24,041. გამოჯამრთელებულია 15,093 და გარდაცვლილია 306 პაციენტი. სომხეთში, როგორც გითხარით, 499 პაციენტი დაემართა საერთო ინფიცირებულთა რაოდენობას და ჯამში დადასტურებული არის გამოჯამრთელებულია 19,633 და 565 პაციენტი არის გარდაცვლილი მეზობელ სომხეთში. უკრაინაში 800 ახალი ინფიცირებულია, დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა 53,521-ზე გაიზარდა, 26,118-ია გამოჯამრთელებული და 1,383 ადამიანი გარდაიცვალა COVID-19. თურქეთში 1016 პაციენტი დაემატა ბოლო დღე-ღამის განმავლობაში საერთო რაოდენობას და დადასტურებული შემთხვევების რიცხვი 212,000 აჭაბებს, თითქმის 213,000-ია, აქედან გამოჯამრთელებულია 195,000-მდე, გარდაცვლილთა რაოდენობა 5,363-ია. შეგახსენებთ, რომ სწორედ ეს 5 ქვეყანა, ვინ ჩამოთვალე, აფორმირებს და აფორმირებდა უпростоრად ტურისტული ნაკადების და შესაბამისად შემოსავლების დაახლოებით 65%-მდე გასულ წელს და მიუხედავად იმისა, რომ დედაქალაქში კანტიკუნ და ტაის ზღვისპირეთში კი შედარებით ჭარბად მაინც არიან უცხოელები, სხვადასხვა ამ ქვეყნების წარმომადგენლებიც მათ შორის, რაც ძალიან კარგია და იმედია ყველა პროცედურების დაცვით იმყოფებიან საქართველოში. ტურიზმი წინა საარჩევნო წელს სრულად ადგილობრივი დამსვენებლების ხარჯზე გავაფონს რთულად იქნება დანაკარგები, მათ შორის მძიმეც, მაგრამ ეს არის დღევანდელი რეალობა, რომლის შეცვლა მხოლოდ კონკრეტულ გადაწყვეტილებას შეუძლია და ამას კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა ჰქვია. განახლებული ინფორმაციით საუკეთესო და ყველაზე ოპტიმისტური დრო დადასტურებული ეფექტური პრეპარატის და პრეპარატების მასიური წარმოებისა არის მინიმუმ 4 თვე ან წლის ბოლომდე, ესეთი რაღაცა დროის ამპლიტუდა. ასეთი ოპტიმიზმით შეიცვალა რამდენიმე წამყვანი კომპანიის პროგნოზები გასულ კვირაში. შეგახსენებთ, რომ ყველაზე ახლოს ეფექტური მედიკამენტის შექმნასთან მიმართებაში სხვადასხვა საჯარო ინფორმაციაზე დაღმობით არიან ფარმაცევტული გიგანტები, როგორიც არის Pfizer, Gilead და AstraZeneca. ვისაც გაინტერესებთ და ჩვენი ჯარისკაცების ბედი კი სულ უნდა გაინტერესებთ, ყოველ ცისმარე დილას, საღამოს და შუადღესაც გეტყვით, რომ ავღანეთში როტაციით მყოფი
კონტინგენტიდან 28 სამხედრო მოსამსახურე, რომელთაც შესაბამისი ტესტირებისას COVID ვირუსი დაუდასტურდა სპეციალური რეისით გერმანიის საჰაერო ძალების სამხედრო თვითმფრინავით ვადამდე რამდენიმე კვირით ადრე საქართველოში ჩამოიყვანეს. სამხედროების სამედიცინო მდგომარეობა დამოკმაყოფილებელია. რაც შეეხება სიმპტომატიკას, ის გართულებების და ჩივილების გარეშე მიმდინარეობს, ხოლო ინფიცირების წყარო უკავშირდება ადგილობრივ, ანუ ავღანელ მედპერსონალს. ახლა კი სამხედრო მოსამსახურეები შესაბამის სამედიცინო კურნალობას და პროცედურებს უკვე გორის სამხედრო ჰოსპიტალში აგრძელებენ ჩვენი არაჩვეულებრივი ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ. მალე გამოჯამრთელდებიან და სახსალამათები საშინაო კარანტინის გავლის შემდეგ დაუბრუნდებიან სამშობლოს გამორჩეულ ყველაზე მნიშვნელოვან სამსახურს, მემსახურებით საქართველოს წარმატებები და ჯანმრთელობა ჩვენს ჯარისკაცებს. გასული კვირიდან შედარებით კარგი ხასიათისთვის მთავრობის უწყვილ დუმილის ფონზე არის რომ ევროკავშირმა, შვედეთმა, ავსტრიამ ერთობლივად ტურიზმის სექტორში სამი რეგიონისთვის 860,000 ევროს საგრანტო კონკურსი გამოაცხადა. სამთო ტურიზმის სექტორზეა საუბარი მესტიის, ლენტეხის, ცაგერის, ონის, ამბროლაურის, საჩხერეს, ჭიათურას და ტყიბულის მუნიციპალიტეტებში. საბაზრო მოთხოვნებზე მორგებული ბიზნეს გარემოს შექმნის მიზნით ადგილობრივი განვითარების ინიციატივების საგრანტო კონკურსია მეგობრებო გამოცხადებული. ტურიზმის განვითარების ინიციატივის ფარგლებში მხარდაჭერის მოცულობის დიაპაზონია 5,000-დან 50,000 ევროს ჩათვლით პროექტები. ანუ აპლიკანტების მხრიდან თანადაფინანსება მთლიანი ბიუჯეტის მინიმუმ 10%-ს უნდა შეადგენდეს. ანუ 5,000-იანი პროექტის შემთხვევაში თქვენი დასადები თანხა იქნება დაახლოებით მინიმუმ 500 евро. ისიც ბიზნეს გეგმაზეა დამოკიდებული და წარდგენილი პროექტების ხანგრძლივობა განსაზღვრულია 6 თვით და არ უნდა აჭარბებდეს 24 თვეს, ანუ 2 წელიწადს. დეტალებს BMG-ზე ნახავთ ამ ძალიან საინტერესო ამბისა. ყველა დაგეგმილი აქტივობები ამ გრანტის ფარგლებში უნდა იყოს დასრულებული 2022 წლის 30 სექტემბრამდე და ეხლა აბა თქვენ ისით ამოიქოქეთ ზეზეურად და იცოდეთ რომ განაცხადის შემოტანის ბოლო ვადა არის მიმდინარე წლის 2020 წლის 3 აგვისტო 18 საათი 6 საათი თბილისის დროით ჩავაწყო ეს ამბავი ევროკავშირში მაინდა-მაინც ჩემს დაბადების დღეზე ანუ 3 აგვისტომდე ნუ მიიტანთ ახლა ამ ამბავს მოიკითხეთ დღესვე შეავსეთ ეს აპლიკაციები მიმართეთ ბიზნეს გეგმები და შებერეთ ჩვეულიად შემართებით და საქმიანად პირველად საქართველოში დაცულ ტერიტორიაზე კერძო საერთაშორისო ინვესტიცია ხორციელდება ალგეთის ეროვნულ პარკში დაშბაშის კანიონზე 83 ჰექტარზე უნიკალური ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა მიმდინარეობს პროექტის საინვესტიციო ღირებულება 50 მილიონ ლარზე მეტია მას ებრაული კომპანია კასლენდი ახორციელებს მათივე ცნობით დაშბაშის კანიონის ფართობი 669 ჰექტარია და ევროპის ყველაზე დიდ კანიონებს შორის გამორჩეული არის შესაბამისად თავის ბიზნეს გეგმებზე საუბრობს ამ კომპანიის მესვეურები, მაგრამ ეხლა უკვე სხვა თემაზეც გადავდივარ. ეს ტერიტორია მოინახულა უკვე პრემიერ-მინისტრმაც გასულ კვირაში მთავრობის სხვა წევრებთან ერთად. გასულ კვირაში თავის გეგმებზე ჩვენთან ისაუბრა კომპანია მეტრო ჰოლდინგის დამფუძნებელმაც გალიფ ოსტურკმა. საომავლო პროექტებს შორის მან გოდერძის სასტუმროს დაასახელა, რომელიც დაწყებულია და სრულდება და იმედია რომ ამ ზამთრის სეზონზე გაიხსნებაო. ოსტურკი საუბრობს დამატებით 2 პროექტზე. რომელზეც თბილისში მუშაობს, ერთს გეტყვითო და მეორეს ვერაო, მაგრამ ის ერთი ისეთი რამ თქვა თამთა ჯიჯავაძესთან, რომ რა ვიცი, 909 ნომრიანი სასტუმრო შენდება ორთაჭალაშიო, 909 ნომრიანიო. და რა ვიცი, მე მგონი სხვა რაღაცებთან ერთად ამ კაცს გონი კორონავირუსის წამალიც აქვს და ჩვენ გვიმალავს. მის საკუთრებაში კიდევ ძალიან ბევრი აქტივია საქართველოში, ისევე როგორც მეტრო ჰოლდინგი, ერთ-ერთი უმსხვილესი ქართული კომპანიაა, რომელსაც გალიფ ოსტურკი ფლობს და ინტერვიუს ექსკლუზიურს მასთან Forbes-ში გაეცნობით. გადახედეთ ვებგვერდზეა სხვა საკმაოდ საინტერესო ამბებთან ერთად. არც მე მოვაკლებ ყურადღებას ამ კომპანიას და მისი დამფუძნებლის და სხვების საინვესტიციო გეგმებს. ქართულ ინვესტიციებზე და ეკონომიკაზე, ჩვენს პერსპექტივებზე, მიმდინარე პრობლემებზე და შესაძლებლობებზე ქართული საქმიანი აუდიტორიისთვის მორიგი მედია პროექტი ამოვქოქეთ. გონი
გავგიჟდით საბოლოოდ ამ დედა კი არა და ხო ღვთისპირისგან გადავარდნილი კორონავირუსის ფონზე რიგით მეოთხე მედია პროექტზეა საუბარი 2020 წელს BMG-სგან ეს იქნება კვლავ ანალიტიკური, კვლავ სრულად ეკონომიკაზე და ბიზნესზე, სრულად მომზადებული ბიზნეს მედიას BMG-s გუნდის მიერ და მას თქვენი მონამორჩილი წარუძღვება თანაწამყვანობაში, ცოტა მოგუდულად არაჩვეულებრივ ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. ის რაც ამ გადაცემას ჩვენი სხვა მედია პროექტებისგან ასხვავებს, გახავთ შემდეგი, რომ ეს იქნება სრულად ინგლისურ ენაზე, ანუ მასეთ მუშაობა, დაგეგმვა, აღსრულება და საერთოდ გამზარდება ანა ლაპიაშვილის პროდიუსინგის ქვეშ სრულად და თავიდან ბოლომდე სწორედ ინგლისურ ენაზე მიმდინარეობს. გუშინ დავსტარტეთ, მადლობა. ველოდებოდი და იდეაში არც ველოდებოდი ესეთ გამოხმაურებას და მინდა იცოდეთ მეტი BMG-ისთვის არც არსებობს ზღვარი რომ იყოს მუდმივად ქართული ეკონომიკის და ბიზნესის ინტერესების სადარაჯოზე და რაც თავარია მიაწოდოს ყველა საჭირო ობიექტური და სანდო ინფორმაცია მიმდინარე პროცესებზე. თუმცა დროა ყველამ ერთად არსებული ვითარების ფონზე გავაგებინოთ ჩვენი ხმა ნარნარა ლინგვა ფრანკაზე მთელ მსოფლიოს საწუყე და ამისთვისაც ამოვქექვით საკუთარი საინფორმაციო საშუალებები, ამიტომაც დავსტარტეთ The Checkpoints, ამიტომაც მეამაყება ეს გუნდი და პერიოდი პანდემიამდეც, კარანტინის დროსაც და შემდეგაც. ერთი რაც დანამდვილებით შემიძლია დაკვირდეთ თქვენ და BMG-s ამ ზაფხულს მეტ ახალ პროექტს ნამდვილად არ შემოგთავაზებთ, თუმცა აი ახალი სეზონიდან წლის ბოლომდე ბევრი ახალი ამბები გელით, მათ შორის მე დიდი იმედი მაქვს, რომ საქართველოს ფარგლებს გარედაც აქ გვებუტებიან ხოლმე პერიოდულად. მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ პატარებისთვის და ბუტიებისთვის, მათ შორის მათი მოლაპარაკეთავებისთვის, იმდენი მინერალური და მტკნარი წყალი არსებობს ამ დალოცულ ქვეყანაზე, რომ ყველა შეერგება. ამ და სხვა შესაძლებლობებზე, რაც ქართულ ეკონომიკას და მის ბიზნესს აქვს, ყოველკვირეულად გესაუბრებით The Checkpoint-ში, რომელსაც ტრადიციულად შეგიძლიათ თვალყური ადევნოთ BMG-s და Forbes-ის სოციმედიაში და ცხადია ვებგვერდზე. ჩვენ მორიგად დავიწყეთ BMG-s და Forbes-ის ვებ პლატფორმები და სოციალური ქსელი ახალი გადაცემით. უკვე მეოთხე დავითვისეთ და ამჯერად არა ქართულ ენაზე. გადაცემას პროექტის თანაავტორები Forbes Georgia-s მთავარი რედაქტორი გიორგი ისაკაძე და Forbes Georgia-s აღმასრულებელი რედაქტორი ელენე კვანჭილაშვილი წარუძღვებიან. არაფერი არ მეყვარს ქართულ ენაზე მეტი შეიძლება, მაგრამ ტელევიზიის ენა ენებს შორის lingua franca-ს ტიტულს ეს ენა ატარებს ყველანაირი დამსახურებით, იმიტომ რომ სრულიად სხვა გადაცემაა, სრულიად სხვა სისხარტია, სრულიად სხვა ტონალობა. ზუსტი ტონალობით და სისხარტით გადაცემა The Checkpoint-ის ქრონომეტრაჟი 1 საათია. შესაძლოა წუთები მოემატოს ან პირიქით მოაკლდეს. ეს იმაზეა დამოკიდებული, რადონის ექსკლუზივებზე გავალთ და აუცილებლად გავალთ, რადგან თემები დაგეგმილი და შეთანხმებულია. კვირაში ერთხელ, მხოლოდ კვირა დღეს, საღამოს 22 საათზე The Checkpoint ინგლისურენოვანი მაყურებლისთვის შეაჯამებს კვირის გამორჩეულ მოვლენებს ეკონომიკასა და ბიზნესში. ჩვენ COVID-19-ის რეალობის ბიზნესი ვართ, მედია ბიზნესი ვართ, ღირებულებებზე დაფუძნებული, გვესმის ყველაფერი. ანტისხეულები ვართ ფაქტიურად. კი, და ჩვენ არ ვჩერდებით ის, რაც შეუძლია ნებისმიერ ბიზნესს, რომელიც ასევე მოერგო COVID რეალობას, თქვას ჩემთან ერთად, როცა პირისპირ დამიჯდება, მე სრულიად თანასწორად ვგრძნობ მასთან თავს, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად იგივე გავაკეთეთ, აბსოლუტურად მოვერგეთ, ზუმით იყო, გადაწყობით იყო. ყველანაირ გამოწვევებზე მორგებული ბიზნეს მედიას ეს გადაცემა რიგით მეოთხეა, რომელიც პანდემიის პირობებში ამოიქოქა და თავის სიტყვა მედია ბაზარზე უკვე დააფიქსირა. ქალების ნარატივი Forbes კვირა, Forbes Talk და ახლა უკვე The Checkpoint. მაგრამ წინამორბედებისგან ენის სხვაობით. გადაცემა სრულად ინგლისურენოვანია და ამასაც თავის მიზეზი და ჩვენი მხრიდან საკუთარი ინტერესი აქვს. ჩვენი ინტერესი გამოდის აიმისოთ, რომ ქართული ბიზნესის საქართველოში მოვაწე ყველა და ნებისმიერი პასუხისმგებლიანი და გამჭვირვალე ბიზნესებისმა მივაკუთვნოთ მსოფლიოს. ამ
პროექტის The Checkpoints დანიშნულება ეს არის. ინგლისური ენა არის ბიზნესის ენა და ჩვენი ინგლისურენოვანი მკითხველისგანაც სულ უფრო მზარდ ინტერესს ვატყობთ, უფრო მეტი ადამიანი ეცნობა BMG-ის მიერ განთავსებულ ინგლისურენოვანი სიახლეებსა და სტატიებს და სწორედ ამიტომ თავად ინგლისურენოვანი გადაცემაც ჩავთვალეთ, რომ ამ მხრივ კიდევ უფრო მეტი ეფექტის შემძენი იქნებოდა ჩვენთვის. და რატომ არის რეალობის გათვალისწინებით ეს დასაწყისი მაინც კარგი? ჩვენ შევძელით და ამ პირობებშიც გავიზარდეთ. და ეს არ იყო მხოლოდ ჩვენი სურვილი. ამას ითხოვდა ბიზნესი, ის ექსკლუზიური პარტნიორები და ბაზრის მოთამაშეები, ვისაც შეხება აქვს Forbes-თან და BMG-სთან. და ყველა ისინი ყოველთვის ითხოვდნენ იმას, რომ იქნებ ინგლისურ ენოვანი ვერსია ჩვენი ინტერვიუს, იმიტომ რომ ბუნებრივია, რომ ეს ენა არის ინგლისური. ხო, ანუ ითხოვდნენ სულ მუდმივად იმას, რომ იქნებ ინგლისურადაც დაამონტაჟოთ. ჩვენ გვინდა რომ ეს ინგლისურად გქონდეს, ასე რომ ახლა მთელი გადაცემა აქვთ, მთელი პლატფორმა აქვთ, ჩვენ აქ ვართ და სიამოვნებით ურმასპინძლებთ. BMG იზრდება რაოდენობრივად და იზრდება ახალი გადაცემებით. ეს არის ჩვენი საერთაშორისო გაფართოების ამბიციებიც. COVID-მა სხვა ბიზნესებთან ერთად ჩვენ შეგვაფერხა, მაგრამ როგორც ხედავთ, მხოლოდ დროებით. ბიზნესსა და ეკონომიკაზე გიყვებათ ის გუნდი, რომელიც გამოწვევას აქცევს შესაძლებლობით. მანამდე კი BMG საქმიან არეალში დაბრუნდა ჰაეროვანი ვანც ალაღიძე და ქალების ნარატივი, რომელიც აგრძელებს საქმიან ეთერებს საქმიან ქალბატონებთან და ყოველკვირეულად გვთავაზობს ახალ ლიდერ ქალბატონებს საინტერესო ამბებით, ნარატივით და ცხადია, ესეც სრულად დამზადებულია BMG-ის მიერ. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით, ქალების ნარატივით აქტუალურ და მნიშვნელოვან საკითხებზე. ცვლილებები კანონში, კომუნიკაციების კომისიის გადაწყვეტილების აღსრულებისთვის დანიშნული სპეციალური მმართველი, რას ემსახურება კომუნიკაციების კომისიის მიერ მომზადებული კანონპროექტი. კომისიას ექნება სრული უფლება, რომ სპეციალური მმართველებისთვის მიცემული დირექტივებით სრულად აკონტროლოს კომპანიის ფუნქციონირება და ამ მმართველების უფლებამოსილება განისაზღვრება 2 წლამდე ვადით. არაფორმალური განათლების მნიშვნელობა და პრიორიტეტების გონივრული გადანაწილება, რას იწვევს სწავლის 6-თვიანი წყვეტა ქუთაისის ახალგაზრდულ ცენტრში. პანდემიის დროს აღმოჩნდა, რომ კულტურის სფერო არავის არ ახსოვს და არც არავინ მუშაობს ამაზე სამწუხაროდ. TBC კაპიტალის ივნისის განახლებული მიმოხილვა ლარის კურსზე. ვფიქრობთ, რომ წლის განმავლობაში მნიშვნელოვანი რხევები კურსთან დაკავშირებით არ გვექნება და წლის ბოლოს დოლარი ლარის გაცვლის კურსი დაახლოებით 3-დან 0-ის მიდამოებში იქნება. და უახლესი კვლევა პანდემიისგან დაზარალებული სექტორების მიმოხილვით. სხვათა შორის რამოდენიმე სექტორის წარმომადგენელთან აქტიური საუბარი მქონდა ამ კვირის განმავლობაში და თვითონაც გაკვირვებულები არიან თუ რამდენად მეცხარჯავენ დღევანდელი მათი ქართველი კლიენტები, ვიდრე თუნდაც რეგიონის სხვა მეზობელი ქვეყნებიდან შემოსული ტურისტები. მოლეკულური ბიოლოგები, ბიოინფორმატიკოსები და ექიმები მსოფლიოსთვის საერთო სასარგებლო საკითხში ერთიანდებიან. რას იკვლევს Genetics-ი კვლევითი ცენტრი არსებულ რეალობაში. გენების დონეზე ხდება დღეს მკურნალობა ონკოლოგიაში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის და პრობლემატური, ონკოჰემატოლოგიაში. დღეს ფარმაცევტული კომპანიებიც კი კომერციალიზაციაში აღარ უშვებენ პრეპარატს თუ კონკრეტული გენის დასაბლოკად არ არის შექმნილი. თანამედროვე ხელოვნების მნიშვნელობა და ხელმისაწვდომობა, საგამოფენო სივრცეები, დაგეგმილი პროექტები და დაუღალავი სასიამოვნო შრომა პროფესიონალისგან. მივხვდი, რომ ეს ხელოვნებები ჩვენ გვერდით არიან, ჩვენ ერთმანეთს არ ვიცნობთ. ესტონეთში ვიყავი და ესეთი თემა გაიცანი შენი მეზობელი. ტევ-პირველი ზოურეთის ოფისისკენ მოემართება პირდაპირ ეთერში მოემართება BMG-ის გუნდი, რომელიც ემზადება მიმდინარე საქმიანი დილას ჩართვებისთვის, სიახლეებისთვის მთელი კვირის განმავლობაში. მათ ტრადიციულად თავი მოუყარეს ყველაზე საინტერესოს გასული კვირიდან და გვეტყვიან და შეგვახსენებენ ასევე, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება გასული კვირის მოვლენებიდან და რა არის საინტერესო დამდეგ ივლისის კვირაში დღეიდანვე. მე მათ ჩვენი საქმიანი მაყურებლის სახელით მივესალმები და ბედნიერ და საქმიან დღეს უსურვებ. თუ არ ვცდები, დღეს ამას ყველაფერს უკვე ლევან თაღიაშვილი და მარიამ ადამია წარუძღვებიან. ლევან, მოგესალმები დილამშვიდობისა.
გიორგი ანა დილომშვიდობის მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მოკლედ ვაგრძელებთ ცხადია მნიშვნელოვანი ეკონომიკური სახლების მიმოხილვას, რომელიც გასულ კვირას მოხდა. პირველი ეხება ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორს, ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის საბიუჯეტო კომიტეტმა სახელმწიფო დეპარტამენტის 2021 წლის ბიუჯეტი დაადგინა, სადაც ნათქვამია, რომ საქართველოს დახმარების სახით გამოიყოფა 122 მილიონი დოლარი. თუმცა აქ აღსანიშნავია ერთი დათქმა, რომლის მიხედვითაც ამ თანხის 15%-ის ჯერჯერობით შეჩერდება არ გადმოგვეცემა, სანამ სახელმწიფო დეპარტამენტი არ დარწმუნდება, რომ საქართველოში ინსტიტუტების დამოუკიდებლობა, ასევე კორუფციის დონე არ არის გაუმჯობესებული და ამ კუთხით არ არის წინსვლა. აქვე ჩემი კოლეგა მარიამ ადამია შემომიერთება. მარიამ, კონგრესის მიერ მიღებულ გაწყვეტილებაზე ვლაპარაკობდი, რომლის მიხედვითაც 15% ამ დახმარების არ გადმოგვეცემა, სანამ კორუფციის დონე და ზოგადად ინსტიტუტების დამოუკიდებლობა, ასევე დემოკრატიის დონე არ იქნება გაუმჯობესებული. კიდევ სხვა რამ მნიშვნელოვანი პირდაპირ საჰაერო მიმოსვლაზე გავაგრძელოთ საუბარი, ვიდრე მე თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გადავინაცვლებ და მოგიყვებით უფრო დეტალურად ვის თავხსნით საზღვრებს და რა პირობით, მანამდე გეტყვით, რომ უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით საქართველოში შიდა საავიაციო მიმოსვლა უახლოეს დღეებში აღდგება. ამის პარალელურად კი დაინიშნა რეისები, რომლებიც საქართველოს მოქალაქეებს ევროპიდან ჩვენს ქვეყანაში დააბრუნებს და ამ ფრენებს განახორციელებს Wizz და MyWay Airlines-ი. პრემიერ-მინისტრის განცხადებით 200 ევროზე მეტი არ ეღირება საქართველოს მოქალაქეებისთვის ბილეთები, თუმცა კომპანიები დაგეგმილი სპეცრეისების შესრულებისათვის მთავრობისგან ანაზღაურების სახით მიიღებენ მაქსიმუმ 261,000 ევროს. ამის პარალელურად ეკონომიკისა და განვითარების მინისტრის ნათია თუნავას განცხადებით, ვიცით რომ 2020 წლის აგვისტოდან უკვე დაიწყებს მიმოსვლას გერმანიასთან, საქართველო-გერმანია შესრულდება ფრენები და დანარჩენს კი პრინციპში პირდაპირ ეთერში მოხდები მოკლედ ფრენების ამბავი. აუცილებლად უნდა თქვათ კომუნიკაციების კომისიის გადაწყვეტილება, ცვლილება კანონპროექტში თავიდან მოგეხსენებათ ის ამბავი დაიწყო როგორც მედიებში, სავარაუდოდ განსაკუთრებული სპეციალური მმართველის დანიშვნის შესახებ, თუმცა შემდეგ როგორც თავად ბექაურმა თქვა, ეს ეხებოდა მხოლოდ ელექტრონული კომუნიკაციების კომპანიებს, რომლებიც ფლობენ განსაკუთრებით მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურას, ისეთ კომპანიებს ეხებოდა მისი თქმით, როგორც არის MACT, Silknet და Caucasus Online, საერთოდ განმარტებით ბარათი ეწერა, რომ ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელის მქონე კომპანიებსო. ეს თემა ცხადია ამოწურული არ არის, მედიების ნაწილს აქვს თუ არა, მათ კიდევ რაიმე პრეტენზია ამას კიდევ BMG გაარკვევს, თუმცა რაც შეეხება თავად პარლამენტში, ასე ვთქვათ, ბიზნესისა და კომუნიკაციების თავმჯდომარის შეხვედრა, საკმაოდ ისეთი წარმოადგენლობითი იყო ეს შეხვედრა, ჯერჯერობით გადაწყვეტილი არაფერი არ არის, შაბათ კვირას დახურული შეხვედრა იყო მათ შორის და დღეს 10-ის ნახევარზე დაჩქარებული წესით დარგობრივი კომიტეტის ეკონომიკური დარგობრივი კომიტეტის ასე ვთქვათ სხდომაზე კიდევ ერთხელ განიხილება ეს საკითხი და მნიშვნელოვანი იქნება უკვე რა გადაწყვეტილებას მიიღებენ. ეს კი ბატონო და პირდაპირ ეთერში საქმის კურსის თუ საქმენდილის ეთერში ამას მაყურებელი კიდევ გაიგებს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა, რომელზეც მინდა გავამახვილო ლევან ყურადღება, რომელიც გასულ კვირას იყო მნიშვნელოვანი, ეს არის TBC Research-ი, რომელმაც საქართველოს ეკონომიკის აღდგენის შესახებ მორიგი ანგარიში გამოაქვეყნა და ის დასაწყისთან შედარებით მინდა გითხრათ, რომ გასაყიდ ბინაზე ფასები ივნისში 8%-ით შემცირდა და ძველ ბინებში ფასები დაახლოებით 9%-ით, ხოლო ახალ ბინებში დაახლოებით 5%-ით და რაც შეეხება უკვე სუბსიდირების პროგრამის გავლენას გაყიდვებზე, ამოქმედების შემდეგ ლევან იცი რომ 52%-ით გაიზარდა გაყიდვების რაოდენობა. მართლა, ანუ საკმაოდ კარგი შედეგია. კი, ელოდებიან ამოქმედებას და ძალაში შესვლას უშუალოდ. კი, ამაზე იყო კიდევ პროგნოზები, რომ დაეხმარებოდა ეს ყველაფერი ამ სექტორის გამოწევას. ამოქმედებას კი და ძველი პოზიციების დაპყრობას. კი, ასევე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ თვითდასაქმებულების და ასევე დაქირავებით დასაქმებული ადამიანების კომპენსაცია გადავადდა 1 აგვისტომდე იმ ადამიანების საყურადღებოდ, ვისაც ჯერ კიდევ არ შეგივსიათ განაცხადი, იცოდეთ და გქონდეთ ინფორმაცია, რომ 1 აგვისტომდე შეგიძლიათ ამის მიღება. ასევე მნიშვნელოვანი იყო ინფორმაცია BMG-მ გამოითხოვა, თუ რამდენმა ადამიანმა მიიღო ეს კომპენსაცია. საუბარი არის, რომ 300 ლარიანი კომპენსაციის მისაღებად 188,000-ზე მეტი ადამიანი დარეგისტრირდა და მათმა 61%-მა შეძლო აი ამ კომპენსაციის მიღება, რაც შეეხება 200 ლარიან დახმარებას, 115,000-მა ადამიანმა მიიღო ეს კომპენსაცია და მოკლედ საკმაოდ ისეთი ნორმალური რიცხვებია და კიდევ 1 აგვისტომდე შეგეძლო
ეხმარებათ განაცხადის შესახებ. ანუ რო ვთქვა 26 ივნისისთვის დადგენილი თარიღი გადაიწია აგვისტოში. 1 აგვისტომდე. 1 აგვისტომდე. კი, და ყველა შეუძლია. ხო, მივედით უკვე თითქმის მოდი, აქვე ძალიან პატარა პოზიტივიც რომ დავტოვოთ მაყურებლისთვის საქართველოს დაცულ ტერიტორიაზე ალგეთის ეროვნულ პარკში დაახლოებით 83 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე ძალიან მნიშვნელოვანი ტურისტული ინფრასტრუქტურა მოეწყობა, რაშიც სავარაუდოდ არა დაზუსტებლად ვიცით რომ 50 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება და ეს იქნება პირველი ინვესტიცია რომელიც ჩაიდო ამ მიმართულებით და აქვე ვიტყვი რომ მიმდინარე კვირაში იგეგმება ასევე ტურიზმის სექტორში ჩართული ადამიანების აქცია რომელიც გასულ კვირას იყო ხო ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა ამ კვირაშიც გაგრძელდება და კი ბატონო და მე უკვე გითხარით აი კომუნიკაციების კომისიის ამბავი რომელიც ასევე დღეს გაგრძელდება დარგობრივი ასე ვთქვათ კომიტეტის ხდომაზე და მოკლედ ძალიან საინტერესო კვირა-გველის და საქმიანი დილის და საქმის კურსის მაყურებლებმა აუცილებლად უნდა გიყუროთ. დროებით გემშვიდობებით. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით თბილისიდან ონში მგზავრობის დრო საათნახევრით შემცირდება და 6 საათის ნაცვლად მგზავრობის საშუალო საჭირო დრო იქნება 4 საათნახევარი. ირაკლი კოუზანაძის ინფორმაციით პარლამენტი ევროკავშირსა და საქართველოს შორის ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულებაზე ინტენსიურად მუშაობს, მათ შორის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ჩართულობა ამ პროცესში განსაკუთრებით აქტიურია. აქტიურად კომიტეტმა დაბეგვრის ნაწილში ვალდებულებების შეასრულა, ამბობს კომიტეტის ხელმძღვანელი. ევროკომისიის ინფორმაციით მესამე წელია თავშესაფრის მოთხოვნათა რაოდენობა საქართველოს, მოლდოვას და უკრაინას უსწრებს. როიტერსი კი ამასობაში წერს, რომ წამლის წარმოებელი კომპანია Gilead Sciences ევროპას პრეპარატ Remdesivir-ს შემოდგომისათვის მიაწვდის. ბულგარეთმა ღამის კლუბები დახურა და სპორტულ ღონისძიებებზე მაყურებელთა დასწრებას კრძალავს. მიზეზი კორონავირუსით ინფიცირებულთა გაზრდილი შემთხვევებია. CNN-მა დაწერა, რომ კორონავირუსის შიდა გადაცემის გაზრდილი შემთხვევების გამო ჰონგ-კონგის სასწავლო პროცესს ყველა სკოლაში შეაჩერებს. ამერიკული Forbes-ი წერს, რომ Amazon-ი თანახმა გადაიხადოს $135,000 ჯარიმის სახით ყირიმში, სირიასა და ირანში გაგზავნილი ამანათების გამო. მსოფლიოში ცნობილი იაპონური ავტოკონცერნი Honda კი ელემენტების წარმოებული ჩინური კომპანია Amperemex Technologies-თან თანამშრომლობას გეგმავს და ამ მიზნით ავტოკონცერნმა კომპანიაში 1%-იანი წილით შეიძინა. მოკლედ კიდევ ერთი დასტური ამხანაგებო რომ ვითარება მსოფლიოში გლობალურ შეთანხმებას და კორექციას საჭიროებს, რადგან მძიმე პანდემიური პრობლემის წინაშე მსოფლიოს წამყვანი ეკონომიკები მეტად დისტანცირდებიან ერთმანეთისგან, ვიდრე ამჟღავნებდნენ სოლიდარობას საერთო პრობლემის წინაშე. ამის დასტური აწუხებს საფრანგეთის და შეერთებული შტატების ეკონომიკებს შორის გაჩაღებული სატარიფო ომი, რომელიც გასულ კვირაში სრულად დადასტურდა. ტრამპის ადმინისტრაციამ უკვე $1.3 მილიარდი ღირებულების ფრანგულ პროდუქციაზე 25%-იანი ტარიფები დააწესა.
ტარიფები საფრანგეთის მიერ ამერიკულ ტექნოლოგიურ კომპანიებზე დაწესებული გადასახადების განაკეთების ერთგვარი პასუხია. ოფიციალური ვაშინგტონი ამბობს, რომ პარიზის მიერ დაწესებული ციფრული მოსაკრებელი არასამართლიანად იღებს მიზანში კონკრეტულ ამერიკულ კომპანიებს და კერძოდ განახლებული ფრანგული კანონმდებლობით ტექნოლოგიურ კომპანიებს, რომელთა მოგებაც საფრანგეთში აჭარბებს 25 მილიონ ევროს და გლობალურად მათი მოგება 750 მილიონ ევროს აჭარბებს, ამატებით ცხადია საფრანგეთის იურისდიქციაშია საუბარი 3%-იანი გადასახადის გადახდა ევალებათ. ამ კომპანიათა სიაში ცხადია ეგრევე მოხდნენ Google, Amazon, Facebook, Apple. ამერიკის მიერ დაწესებული საპასუხო ტარიფების გადახდა კი მოუწევთ აი ამ პაკეტიდან გამომდინარე ისეთი ფრანგულ კომპანიებს, ანუ პროდუქციის მწარმოებელ ექსპორტიორებს, როგორიც არის კოსმეტიკა, ხელჩანთები, პარფიუმერია და ასე შემდეგ. ხა წარმოიდგინეთ რა ბრენდებზეა საუბარი. თუმცა აღნიშნული ტარიფები, რაც ვაშინგტონმა დააწესა 2021 წლის იანვრამდე არ შედის ძალაში, რის მიზეზიც კორონავირუსის პანდემიაა. დაახლოებით ალბათ წარმოსადგენია რა მასშტაბის სავაჭრო ომზე მიდის გახურება. თუ არ მოხდა არჩევნებში ან საერთო შეთანხმებით ეკონომიკური განვითარებისა და წინსვლის სრულად ახალ რელსებზე გადასვლა, აქაც შანსია მცირედი და მიზერული, მაგრამ მაინც არის ერთი ციდა საქართველოსთვის, რომ განსაკუთრებული კომფორტის საინვესტიციო ზონები შეუქმნას დიდ კომპანიებს იმაზე გათვლით, რაც ისედაც ჩვენს უპირატესობებს წარმოადგენს, გულისხმობ საქართველოს უნიკალურ საკანონმდებლო შეთანხმებების ორმაგ დაბეგვრაზე და თავისუფალ სავაჭრო ურთიერთობებზე, რომელიც მხოლოდ მსოფლიოს თვალწინები 7 ქვეყანას აქვს, თქვათ საქართველოს ჩათვლით, გულისხმობ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები. ესეთი ამბებია მსოფლიოში და რო გადავხედოთ რა გველის ამ კვირაში ტრადიციული ეკონომიკური კალენდარიდან, მიმდინარე კვირას, რომელსაც BMG-ს Forbes-ის და BMG-ს გუნდი ერთობლივად ამზადებს, მივაქციოთ ყურადღება შემდეგ მოვლენებს, რომელიც საკმაოდ რთულად იყო ამოსაცნობი გუშინდელი დღიდან მოყოლებული ევროზონა მონეტარული პოლიტიკის საპროცენტო განაკვეთთან დაკავშირებით. განახლებულ გადაწყვეტილების შესახებ მიმდინარე კვირას გამოაცხადებს ევროპის ცენტრალური ბანკის აღმასრულებელი საბჭოს 6 წევრი ქვეყანა და ევროზონის 16 ცენტრალური ბანკის მმართველი კენს უყრის მონეტარული პოლიტიკის შემცირებას ან გაზრდას. ასევე ხუთშაბათს ევროპის ცენტრალური ბანკი გამართავს ყოველთვიურ პრესკონფერენციას, სადაც მონეტარული პოლიტიკის განახლების შესახებ გაკეთდება განცხადებები. და შემდეგ უკვე დამწრეს საზოგადოება შეიძლება ცხადია შესაბამისი კითხვებიც დასვან. მიმდინარე კვირას ევროზონაში მაისისთვის სავაჭრო ბალანსის შესახებ გახდება ცნობილი. დიდ ბრიტანეთში მთლიანი შიდა პროდუქტის განახლებულ მაჩვენებელსაც გამოაქვეყნებენ. მნიშვნელოვანი ეკონომიკური მაჩვენებლების გამოქვეყნებას ელოდებიან ჩინეთშიც. კერძოდ გამოქვეყნდება ივნისისთვის სავაჭრო ბალანსის ექსპორტ-იმპორტის მაჩვენებლები. ამასთან ჩინეთში ივნისში უძრავი ქონების ფასის შესახებ განახლებული ინფორმაცია აიხსნება ხელმისაწვდომი. გამოაქვეყნებენ უმუშევრობის მაჩვენებლებს, რითელ გაყიდვების შესახებ განახლებულ მონაცემებსაც შენ ხარ ჩემი ბატონი. შეერთებული შტატების სახაზინო დეპარტამენტი კი კონგრესს უკვე 6 თვის ანგარიშს წარუდგენს. სადაც საუბარი იქნება შეერთებული შტატების მთავარ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში არსებული ეკონომიკური ვითარების და სავალუტო პოლიტიკების შესახებ. საინტერესო იქნება ამ კვირაში იტალიის, გერმანიის და დიდ ბრიტანეთში დარეგისტრირებული ავტომობილების მაჩვენებლები, ავტოინდუსტრიის ერთ-ერთი სერიოზული ინდიკატორია ეს ამბავი და მიმდინარე კვირა იმითაც იქნება მნიშვნელოვანი, რომ ოპეკი თვიური, ასე ვთქვათ, ანგარიში გასაჯაროვდება, რომელშიც წარმოდგენილი იქნება მსოფლიოს ნავთობის ბაზარზე არსებული ტენდენციები. ასევე მომდევნო წლებში ნედლი ნავთობის ბაზარზე მოსალოდნელი ძვრები. ეს სწორედ აი ესეთ ყოველთვიურ ამ ანგარიშში ამოიკითხება და ანგარიში დეტალური ანალიზია იმაზე, თუ რა ახდენს გავლენას თვის ჭრილში ნავთობის ბაზარზე მოთხოვნასა და მიწოდებაზე შექმნილ ვითარებაზე. და ბოლოს სამხრეთ აფრიკაში ძალიან მნიშვნელოვანია ოქროს წარმოების მაისის მაჩვენებლები. მე მაინც შეგახსენებთ, რომ სამხრეთ აფრიკა ერთ-ერთი გამორჩეული ქვეყანაა მსოფლიოში ოქროს მოპოვებასა და წარმოებაში. რაც შეეხება მსხვილი საერთაშორისო კომპანიების ფინანსურ მდგომარეობებს და მაჩვენებლებს, ამ მხრივ დიდ გავლენას იქონიებს ეკონომიკური ზრდის ტენდენციები და ცხადია გავლენა დიდი ექნება და აქვს ჯერ კიდევ კორონავირუსის პანდემიას. ამ კვირაში ნათელი ხდება თუ რა ზარალი ნახა პანდემიიდან მომდინარე PepsiCom.
და მთლიანად ამ ჯგუფის ბიზნესმა ანალიტიკოსები საკმაოდ მძიმე შედეგებს ელოდებიან, ვინაიდან ცნობილია, რომ გამაგრილებელი სასმელების ბიზნესი მნიშვნელოვნად დაზიანდა ამ პერიოდში და დახურულმა რესტორნებმა და გასართობმა ადგილებმა მაგალითად PepsiCo-s ცნობილი და აღიარებული მეტოქე Coca-Cola გლობალურად აცხადებს, რომ დაახლოებით 25%-ით შემცირდა სპორტული ღონისძიებების და კონცერტების გაუმართავობის გამო მათი გლობალური გაყიდვები და ამის აპირისპიროდ მაგალითად პიცერიის ცნობილმა ქსელმა Domino დიდი სარგებელიც ნახა, ვინაიდან პანდემიის დროს მათ გააქტიურეს მიწოდების სერვისი და აღნიშნული კომპანიას განახლებულ მონაცემებს, ასე რომ Domino's პიცასაც ველით მონაცემებს მათ ველით პიცას არ ველით ამ სტუდიაში არ გვინდა ამ კვირაში, ასე რომ დაგველოდეთ საინტერესო ამბებია წინ. ანა, თან ეს გლობალურად იყო, თუმცა ჩემგან ტრადიციულად ადგილობრივი ბიზნესების სიახლეები გვაქვს შესათავაზებელი მაყურებლისთვის და ვიდრე BMG-ს კოლეჯზე გადავალთ, ამ უქმეებზე ამბები ნამდვილად გამორჩეულად აქტიური იყო და გადაწყვიტე, რომ მეწარმეებისთვის, ფერმერებისთვის, გლეხებისთვის აყურადღებო ამბები ამომერჩიეთ. თან ჩემი აზრით, კარგი ამბავი არ და მე მგონი ყოველთვის საინტერესო უნდა იყოს, ვინც რაიმე ფორმით რომელიმე მიმართულებას უკავშირდება, მათ შორის მომხმარებლებისთვისაც იმ საბოლოო პროდუქტისა, რომელსაც მაგალითად BiuBiu გთავაზობს. სწორედ ქათმის წარმოებელი კომპანია ჩირინა წლევანდელი მოსავლის აღების სეზონზე ქართულ მიწაზე მოყვანილი ხორბლის და სიმინდის ჩასაბარებლად კომპანიაში აცხადებს შესაბამისად აქტიურად იმ ადამიანებისგან მასალის, ანუ სიმინდის და ხორბლის ჩაბარებას, ვისაც მოყავს ეს კულტურები. გახსოვს ალბათ შენც გიორგი, როცა BiuBiu-ს მეურნეობას სტუმრობდით ინტერვიუში, მაშინ რევაზოვშიკიძე ამბობდა, რომ მას აქვს სურვილი და მცდელობა, რომ ადგილობრივი მარცვლეული შეიძინოს და ასეთი სქემებით რამდენიმე ფერმერთან თანამშრომლობაც უკვე არის. როდესაც წინსწრებად იციან რა ტიპის მოსავალი არის, როგორ უვლიან და შესაბამისად სეზონზე უკვე იბარებენ. კომპანია ამ სურვილს და იდეას არც ახლა ღალატობს და აქვს სურვილი, რომ ხარისხიანი მარცვლეული პირველ რიგში ადგილობრივებისაგან სწორედ მობილიზებულად ჩაიბარონ. მართალია ჩვენთან არც ხორბალი და არც სიმინდი ადგილობრივი წარმოების იმდენი არ გვაქვს, რომ ამ დროისთვის შიდა მოთხოვნის თუნდაც ნახევარი დაკმაყოფილდეს ან ერთი კომპანიის ან თუნდაც მთელი ქვეყნის ბაზრის, მაგრამ ეს უბრალოდ არ ნიშნავს, რომ ამ ხრივ თუ მონდომება იქნება, რაღაც არ გამოგვივა, აუცილებლად გამოგვივა და აი კარგი მაგალითებიც გვაქვს. ისე შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში ხორბლის 14 სახეობა აღწერილი, 150-ზე მეტი სახესხვაობა, ფორმა და ჯიში. ცნობილი ხორბლის 20 სახეობიდან 5 არის ქართული ენდემური. გასული წლების მონაცემებით საქართველოში ხორბლის ნათესი ფართობი იყო 52300 ჰექტარი, საიდანაც 67.7% კახეთის რეგიონზე მოდიოდა, 13.9% ქვემო ქართლზე და 12.9% შიდა ქართლზე. აი საშუალო მონაცემებს თუ ჩავხედავთ, წარმოებული იყო საქართველოში 133.4 ტონა ხორბალი და აქედან 76.9% ისევ კახეთის რეგიონზე მოდიოდა. 8.7% კი შიდა ქართლზე და 7.9% ქვემო ქართლზე. თავის მხრივ კომპანია ჩირინა გახსოვთ ალბათ თქვენს ბევრჯერ გვიხსენებია, რომ საერთიჭერის მახლობლად ფლობს მიწებს, სადაც უმაღლესი ხარისხის სიმინდი და ხორბალი მოყავს, თუმცა წარმოების ზრდასთან ერთად რა თქმა უნდა მარაგი არ არის საკმარის და შესაბამისად ყოველწლიურად მათთვისაც მზარდი არის შესაძლებელი მარცვლეულის რაოდენობა. BiuBiu-ში თქვეს, რომ მათთვის პრიორიტეტული არის სწორედ ქართული ფერმერებისაგან სიმინდის და ხორბლის შეძენა და მოსავლის აღების სეზონზე მთელი წლის რეზერვის შექმნა სწორედ ადგილობრივი პროდუქციისაგან. აქაც ოღონდ თავისი წესები და სტანდარტები მოქმედებს, ისევე როგორც მთელ კომპლექსში, ვიდრე ჩვენამდე ნედლი ხორცი მოვა BiuBiu-სი, სიმინდი და ხორბალი მიღებამდე ლაბორატორიულად უნდა შემოწმდეს. დგინდება მისი ასევე მაჩვენებლები, ტენიანობა, დაბინძურების დონე და ასე შემდეგ. პროცედურის წარმატებით გასვლის შემთხვევაში მარცვლეულის საშრობში ინაცვლებს უკვე და საშრობის შემდეგ ხდება მისი მოხმარება. ხო, ეს ზეთის გამოსახდელი სივრცე არის, ამას კავშირი არ აქვს პრინციპში ხორბლის და სიმინდის შენახვასთან, მაგრამ ადრე ვაჩვენეთ ჩვენს მაყურებელს რეალურად როგორ ხდება ამ ყველაფრის დასაწყობება, სად და როგორ აბინავებენ მარცვლეულს. ჩინეს მარცვლეულის საშრობი და სასაწყობე კომპლექსი, მარცვლეულის მიმღები, სარჩევი, საშრობი და შესანახი გაყოფილება ჯამში 40,000 ტონა მარცვლეულის ხანგრძლივი დროით შენახვას ახერხებს და მუდმივად ხდება ამ სასაშრობე საწყობში განიავება ამ პროდუქტისა, იმისთვის რომ არ მოხდეს მისი
გაფუჭება და შესაბამისად გაფუჭებული პროდუქტი არ შესთავაზონ ქათმებს. თანამედროვე საჭიროებით და სასაწყობე კომპლექსის აშენება ფოტოშორის ჩინეს ბრიტანულ პარტნიორ კომპანია Chief Industries-თან დახმარებით აქვს მოწყობილი. 40 წელია ეს კომპანია, რაც აგროტურისტულ სამშენებლო სექტორში მოღვაწეობს და მარცვლეულის საშრობი და შესანახი კომპლექსების მშენებლობაში აქვს ერთ-ერთი ლიდერი პოზიცია. თავად საკვების წარმოების ყველა ტიპი მოწმდება და ლაბორატორიულად, მიკრობიოლოგიურად ჰასპიში გაწერილი პროცესების შესაბამისად ხდება ამ ყველაფრის შემოწმება. ბიუბის ქათმების გამოზრდა ხდება დაბალანსებული სრულყოფილი საკვების საშუალებები და ჰარმონიული დანამატების გარშე, როგორც მანამაჯგალაძე ერთ-ერთ პირველ სიუჟეტში ყვებოდა, ევროპული გარემო აქვს შექმნილი გაგრილების გათბობის სისტემით და სხვა ყველაფრით. და მოკლედ თუ დაინტერესებულები ხართ ამ ფორმით მარცვლეულის ჩაბარებით, მაშინ ეკრანზე მითითებულ საკონტაქტო ინფორმაციასაც დაინახავთ და დეტალებში აუცილებლად ამ მიმართულებით გაერკვევით. ბიოპროდუქტების საკუთარ სამზარეულოში მოხვედრა თუ თქვენი პრიორიტეტია, მაშინ აქაც კარგი სიახლე გვაქვს. ივლისის ბოლომდე ბიომარკეტი გრინგრინი იხსნება, აგრომარკეტი ქართული წარმოების ნატურალურ პროდუქციაზე იქნება ორიენტირებული და მათ შორის არის ხე და ბოსტნეული, ხორცეული, რძისნაწარმი, ალკოჰოლური სასმელები და ისეთი პროდუქტები, როგორც არის სუნელები, ძმარი და ზეთი. აი, რაც შეეხება უკვე ნედლეულს, როგორც მისი ერთ-ერთი დამფუძნებელი სალომე ლაფერაძე განმარტავს, მათი ნაწილი სწორედ საკუთარი მეურნეობიდან ექნება წარმოდგენილი, ნაწილით კი რეგიონებიდან მომარაგდებიან, ასევე გათვალისწინებული არის მარკეტში დამზადებული სხვადასხვა პროდუქტების განთავსება. აი, რაც შეეხება ინვესტიციას, ის ამბობს, რომ პირადი სახსრები დაახლოებით 50,000 ლარი იყო. ლაფერაძე იმასაც განმარტავს, რომ საქმიანობის დაწყების პროცესში მათ აგრომარკეტის უპირატესობა იმ თვალსაზრისითაც მიენიჭეს, რომ ეს პროდუქცია რელევანტურობას პანდემიის ფონზეც არ კარგავდა და მისი თქმით გათვალისწინებულია ამ მიმართულებით ფასდაკლებები, მაგალითად პენსიონერ მომხმარებელზე და დაახლოებით 10 ადამიანის დასაქმება შეძლებენ. სამომავლო გეგმებზე საუბრისას ისიც გვითხრეს, რომ ბიომარკეტის გახსნას სვანეთშიც განიხილავენ. ნახოთ როგორ წავა ბიზნესი, სვანეთს ამზაფხულს აუცილებლად ნოვესტურო და არ მგონია რომ თვად ბიომარკეტის დახვედრება მოასწრონ, მაგრამ სანახავი სხვა ძალიან ბევრი იქნება და დასათვალიერებელიც. ისეთი ფოტოები და კადრები შემხვდა ჩვენი ერთგული რესპონდენტებისგან ამ უქმებზე, რომ ერთი ორად გაუმძაფრდებოდა ნებისმიერ ნახულს სურვილი, რომ ამ ქვეყანაში ეს მიმართულება აუცილებლად სანახავი გვაქვს და არა მხოლოდ დასათვალიერებელი, ნამდვილად ბევრი გვაქვს ქვეყნის მასშტაბით. ვიდრე ქალები მომავლისათვის შეერთებული შტატების ელჩთან ერთად სვანეთის დასალაშქრად იყვნენ, პრემიერმა სხვათა შორის პარასკევს დაშბაშის კანიონის რეკლამირება და ახალი საინვესტიციო პროექტის ამბების გაზიარება მოასწრო. ჩვენ წელს ერთად უნდა გავაძლიეროთ ტურიზმი და უნდა ვიმოგზაუროთ საქართველოსთვის. ვიყოთ ჩვენი ქვეყნის მოგზაურები, ერთად აღმოვაჩინოთ ახალი ადგილები, მათ შორის დაშბაშის კანიონიც უნდა გახდეს ერთ-ერთი დანიშნულების ადგილი, ამბობს გიორგი გახარია, რომელიც ქარელის რაიონს სტუმრობდა. ამბავი აქ ისიც არის, რომ დაცულ ტერიტორიაზე კერძო საერთაშორისო ინვესტიცია განხორციელდება, უბრალოდ ხორციელდება, რომელიც COVID-19-ის პანდემიის მიუხედავად არ არის შეწყვეტილი და პრემიერი ამბობს, რომ ამ ოცლობის ინვესტიცია რეგიონისათვის არის რეკორდული. ხოლო პროექტით გათვალისწინებული ობიექტები საქართველოსთვის ახალი და უნიკალურია. ის ობიექტი, რომელიც აქ იქნება, რომელსაც გავლილი აქვს ზურმუხტის ქსელზე შეფასება, ყველანაირი კვლევები, მართლაც მოგცემს საშუალებას, რომ ერთის მხრივ განავითაროთ აქ ეკონომიკა, იგივე ეკოტურიზმი და მეორეს მხრივ შევინარჩუნოთ ეს ლამაზი ბუნება. ფაქტია, ქვემო ქართლისთვის ეს უნიკალური პროექტია, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია წალკისთვის ამ მუნიციპალიტეტში მსგავსი არ ახსოვდეს არაფერი ყოფით. წალკაში მასშტაბური პროექტი ხორციელდება წალკის კანიონზე. წყობაში ჩადგება წლის ბოლოსთვის ძალიან ბევრი საჭირო საინტერესო ობიექტი, მათ შორის სასტუმრო, ვიზიტორთა ცენტრი, კოტეჯები. მომავალი წლის მაისისთვის სრულად დასრულდება პროექტი, სადაც უკვე იქნება მინის ხიდი, შესაბამისი ატრაქციებით, ზიპლაინებით და ასე შემდეგ და ეს არის ძალიან დიდი გარკვეული мотивация წალკელებისთვის და მთლიანად მხარისთვის მნიშვნელოვანი პროექტია. დაშბაშის კანიონამდე მოგზაურობა საქართველოში გასული კვირის მიწურულს პრემიერმა ასურეთიდან დაიწყო. იქაურ გერმანულ დასახლებაში, რომლის რეაბილიტაციის პროექტზეც ჩვენმა მაყურებელმა ბევრი იცის და ეტაპობრივად გიყვებოდით ხოლმე, რესპონდენტების აქტიური მონაწილეობით და ჩართულობით
სამუშაოების მიმდინარეობაზე, ანუ ვიდრე რაღაც გაურკვეველ შეზღუდვებს დააწესებდა მთავრობის პიარ გუნდიდან, ჩემი გადმოსახედიდან ალბათ უფრო ანტი-პიარ შემადგენლობა და ახლა მხოლოდ ჩვენ ვართ ამის გაზიარების წყაროები, მაგრამ არც ერთ სიტყვას დავაკლებთ და არც დავამატებთ სიმართლეს და მიმდინარე ამბებს აუცილებლად ყოველ ჯერზე და ეტაპზე გაგიზიარებთ. ამბავი ამ ჯერზე გერმანიის ელჩთან ერთად გიორგი გახარიას ვიზიტია, რომელმაც ადგილობრივებს ის შესაძლებლობები, რომლითაც შეუძლიათ ისარგებლონ პროგრამის აწარმოება საქართველოში ტურიზმის კომპონენტის ფარგლებში გააცნო პირადად, მათ შორის არის რა თქმა უნდა საოჯახო სასტუმროების შექმნის საშუალება, კვების ობიექტები, ეთნომიმართულება, ტურისტული აქტივობა და ასე შემდეგ. ჩვენ ვიწყებთ შიდა ტურიზმის მხარდაჭერას, ჩვენ ხელახლა უნდა აღმოვაჩინოთ ჩვენი სამშობლო, ყველა ის ადგილი, რომელიც შესაძლებელია იყოს დავიწყებული, ხელახლა ჩვენი ოჯახის წევრებთან, შვილებთან ერთად ხელახლა უნდა ვნახოთ ეს ყველაფერი, რათა როდესაც ტურიზმი სრულად აღდგება და ჩვენი უცხოელი სტუმრები ჩამოვიდნენ, საუკეთესო გიდები იყოს თითოეული ჩვენგანი. მოვუყვეთ ჩვენს ქვეყანაზე და ჩვენს სამშობლოზე. მოდი დანარჩენ ამბებსაც მივყვეთ, სიახლეები ბევრი გვაქვს. საჭარაში ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარება გრძელდება და ტურიზმის დეპარტამენტის ტურისტული პროდუქტების განვითარების სააგენტო მთიან აჭარაში ტურისტულ მარშრუტებზე საპარკინგი ინფრასტრუქტურის მოწყობას აანონსებს. მთავრობის მიერ მიღებული ახალი დადგენილებით შეიცვალა ის კრიტერიუმები, რომელთაც მოქალაქეებმა 200 ლარიანი კომპენსაციები უნდა მიიღონ. პანდემიის გამო ტრანსპორტზე დაწესებული შეზღუდვები მუნიციპალური ავტობუსების და თბილისის მეტროს შემდეგ უკვე კუს-ტბის საბაგირო გზისთვისაც მოიხსნა. საბაგირო გზა მგზავრებს ჩვეულ რეჟიმში ემსახურება. ტურიზმის განვითარების ინიციატივებისათვის სვანეთში, რაჭა-ლეჩხუმსა და ზემო იმერეთში საგრანტო კონკურსი გამოცხადდა. ტურიზმის ადმინისტრაციის ინფორმაციით განცხადების შეტანის ბოლო ვადა 2020 წლის 3 აგვისტოა. საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისია ახალი კანონპროექტის თანახმად შესაძლოა გახდეს უფლებამოსილი ენერგეტიკის და წყალმომარაგების სექტორში მოღვაწე კომპანიების 5%-ზე უფრო მეტი წილის აქციების გასხვისება აკრძალოს. ენერგეტიკის და წყალმომარაგების შესახებ კანონში შესატანით ცვლილებების პროექტის ინიცირება 13 ივლისის ბიუროს ხდომაზე, ანუ დღეს არის დაგეგმილი. კანონპროექტის ავტორი სემეკთან ერთად არის ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო. ინიციატივის პროექტის მიხედვით მთავრობა ამ ცვლილებების დაჩქარებული წესით განხილვას ითხოვს. კანონპროექტის განმარტებითი ბარათის თანახმად, თუ კი გამონაწილებელი კომპანია წილის აქციების 5 ან 5-ზე მეტი პროცენტის გასხვისებას გადაწყვეტს, ის იქნება ვალდებული, რომ ამის თაობაზე სემეკს წინასწარ აცნობას. განმარტებითი ბარათით ცვლილების აუცილებლობა მომხმარებელთა უფლებების დაცვით არის ახსნილი. საქართველოს კონკურენციის სააგენტომ ხორბლის და პურპროდუქტების ბაზრის მონიტორინგი დაასრულა. 18 თვიანი მიმოხილვის შემდეგ კონკურენციის სააგენტო სწავლობდა თუ რამ განაპირობა 2018 წლის 10 დეკემბრიდან პურის ფასის ზრდა. მონიტორინგის შედეგად და თანახმად 10 დეკემბერს 2018 წელს პურის ფასის ზრდა კომპანიების გონივრულ დანახარჯებზე დაფუძნებულ გადაწყვეტილებას წარმოადგენდა. წინააღმდეგ შემთხვევაში შეუძლებელი იქნებოდა რენტაბელური ეკონომიკური საქმიანობის განხორციელება. სწორედ 2018 წლის 10 დეკემბრიდან პურის ფასმა მაღაზიებში დაახლოებით 5-10 თეთრიანი მატება აჩვენა. იმავე დღეს მაშინ მთავრობის ხდომის დაწყების წინ მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა საკითხის შესწავლა კონკურენციის სააგენტოს დაავალა, რამდენად კეთდებოდა შეფასებები, რომ შესაძლოა ფასის მატება არაჯანსაღი კონკურენციით ყოფილიყო გამოწვეული და აი 18 თვიანი მიმოხილვის, მოკვლევის და განხილვის შემდეგ კონკურენციის სააგენტომ თქვა, რომ სრულიად ბუნებრივი პროცესი იყო. ვიცე-პრემიერის ინფრასტრუქტურის მინისტრის მაია ცქიტიშვილის განცხადებით, რუსთავის მაგისტრალზე სამშენებლო სამუშაოები მხოლოდ ერთ მონაკვეთზე ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტის შედეგად არის შეჩერებული. სხვა მონაკვეთებზე კი სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. ცქიტიშვილი ამბობს, რომ ისინი ძალისმიერ მეთოდებს მოსახლეობის წინააღმდეგ ვერ გამოიყენებენ და მხოლოდ მათთან შეთანხმებით იქნება შესაძლებელი ამ მონაკვეთზე შესაბამისად გზის გაყვანა.
ხობში ჩინური ინვესტიციით პლასმასის გადამამუშავებელი საწარმოს პროექტი პანდემიის შემდეგ სამხრეთ აღმოსავლეთ აზიიდან საქართველოში საწარმოს გადმოტანას გეგმავს. ეკონომიკის სამინისტრო აღნიშნავს, რომ უახლოეს პერიოდში მშენებლობაც უნდა დაიწყოს. 50 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება და 400 ადგილობრივი მოსახლე დასაქმდება. არსებული ინფორმაციით. თავად უწყების ხელმძღვანელ პირებთან Global Recycling-ის წარმომადგენლებმა საინვესტიციო პროექტის პრეზენტაცია წარმოადგინეს და აღნიშნეს, რომ ხობის მუნიციპალიტეტში პლასმასის ნედლეულის გადამამუშავებელი ქარხნის და შემდგომ აღნიშნული მიწოდების ჩაჭრში ჩართული სხვა საწარმოო სიმძლავრეების განვითარება ხელს შეუწყობს როგორც ადგილობრივი, ასევე ქვეყნის ეკონომიკური, სოციალური და ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებას. სამინისტროს ინფორმაციით, კომპანია Global Recycling-მა ხობის მუნიციპალიტეტში 300,000 კვადრატული მეტრი მიწა ნასის საინვესტიციო შეთავაზების პროექტის ფარგლებში პირობებიან აუქციონზე შეიძინა და სამხრეთ აღმოსავლეთ აზიიდან პლასტმასის გადამამუშავებელი ქარხნის გადმოტანასა და შემდგომ აღნიშნული მიწოდების ჩაჭრში ჩართული სხვა საწარმოების საქართველოში გახსნა დაგეგმა. უწყებაში ისიც თქვეს, რომ პირველ ეტაპზე ინვესტორი 50 მილიონი ლარის ინვესტიციას განახორციელებს და მომავალში ხობში გეგმავს დამატებითი ინვესტიციის განხორციელებასაც. ამერიკის ხელისუფლების მიერ გატარებული ზომების და ასევე კორონავირუსის პანდემიით გამოწვეული შედეგების გათვალისწინებით ამერიკული კომპანიები საკუთარი წარმოების ნაწილს ჩინეთიდან ვიეტნამში გადაიტანენ. ეს ამერიკის სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ უცხოელი ჟურნალისტებისათვის გამართულ ბრიფინგზე თქვა. მან ვაშინგტონსა და ჰანოის შორის არსებულ ორმხრივ ურთიერთობებს მაღალი შეფასება მისცა. ჩვენ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები მნიშვნელოვანია. ისინი საერთო გეზის ფუნდამენტზე აბაზირებული, მათ შორის ეკონომიკური გეზის ამბობს პომპეო და მან ყურადღება გაამახვილა ამერიკულ პირდაპირ ინვესტიციებზე ვიეტნამში. ამასობაში შტატების კონგრესის საბიუჯეტო კომიტეტის მიერ სახელმწიფო დეპარტამენტის 2021 წლის ბიუჯეტის პროექტის მხარდაჭერაზე, რომლის მიხედვითაც დოკუმენტში საუბარია საქართველოსთვის დახმარების სახით 122 მილიონი 25,000 დოლარის გამოყოფის შესახებ, თუმცა სხვა წლებისგან განსხვავებით ამჟამად დოკუმენტს ახლავს გარკვეული წინაპირობა, რომლის თანახმადაც დახმარების გაცემის 15% უნდა შეჩერდეს იქამდე, ვიდრე სახელმწიფო დეპარტამენტი არ დაადგენს, რომ საქართველოში ინსტიტუტების დამოუკიდებლობა, დემოკრატიული გარემო და ბიზნეს გარემო არ გაუმჯობეს და ამასთანავე არ შემცირდება კორუფციის დონე და არ გამტკიცდება ანტიკორუფციული რეგულაციები. აი ამ ყველაფერზე გახარია ამბობს, რომ სასიამოვნო ამაში არაფერია. ეს არის საკანონმდებლო ინიციატივა ჯერჯერობით, რომელიც კომიტეტებს გადის. რა თქმა უნდა, არაფერი სასიამოვნო ამაში არ არის. რა თქმა უნდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყველას გვესმის, რომ ის პუნქტები, რომელიც იქ ჩამოთვლილია, ქვეყანა საქართველო ყოველდღიურად პროგრესირებს და ეს ჩვენმა კოლეგებმა ძალიან კარგად იციან. როგორც ჩანს, ის შიდა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მაღალი ტემპერატურა წინა საარჩევნებამდე რამოდენიმე თვე დაგვრჩა. სამწუხაროდ ეს ჩვენი შიდა დაძაბულობა პოლიტიკური, როგორც ჩანს, გარეთაც გადის, მაგრამ მოგხსენებათ, რომ ასეთი ბევრი შემთხვევა იყო ზუსტად მსგავსი ინტერპრეტაციები მახსოვს, როდესაც საუბარი იყო საკონსტიტუციო ცვლილებებზე საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, მაგრამ ყველას კარგად გვახსოვს, რომ ამ ცვლილების მიღების შემდგომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების შეფასებები იყო შესანიშნავი. მათ ძალიან კარგად დაინახეს, რომ ქართული დემოკრატია პროგრესირებს. რა თქმა უნდა, ჩვენ წინ გვაქვს არჩევნები, რომლებიც უნდა ჩავატაროთ დემოკრატიულად, სრულად, გახსნილად, ღიად და კონკურენტულ გარემოში, რასაც რა თქმა უნდა გავაკეთებ. ნორვეგიამ ევროპის საბჭოს 2023 წლების საქართველოს სამოქმედო გეგმის შესასრულებლად დაახლოებით 3,751,000 ევრო გამოყო. ამის შესახებ ინფორმაციას ევროპის საბჭოს საქართველოს ოფისი ავრცელებს. მათი ინფორმაციით ქვეყანაში ნორვეგიის ელჩმა ჰელენე სანდ ანდერსენმა და ევროპის საბჭოს ოფისის ხელმძღვანელმა საქართველოში კრისტიან ურსემ გამართული შეხვედრისას კიდევ ერთხელ ისაუბრეს. 2023 წლებში განსახორციელებელი პროექტის მნიშვნელობა და თანამშრომლობა იყო მთავარი განსახილველი საკითხი. რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. ზოროც პირველ ნომერში მოვიდა და ახლა დრო არის რომ ამბებიც გაგვიზიაროს. ლევან თაღიაშვილი რამდენიმე კვირა რაც ბენზინის გაძვირებას გვიანოსებს და ჩვენც ველოდებით როდის გვეტყვის ბოლოს და ბოლოს რამდენით როდის და როგორ ძვირდება ბენზინი. ფაქტია გასულ კვირას ყველა ნავთობკომპანიაში გაიზარდა მცირედით საწვავის ღირებულება იყო თუ არა საერთაშორისო ფაზები. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ამ ყველაფრისა და რამდენად გაუძვირდათ ავტომობილის ფლობელებს საწვავი. ამას თავად ლევანი გვეტყვის. ლევან დილამშვიდობის კიდევ ერთხელ და გისმენთ. ანდი კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. გასული ერთი კვირა ნავთობის
ბირჟებისთვის საკმაოდ სტაბილური გამოდგა, გულისხმობს საერთაშორისო ბირჟებს, თითქმის იგივე დონეზე დარჩა ბარელი ნავთობის ფასი, მხოლოდ 10 ცენტით გაიაფთა ნიუ-იორკში და ახლა $40 და 55 ცენტი ღირს. ტრენდი ბუნებრივია იგივე იყო ლონდონში, სადაც უკეთესი ხარისხის ნავთობი ვაჭრება და ფასიც მეტი გვაქვს. აქ ბარელი ნავთობის ღირებულება 14 ცენტით შეიცვალა მხოლოდ და როგორც გრაფიკზე ხედავთ $43 და 24 ცენტია. რაც შეეხება ნავთობის ბაზარს და აქ განვითარებულ მოვლენებს, ურთიერთსაწინააღმდეგო ბიძგები ჰქონდა გასულ კვირას, რამაც საბოლოო ჯამში იგივე ნიშნულზე დატოვა ნავთობის ფასი მთელი კვირის განმავლობაში. განსაკუთრებით მძიმდება ამერიკის შეერთებული შტატების მდგომარეობა, სადაც COVID-19 დაავადებულთა რაოდენობა კვლავ მზარდია, თუმცა ენერგეტიკის საერთაშორისო სააგენტომ ნავთობზე მოთხოვნის 2020 წლის ახალი პროგნოზები გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც დღეში 400,000 ბარელით გაიზრდება მოხმარება, რაც ძირითადად აზიის, კერძოდ კი ინდოეთისა და ჩინეთის ხარჯზე მოხდება. მოგეხსენებათ, ეკონომიკური აქტივობა აზიაში უკვე შედარებით გამოცოცხლებულია და ნავთობზე მოთხოვნაც პერიოდულად მატულობს. რაც შეეხება ახლო აღმოსავლეთს, სიტუაცია აქ მთლად სახარბილოა არა ნავთობმომპოვებული ქვეყნებისთვის, მაგალითად ირანმა სრულად შეასო მარაგები და მის დაცლას ჯერჯერობით ვერ ახერხებს, ნავთობის მოპოვება კი სახელმწიფოში 40 წლის მინიმუმზეა. მოკლედ თითქმის 3 კვირა გიონოსებთ, როგორც გითხარით, ბენზინის გაძვირებას და ეს დღეც დადგა. ყველა ნავთობ კომპანიამ 3-დან 5 ცენტრამდე გააძვირა საწავი და კვლავ მიუახლოვდა $2 ნიშნულს, მოგეხსენებათ, გვიან აისახა შედარებით საერთაშორისო ბირჟების ფასები. არაბრენდირებულ ნავთობ კომპანიებში ეს ტენდენცია 1-2 კვირა უკვე შეიმჩნევა, თუმცა ბრენდირებულ კომპანიებზე დაკვირვება და ზუსტი ანალიზი გაცილებით მარტივია. დეტალებს ეკრანზეც ხედავთ, ყველაზე ძვირადღირებული პრემიუმის ტიპის ბენზინი ვისოლსა და გალფშია 1 ლარად და 99 თეთრად, რეგულარი კი გალფში 1 ლარად და 92 თეთრად. ტრადიცია არ ირღვევა, ლუკოილი პოზიციონირებს ყველაზე დაბალი ფასით, როგორც პრემიუმის ისე რეგულარის ტიპის საწვავში, თუ არ გავითვალისწინებთ ლოიალური მომხმარებლის იმ ბარათებს, რომლის გამოყენების შემთხვევაშიც 7-დან 15 თეთრამდე ფასტეკლების მიღება შეძლებთ. რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5 სტანდარტის საწვავის საქართველოში. ლევან, მალე დაგვიბრუნდება, იქამდე ვემზადებით კიდევ ერთი მიმოხილვისათვის საკომუნიკაციო სფეროში მიმდინარე ხმაურიანი განხილვები, მისი საქმიანი ნაწილი, ანუ კანო პროექტი და თანამდები გამოწვევები, რომელიც ქართული ეკონომიკისათვის მნიშვნელოვან წილს და წვრილს იტევს. ჩვენი შემდეგი ბლოკის მთავარი თემა იქნება, მოკლედ დაგველოდეთ, მალე დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. ითამაშე პოკერი BetLive-ის ნებისმიერ კეშმაკიდაზე. მოხვდი 4-დონიან ლიდერბორდში და მოიგე წილი 84,000 ლარიდან ყოველ კვირას. BetLive გაერთე შენს გემოზე. Trend we
მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს, გაიროს ქუჩა 42. მონტერეი, ახლა უკვე ქუთაისშიც. ეტიკეტზე ბრენდული წარწერა რავი შესრულებულია სპეციალური შრიფტით როგორც ქართულ, ასევე ინგლისურ ენაზე. რაც ნიშნავს იმას, რომ ლუდის დალევა შეუძლიათ როგორც საქართველოს მოქალაქეებს, ასევე უცხოელ ტურისტებს. მათთვის, ვინც ცხოვრებას უყურებს მარტივად და უყვარს კარგი ლუდი. ზებარეთის საბავშვო დღეები იმპექსის საფთია ქოქსელში. განსაკუთრებული აქციები და სპეცფასები ბავშვთა პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე. 50%-იანი ფასდაკლება გერმანულ ბრენდებზე. For your baby და კოლუდი. 30% ფასდაკლება ჰუმანას რძიან ფაფებზე. ფრისოს რძის შეძენისას ლიბეროს საფენი ნახევარფასად. ჰეინცის ორცალ რძიან ფაფაზე, ანხილის პიურეზე, იგივე ორი პროდუქტის საჩუქრად. We babies ბოთლზე დამატებითი საჩუქარი. აქციების პარალელურად თვის ბოლომდე დააგროვეთ გასამაგებული ქულები ზებარათზე და გადაცვალეთ ქსელში არსებულ ნებისმიერ პროდუქტში. იმპექსი. კარგია, იქ სადაც შენზე ზრუნავენ. როდესაც მოვლენები ჩვენს თვალწინ ელვის სისწრაფით იცვლება. როდესაც ყოველდღე ჩნდება რეალობა, რომელიც ცვლის ჩვენს ცხოვრებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვენ უნდა იცოდეთ არა მხოლოდ ის, რა ხდება, არამედ უნდა იცოდეთ ისიც, რატო ხდება. ჩვენ დავსვამ ყველა კითხვას და გიჩვენებთ ყველა მთავარ მოვლენას პირდაპირ ეთერში. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6 საათზე ანა წერეთლის დღის ამბები. თითქმის ერთი თვე გიორგი შაქარაშვილის მკვლელობიდან და ისევ პასუხგაუცემელი კითხვები. რატომ და ვინ გაიმეტა ასე სასტიკად ახალგაზრდა ბიჭი? გამოიძიებენ თუ არა 19 წლის ფეხბურთელის მკვლელობის საქმეს მაშინ, როდესაც სახელმწიფო კრიმინალზე რეაგირებას აგვიანებს. გამოვიდა გამომძიებელი და თქვა, რომ ეს მერე გამოიწვევს უფრო სხვა გარჩევებს, უფრო დიდი მასში გადაიზრდება უგვირჩიეს, რომ ისე დაეწერა თვითონ შემთხვევით რაღაცას. სამართალდამცველებმა გემშია ეს ქალბატონი, რომ ისე დაწერეთ, რომ თვითონ წაიქცა. მედიას ადევნებული გამოძიება, სისტემური ხარვეზი, არაეფექტური მუშაობა თუ მიზანმიმართულად ხელის დაფარება. რატომ აგვიანებთ სამართალი და რა მიზანი აქვს თვალის დახუჭვას კრიმინალურ ფაქტებზე? ყველაფერი აქვს აბსოლუტურად. აქ რასიზებიდან ისინი ან თქვენ აი გესეს ყველაფერი აბსოლუტურად. დავით გამოცხადდა განყოფილებაში და დაიწყო პროცესუალური მიმდინარეობა და დაარჩენე ხომ მაგას მიმდინარეობაში რაღაც არ ჩავერჩები და ვერ ჩავერჩები. სახელმწიფო და კრიმინალი, სპორტსმენები სახელმწიფო და კერძო დაკვეთებში, რატომ ვერ ვსწავლობთ ვერაფერს წარსულის მწარე გაკვეთილებზე? რა ხდება და რატომ ხდება გიორგი შაქარაშვილის საქმეში? როგორ მივედით აქამდე? როგორ ქვეყანაში ვცხოვრობთ? საზოგადოება, იურისტები, პოლიტიკოსები, კრიმინალი და პოლიტიკა. ყველა კითხვა ორშაბათს, საღამოს 8 საათზე, საჯარო პოლიტიკაში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. მე რუსუდან დუმბაძე ვარ, 24 წლის. დავიბადე დამოუკიდებელ საქართველოში. საბედნიეროდ, არასდროს მიმუშავია ცენზურის ქვეშ. მე ანა ახალაია ვარ, 24 წლის. დაახლოებით 5 წელია, რაც TV პირველის მიკროფონი მიჭირავს და რეპორტიორი ვარ. დროდგება წინა პლანზე ახალგაზრდა თაობა გამოვიდეს. საბჭოთა თუ უსაბჭოთა კლიშეებისგან სრულიად თავისუფალი. მე ეს თავისუფლება მიყვარს და ზუსტად ვიცი მას ვერასდროს დავთმობ. თქვენთვის საინტერესო ამბებს ქუჩიდან ვეძებდი. გთავაზობდით ჩართვებს მოვლენების ეპიცენტრიდან. ახლა კი მაყურებლისთვის ყველაზე საინტერესო და აქტუალურ შეკითხვებს სწორედ ამ სტუდიიდან დავსვამ. დროდგება ქართულ მედიაში მთავარი საქმელი თქვას თაობამ, რომელსაც არასდროს არავის ცენზურის ქვეშ არ უმუშავია.
ჟურნალისტები, რომლებიც პოლიტიკურ გავლენებს არ სცნობენ და თავისუფლების გემოიციან. 3 წელია მთავარი პოლიტიკური ორგანო პარლამენტი ჩემი ყოველდღიური სამუშაო სივრცეა. ვატარებ იმ ტელევიზიის მიკროფონს, რომლის ღირებულებებით ჩემთან ყველაზე ახლოს დგას და რომელიც საჯარო ტრიბუნას ყველას თანაბრად უთმობს. შემოთავაზება მოულოდნელი იყო, თუმცა მიმზიდველი, რადგან როდესაც შენი პროფესია გიყვარს, ყოველი ახალი გამოწვევა პროფესიული ზრდის წინაპირობაა. კვირის პოლიტიკურ ეთერს TV პირველის ახალი თაობა იბარებს. თაობა, რომელმაც ჩვენ უნდა შევცვალოს. ყოველ კვირას 2 საათზე ერთმანეთს ამ სტუდიაში შევხვდებით. შევხვდებით ერთმანეთს ყოველ კვირას ზუსტად 4 საათზე აქ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. გასული კვირის ბოლო საქართველოს პარლამენტში საინტერესო იყო. საქართველოს პარლამენტიც კი ზოგადად საინტერესო ხდება, როცა იქ თავს იყრიან საინტერესო გავლენიანი, შეძლებული და პერიოდულად ჭკვიანი ადამიანებიც. საკითხის განხილვა ხმაურიანი რომ იქნებოდა, კოჭებშივე ეტყობოდა ცვლილებების პაკეტს ელექტრონული კომუნიკაციის შესახებ კანონში, რომელიც დაინიცირა მთავრობა. შემდეგ მისმა თავმჯდომარემ ანუ ჩვენმა პრემიერ-მინისტრმა ერთგვარი მხარდაჭერაც გააკეთა ზედ განხილვების წინ, ეკონომიკურ პოლიტიკის კომიტეტში განხილვების წინ, სწორად დადგმული გზავნილი დართული კითხვით, რომელიც მოასწავებდა მთავრობის ინიციატივის დაჩქარებული წესით განხილვას. მთავრობის ინიციატივა არის სრულიად ფორმალური რამ, კანონპროექტი სრულად და ბოლომდე დაწერილი, გადახარშული და მომზადებული კომუნიკაციების კომისიის მიერ არის, რომელსაც მე ბედოვლათი და ეგ მაგრები პერიოდულად და შეჩვეული ჭირებით ვეძახი მარეგულირებელ კომისიას. როგორ დაიწყო ეს ხმაურიანი კომიტეტი და რისი ან ვისი მხარდაჭერა მოინდომა პრემიერ-მინისტრმა, მოდი მოусმინოთ მასვე. არ გადამრიგეთ. ესე იგი, ჯერ ეგერთი ხანდახან კორექტულად საუბრობთ ხოლმე. შესაძლო, ეს ერთი სიტყვა. ჯერ ეგერთი მოგეხსენებათ, რომ ეს არის საკანონმდებლო ინიციატივა ჯერჯერობით, რომელიც კომიტეტებს გადის. რა თქმა უნდა, არაფერი სასიამოვნო ამაში არ არის. რა თქმა უნდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყველას გვესმის, რომ ის პუნქტები, რომელიც იქ ჩამოთვლილია, ქვეყანა საქართველოს ყოველდღიურად პროგრესი. ეს არ არის ის სინქრონი, ბოდიშვიხტი ტექნიკური წუნისთვის საუბარია ხარვეზზე, სადაც ხარვეზზე, რომელიც ახლა გავიდა, ეს ყველაფერი ეხებოდა ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენლობით პალატაში საბიუჯეტო კომიტეტის მიერ ინიცირებულ კანონპროექტს, რომელზეც პრემიერ-მინისტრმა ცალკე გააკეთა კომენტარი. თუ მოასწრებენ ჩვენი პროდიუსერები, რომ ნახონ ამასობაში გიორგი გახარიას პარასკევის განაცხადი, ვიდრე ეს კომიტეტი შედგებოდა რომან კაკულიასთან, კარგი იქნება ამას შემოგთავაზებ, თუმცა მანამდე გეტყვით, რომ თელარა გელანდია იყო ერთადერთი, ვინც ამ თემაზე, ანუ გიორგი გახარიას გზავნილზე კანონპროექტის უპირობო მხარდაჭერა, ასე ვთქვათ, ჩვეული ღიმილით. სკეპსისი გამოთქვა, ასე ვთქვათ, და ისემ ზაგიხდეთ ყველაფერი, როგორც თელარას უხდება ღიმილი და მისი სკეპსისი ახდა, ვინც კი კომუნიკაციების ბიზნესში პირდაპირ ანირებად რაიმე წილს ფლობს და ვისაც კი აქვს შეხება ამ ერთ-ერთ ყველაზე შემოსავლიან ბიზნესთან საქართველოში, ყველა რომან კაკულიას კომიტეტში იყო პარასკევს და დუღილმა ისე აიწია, რომ ტელევიზიები და მათი პრეტენზიები ვისახსოვდა. ეგ კი არა იმ ფონზე, რომ აღნიშნული კანონპროექტის აზზე არ იყვნენ ბაზრის წარმომადგენლები და ინდუსტრიის წარმომადგენლები და მთავრობა, რომელიც სრულიად უსაფუძვლოდ იჩემებს, რომ ჩვენ არაჩვეულებრივი კომუნიკაცია გვაქვს ბიზნესთან, რომ მივიღეთ ბოლო 3-4 თვის განმავლობაში მორიგი დასტური, რომ არც არა და არც ჩვეულებრივი კომუნიკაცია მთავრობას და რეგულატორებს ბიზნესთან არ აქვს. რატომ? იმიტომ რომ კავკასიის ონლაინისთვის დაწესებული საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც ცხადია, ყველა მოთამაშეზე გავრცელდება და მათ შორის დიდი ალბათობით იყო ყოველ შემთხვევაში ამასთან დაკავშირებით, შემდგომ უკან დახევა მოხდა ტელევიზიებზეც, დიახ, გავრცელდება ნებისმიერ დროს და ამაზე ცალკე ვისაუბრებთ
დღეს ეს თემა არ გვაქვს, ანუ ტელევიზიების. მოკლედ, ამ ცვლილებების შესახებ აზიარებდნენ კომპანიები, რომლებიც ბანკებთან ერთად დღემდე რჩებიან რამდენიმე ემოციური ინვესტორისთვის ყველაზე მიმზიდველ სფეროთ საქართველოში, ანუ საფინანსო სფერო და კომუნიკაციების სფერო ფულის დასაბანდებლად. მაგრამ ეს ხდომა, ანუ კომიტეტის ხდომა აღმოჩნდა საკმარისი, რომ უმსხვილესი საკომუნიკაციო ოპერატორების მაჟორიტარ აქციონერს გულისხმობ ამ შემთხვევაში კომპანია Makticom-ს და გიორგი ჯოხტაბერიძეს ღიად, თქვა, დაედანაშაულებინა კომუნიკაციების კომისიის ხელმძღვანელი ბატონი კახა ბექაური, რომ მისი მმართველობის დროს საქართველოს ბაზარი ორმა უმსხვილესმა საერთაშორისო დასავლურმა ოპერატორმა დატოვა, საუბარია ამერიკულ მეტრომედიაზე და შვედურ თელეა სონერაზე. მოვისმინოთ რა ხდებოდა კომუნიკაციების კომისიის მიერ წარდგენილ კანონპროექტის განხილვაზე რომან კაკულიას კომიტეტში. ყოველგვარი სპეკულაცია, რომელიც ამ კუთხით ბოლო რამდენიმე დღის მანძილზე მოვისმინე, რომ თითქოს ეს მაუწყებლობის კანონს ეხება, ან მაუწყებლებს, ან მედიას ეხება, ეს სრული სიცრუეა და არანაირად შეხებაში ეს ცვლილებები მათთან არ არის. კავკასუს ონლაინს ეხება რეალურად ეს ცვლილება დღეს. თადერთი კომპანია, რომელიც აქ მოცემულ მოთხოვნებს აკმაყოფილებს, რომელზეც გამოყენებულია გაფრთხილება 30000-იანი ჯარიმა, 90000-იანი ჯარიმა, 270000-იანი ჯარიმა ერთხელ და მეორე 270000-იანი ჯარიმა. გვითხრეს ის ამბავი, რომ ამისთანა კანონი გადის, ჩვენ აზე არა ვართ, შიგნით რა წერია კანონში, გამიგეთ, მთავრობამ რაღაცა მიიღო და ვერ მოგაწვით ვერაფერი, აი ასეთია სიტუაცია. პრობლემა, რომელიც არის გადასაწყვეტი. მართლა პრობლემა არის. ბოლომდე არ გვესმის არავის და რა არის, მაგრამ ჩანს რომ პრობლემაა. ჩვენ ახლა ვესვრით ამ პრობლემას რაღაც ძალიან დიდ ზარბაზანს. ძალიან სწრაფად, ესაა ძალიან საშიში. თუ შენ ჩათვლი რომ ადგება ზიანი სახელმწიფო საზოგადოებრივ უსაფრთხოებას ან ადგება ზიანი ქვეყნის ეკონომიკურ ინტერესს, არც ერთი შენი პრეროგატივა არა და შენ ამის კომპეტენცია არ აქვს და არ შეიძლება რომ კონდეს, შენ შეგიძლია წელი გაგვიყიდო, მართული შემოგვიყვან. ესაა ძალიან საშიში რაღაცა შენი რეალური პრობლემის გადასაწყვეტად. და ერთ-ერთი ასე ჩვენ ვითხოვთ და მე ყოველ შემთხვევაში ავიწევ სხვა დრო ავიღოთ და ის პრობლემა გადავწყვიტოთ, მოვიფიქროთ, ის პრობლემა როგორ გადავწყვიტოთ, ის გადასაწყვეტია. კანონში წერია, რომ მართველი დროებითი მართველი ინიშნება 2 წლის ვადით. ასევე წერია წარმოდგენილ პროექტში, რომ ამ დროებითი მმართველის ფუნქცია არის ამ კონკრეტული გადაწყვეტილების შესრულება. მაქსიმუმია, დამასრულებინე რა ხო გინდა რომ გიპასუხო რა მოგივიდა ვერ გავიგე კაცო. გიხსნი რომ წერია კანონში რომ ამ კონკრეტული გადაწყვეტილების შესასრულებლად მართველი აღიჭურება მხოლოდ ამ უფლებით რომ ეს გადაწყვეტილება შეასრულოს უზრუნველყოფს 2 წლის ვადით. თუ და ამისთვის აქვს 2 წლის ვადა. თუ ამ 2 წლის ვადაში ვერ შეასრულა ეს, დგება წილის გაყიდვის თემა. შესაბამისად, 1 წელი რომელიც 4 სანქცირებას მოიცავს დაახლოებით და პლუს 2 წლის ვადა, რომლითაც გაყიდვის გარეშე უნდა უზრუნველყოს. არ წერია. ერთი წერია შეიძლება ვწდები რა რედაქციაზე ხوار მელაპარაკებით ჩავწერთ რომ 2 წელიწადზე ადრე არ ჩავწერთ ხوارი კაცო ჩავწერთ ხوارი ჩვენც ეგვინდა რომ დრო ავიღო და განვიხილოთ ესე წერია იმიტომ რომ გაყიდვამდე 2 წლის ვადა ამას ეძლევა კომისიის გადაწყვეტილების აღსრულებისთვის არა გახა ეგრე არ წერია არაუმეტეს 2 წლის წერია და კომისიამ შეიძლება დანიშნოს 6 თვის იმისთვის ჭირდება მას ეს ძალაუფლება რა უზურპატორია რა ნატურალური უზურპატორი რაც მოხდა აქ არის ის რომ იცინე კაცო რა უზურპატორი როდის გავხდი ბოლო 6 წელიწადია შენის თანამემარჯვენე არ მინახავსო კომისიის თავმჯდომარედ მეუბნება შენ მემარჯვენე ხარ შენთვის კაცო მაგალ ამას ითვალისწინებთ აი ამ იმას რომ როდესაც მიიღო იმან რა ქვია ამერიკულმა კომპანიამ დაუშვათ ლიცენზია აქ შეიძინა და ამის შემდეგ რაღაცა კანონს აკეთებ რომ მე შემილია დედა გიტირო წარმოგიდგენიათ ამის ისა და რა რეაქცია ექნება მე ვიძახოთ რომ კონგრესი არ ვარგა ის არ ვარგა ცუდია ის კაი დეპუტატია ის ლობირებულია რაღაცები არაფერი ლობირებაზე არ გაჟღენილა იმ საკითხებზე რაც თქვენ იცით არავითარ ლობირებაზე არავითარ პიარზე და იცით რომ ეს საკითხი არსებობს ამ ხნის განმავლობაში რაც თქვენ ბრძანდებით თავმჯდომარე ხას უსვამ ორმა უდიდესმა ატლანტიკურმა კომპანიამ მიატოვა საქართველოს და წავიდა ჩვენგან. ეს არის ელექტრონული კომუნიკაციების თქვენი აი როგორც მიყვებით თქვენ და როგორც იქცევით იმ საჯარო სხდომებზე რომლის ჩაწერებით ჩვენ დავიწყეთ დეკემბრიდან აი როგორც იქცევით აი მის შედეგად მივიღეთ ეს რატომ მივიღეთ იცით ამის შედეგად
რომ აღარ უნდა ხალხს ინვესტირების გაკეთება საკუთარ ორი უდიდესი კომპანია ერთი რომელიც შეიძინა სილკნე და კიდე კარგი ჯგუფი აღმოჩნდა ქართული ისეთი რომელიც შეიძინა მეორე კომპანიას უნდა გასვლა ბილაის აგიდან იმიტომ რომ თქვენი მუშაობის შედეგად აღარ უნდა აქ ყოფნა ვერ ყიდის მყიდველი ვერ იპოვე ახლა ამის შედეგად კიდე თქვენ ფიქრობთ მოგიტა ისა ვირტუალური ოპერატორის შემოყვანაზე ამ რედაქციით ამ კანონის მიღება უბრალოდ არ იქნება სწორი და მართებული და უბრალოდ მე ვფიქრობ ემოციები რომ გავწიოთ გვერდზე და აი ეს რაღაც შენიშვნები რაც იგივე ბატონმა კახამ თქვა რაც ითქვა რომ იქნებ ეს ჩანაწერი მოგცეთ განვიხილოთ და აი მე მაგალითად სპეციალურად დავპატიჟე ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი რომ ჩაერიოს როგორც ბიზნესის მხრიდანაც და რაღაცა ნორმალური ქვეყნისთვისაც და ეს ინდუსტრიაც რომ არ გადავაყოლოთ ამ რაღაც ერთ კონკრეტულ რაღაცას აი როგორ შეიძლება რომ ვერ ვიპოვოთ საერთო ენა და მეც მაგაში გეთანხმები და მაგის ცდელობა გვექნება. ესე წავიდეთ, მე მგონი აი ეს ხმაურიან განხილვების პარალელურად სხდომაზე გადაწყვეტილება მიიღეს, რომ კანონ პროექტზე კენჭისყრა არ მოხდებოდა, რადგან კომიტეტის თავმჯდომარეს რომან კაკულიას მოსაზრებით მასზე არც სათანადო კომუნიკაცია იყო შემდგარი და ოპერატორების საჯარო პრეტენზიებიც იყო, ამ ნაწილში მისაღები აღმოჩნდა. უქმე დღეებში დაიგეგმა შეხვედრაც კომიტეტში ოპერატორებს და კომუნიკაციების კომისიის შორის. ეს შეხვედრა იყო დახურული და სამუშაო დიალოგის შედეგები ამჯერად არ ვიცით. თუმცა BMG-ის გუნდი პარასკევის კომიტეტის შემდეგ ესაუბრა როგორც კომუნიკაციების კომიტეტის თავმჯდომარეს, ასევე ბიზნესების წარმომადგენლებსაც. და პარასკევის ინტერვიუებიც მინდა რომ შემოგთავაზოთ, როგორ იყო მათი პოზიციები უკვე კომიტეტიდან გამოსulis შემდეგ. გადაიდო ეს საკითხი და გაიგებთ მომავალში გადაიდო. ამ სახით ვერ გავა კანონ პროექტი, თუნდაც დღევანდელი დიალოგიდან გამომდინარე, მე გითხარით უკვე გადაიდო, ამიტომ გაველოდოთ შედეგებს. სხვადასხვა მე პირველი რაც მინდა გითხრათ, რომ კომიტეტის თავმჯდომარემ და წევრებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ არ უყრიან დღეს კენჭს ამ საკითხს, ეს უკვე მონაპოვარია. საბოლოო ჯამში ძალიან ბოლო მომენტში, ბოლო ნაწილში უკვე საკმაოდ კონსტრუქციული იყო საუბარი. გაითვალისწინეს ჩვენი არგუმენტები და მზად არიან რომ მნიშვნელოვანი ცვლილებები შევიდეს. როგორ ფიქრობთ, რატომ დაწერა კანონ პროექტი ასეთი მთავრობის ინიციირებით მოხდა თუ კომისიის ისე რომ არ გასულა, თქო კონსულტაციები და კომუნიკაციები არ ყოფილა ბიზნესში? მე მარტო შემიძლია რაღაც ვარაუდი გამოთქვა, მე ზუსტად არ ვიცი. მე მაგეჭვია რომ კომისია დგას რაღაცა რეალური პრობლემის წინაშე. ეს შეიძლება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა. ალბათ შეიძლება ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, ოღონდ ჩვენ ეს პრობლემა არ აგვიხსენს წესიერად. ყველას გვაქვს ჩვენი ვარაუდები, იმიტომ კითხულობთ პრესაში, ერთმანეთს ველაპარაკებით, რა არის ალბათ ეს პრობლემა. ალბათ უკავშირდება ერთ კომპანიას, Calculus Online-ს. მაგრამ იმიტომ ეს პრობლემაც კარგად არ გვესმის და თან კიდე მიგვაჩნია, რომ ამ პრობლემის ერთის გადასაწყვეტად ამხელა რაღაც ზარბადნის მოტრიალება და სროლა რომელსაც შეიძლება ბევრი მსხვერპლი მოყვეს, რომელიც სულ ეხება შეიძლება ამ პრობლემას, უნდა მოხდეს უფრო ნელა დაფიქრები. შევიარაღებული თვალითაც შანსი რო ესეა. Calculus Online-ს არგებენ ამას, დიახ. მოკლედ უქმეებზე შაბათ დღეს შრომის და გარჯის შემდეგ დახურული შეხვედრიდან და მანამდეც კომუნიკაციის კომისიის და მთავრობის მიერ ინიციირებულ კანონ პროექტში გარკვეული შესწორებები შევიდა. აი ეს არის ამონარიდი ბატონი ბექაურის განცხადებიდან, რომელიც მისმა პრესამსახურმა შაბათს გაავრცელა დათქმით, რომ მთავარი საკითხი, რომელიც ბიზნესს აწუხებდა, მოხსნილიაო, წილის უნებართვოდ გასხვისება, შერწყმა აქტივების გასხვისება, იმ სპეციფიკური ვალდებულებების შეუსრულებლობა, რომელიც მნიშვნელოვანი ძალაუფლების მქონე ოპერატორებს შეიძლება ჰქონდეთ დაკისრებული. ავტორიზებული და ლიცენზირებული პირების ნაწილში, რა თქმა უნდა, კომისიის უფლებამოსილების ოდნავ გაფართოებაზეა საუბარი, ბრძანებს ბატონი ბექაური ეს თუ ოდნავ არის წარმომიდგენია კლასიკური უზურპაციის დროს რა ხდება, თუმცა არამნიშვნელოვნად, როგორც ამონარიდში ვკითხულობთ, აი რა შუაშია უზურპაცია, აი აქ არ გვეთანხმება ბატონი ბექაური და თავს კვლავ მემარჯვენეობით იწონებს, რადგან ერთის მხრივ კომისიის გადაწყვეტილების არ შესრულებაზე მინიმუმ 4 ჯარიმა უნდა მიიღოს კომპანიამ, ანუ 1 გაფრთხილება და 3 ფულადი ჯარიმა, რომ ჩაერთოს ამ შემთხვევაში დროებითი მართველის მექანიზმი, ასე განმარტა კომუნიკაციების კომისიის თავმჯდომარე. კომუნიკაციების კომისიას ლიცენზიების ან ნებართვების შესახებ მოქმედი კანონმდებლობით მობილურ კომპანიებსა და რადიო კომპანიებში დროებითი მართველის დანიშვნა დღესაც შეუძლია. დამატებით ესეთი ინფორმაციაც ვრცელდება კომუნიკაციების კომისიის პრესამსახურის მიერ.
დაწყებით შეგვიძლია ვთქვათ ისიც გიორგი, რომ მათ შორის ვისაც აინტერესებს პერიპეტიები თუ რაზე შეთანხმდნენ ან რაზე აგრძელებენ საქმიან კამათს ოპერატორები და კომუნიკაციების კომისია, გახლავთ ის, რომ სპეციალური მმართველი კომპანიის წილებს ვეღარ გაასხვისებს კანონპროექტში სავარაუდოდ, სწორედ ეს მუხლი შეიცვლება და სპეცმმართველს კომპანიის აქტივების გასხვისების უფლება აღარ ექნება. თუმცა კანონპროექტის არსებულ რედაქციაში კვლავ შენარჩუნებულია მუხლი, რომელიც კომპანიებში სპეცმმართველის დანიშვნას გულისხმობს. ეს არის ინიციირებულ კანონპროექტში ერთ-ერთი პუნქტი, რასაც ბიზნესი არ ეთანხმება, რადგან მათ აქვს სურვილი და უფლებაც, რომ დამატებით გადახიტონ ამ კანონპროექტზე, შემდგომ უკვე იურისტებმა და კომპანიებმა თავიანთი აზრი კიდევ ერთხელ დააფიქსირონ. კი ბატონო, ასეა, თუმცა არ ამგონია კანონში ცვლილებებზე ელექტრონული კომუნიკაციის შესახებ ამით ამოვიწუროს პერიპეტიები, რადგან არ მიმაჩნია, რომ ამ კანონპროექტის ერთადერთი პრობლემა სპეცმმართველის დანიშვნაა, მისი შესაძლო და უკიდეგანო უფლებამოსილებები თუ წილების გასხვისების შესაძლებლობის უკვე უკან გამოხმობილი პრობლემა, რომელიც დაადასტურა კიდეც ბატონმა ბექაურმა, არამც და არამც, ნელი და სწრაფი მოქმედების ნაღმები საკომუნიკაციო ინდუსტრიისთვის გაცილებით მეტია კანონპროექტში, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს ემოციური საკომიტეტო მოსმენის შემდეგ და რეალურად კავკაზუს ონლაინის გაჯიუტების გამო ინიციირებული ცვლილებები კანონში სერიოზულ შაკიკად მოუბრუნდება მთელ ინდუსტრიას და სექტორს. აი აქ კი ნამდვილად ვეთანხმები კომისიის თავმჯდომარეს შეფასებებში, რომ კომპანიების გაბრაზების საფუძვლები, ციტირებ, შეიძლება იყოს უფრო ღრმა, ვიდრე ეს კანონპროექტია, ეს სრული სიმართლეა, მაგრამ ამ სიმართლეს აქვს ერთი რევერსული მხარე. რომ კომპანიებმა მოსალოდნელი სამთავრობო ცვლილებების შესახებ, ესე იგი, იგულისხმება კანონპროექტში ცვლილებები, ფაქტიური ინიციირების შემდეგ შეიტყვეს. აქვს თუ არა ესეთ ცვლილებების ინიციირების უფლება მთავრობას და მარეგულირებელს? კანონის მიხედვით ცხადია აქვს. თუმცა ნურცის დაგვავიწყდება, რომ თემა ეხება, როგორც გითხარით, ჯერ კიდევ ინერციულად ერთ-ერთ ყველაზე მიმზიდველ საინვესტიციო ინდუსტრიას საქართველოში, რომელსაც ნამდვილად არ აქვს კარგად საქმე ინვესტიციების მოზიდვის კუთხით და როცა ხელისუფლების ყველა შტო თავს იწონებს შინ თუ გარნე პრობიზნესური განწყობებით. ეს ცვლილებები მორიგი დასტურია სხვა ბოლო პერიოდის. მხოლოდ ერთი წლის ცვლილებებს მოგიყვანთ მაგალითად, რომელსაც სახელმწიფო ცალმხრივად იღებს და შემდგომ მათთვის კომფორტულ სატელევიზიო ეთერებიდან იწონებს თავს გასაოცარ ბიზნეს კლიმატზე საქართველოში ინვესტორებისთვის, რომელიც უკვე არც ადგილობრივი და არც პანამელი ინვესტორებისთვისაც აღარ არის მიმზიდველი. ხელისუფლების ორთავე შტომ ბოლო პერიოდში გამოავლინეს მეტი მხარდაჭერა დაჩქარებული და გაუაზრებელი გადაწყვეტილებების მიმართ, ვიდრე ბიზნესთან ერთად ემსჯელად და მიეღოთ რეალურად დაბალანსებული და შედეგზე ორიენტირებული გადაწყვეტილებები და არა დისკრეციული უფლებების უკიდეგანო ულიმიტო სივრცე, რომელიც არც მთავრობას და არც მარეგულირებელს ისედაც არ აკლია, განსაკუთრებით კომუნიკაციების სფეროსთან ერთად შეგახსენებთ ბოლო წლების წიაღსვლებს გარკვეული მიმართულებებით. სამედიცინო სფეროში, სადაც ინდუსტრია ასევე ითხოვს გარკვევას თუ რას ემსახურება ცვლილებები, რომელსაც პარლამენტში ეცნობიან. და შემდგომ კომიტეტის თავმჯდომარეები, რომლებიც სრულიად შეძლებელები არიან პერიოდულად, მაგალითად ამბოხის თუ მშვიდობის პირობებში ქართული ოცნების ცალკეული ინიციატივის ბრმა მხარდაჭერასთან, ბოლომდე დისკრედიტირებას უკეთებენ პარლამენტის ინსტიტუტის ისედაც მყიფე ავტორიტეტს. გავიგეთ, რომ შემდგომი პარლამენტი ამაზე უკეთესი იქნება, ვიდრე არის დღეს. ღმერთმა გისმინოთ და პეტრე პავლოვასაც გილოცავთ. მაგრამ საპარლამენტო კომიტეტის პატივცემულო თავმჯდომარეობო, თქვენ რა გააკეთეთ, რომ ბიზნესის ხმა პარლამენტში ისმოდეს და ხდებოდეს საღი აზრის გათვალისწინება? რა გააკეთეთ, რომ ბიზნესთან მოხდეს წინასწარი დარგობრივი კონსულტაციები და ფაქტის წინაშე არ დააყენოთ საკუთარ კომიტეტებზე? სად და რა ფორმით აჩვენეთ ამ მიმართებით დამსახურებული ადგილი და თუ მიუჩინეთ ამგვარი სხვადასხვა მავნებლობების ინიციატორებს? მე მგონია, რომ არა. რადგან არ მახსენდება, მხოლოდ ერთადერთი შემთხვევაა, როცა ბიზნესის, უпростоრად ბიზნესმენების მოგუდული ხმის ფონზე ლამის ამბოხი მოაწყვეთ. საჯაროდ არ დაეთანხმეთ ამ ბიზნესმენს, ანუ თქვენს პოლიტიკურ მენტორს და ამას ლამის ქვეყნის რეპუტაცია სრულად გადააყოლეთ. იმ ფონზე, რომ ის საკმაოდ სერიოზულად დაზარალდა ქვეყნის რეპუტაცია ისედაც. ახლა კი მორიგი ჯერი კავკასუს ონლაინია და მოდი ბარემ იქნებ ყველას მიეჩინოს თავისი ადგილი დაწყებული ელექტროკომუნიკაციების ოპერატორობიდან და იქვე რადიოები და ტელევიზიები.
დიახ, ტელევიზიებიც, რადგან ხედავთ თქვენგან ნახები სარეკლამო ბაზრის მდგომარეობას, რომელიც სულ ზღაფავს იმის გამოც, რომ სრულიად უმისამართო ეკონომიკური პოლიტიკის ფონზე, რომელსაც ზემოდან პანდემია დაემატა, გასული წლების რეგულაციებმა მოაკლო რაიმე ტიპის ზრდის პერსპექტივაც კი სარეკლამო ბაზარს, ისედაც ორკაპიკიან სარეკლამო ქართულ ბაზარს, რომელიც დაახლოებით იმხელა, რასაც Unilever-ი ახლა აუქმებს Facebook-ში განთავსებებს წლის ბოლომდე. და ბოლოს გარდა არსებული საფრთხეებისა, რატომ არის საფრთხილო აღნიშნული ცვლილებები და რატომ არის განსაკუთრებულად პრობლემური სპეცმმართველის დანიშვნა. ამის თქმის თავი აი ამ შინაარსით ამ კომპანიების, მათ შორის იქ დამსწრე კომპანიების წარმომადგენლებს არ ექნება და ამის მიზეზი არის ძალიან ბევრი. ბიზნესი, ხელისუფლება, პერსონალური დამოკიდებულებები. თუმცა Forbes-ის კვირის შემდეგ საკვირაო გამოშვებაში აუცილებლად შემოგთავაზებთ ექსკლუზიურ ინტერვიუს კავკასუს ონლაინის ახალ მეპატრონე კომპანიასთან და მოგიყვებით კიდევ ერთ ცალკე ისტორიას, რომელიც არ ეხება კავკასუს ონლაინს, მაგრამ ეხება გარემოსა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს რამდენიმე წლის წინანდელ გადაწყვეტილებას. თუ როგორ დაინიშნა სპეცმმართველი კონკრეტული დროით და მიზნებით, რა ვითარებაში და რა კონკრეტული მიმართებების ფონზე მოხდა ეს ამბავი, მიუხედავად იმისა, რომ არც დღევანდელი პარტნიორები იმ კონკრეტული გადაწყვეტილების გამო გარემოს დაცვის სამინისტროში არ არიან დღეს ერთმანეთთან ჩვეული დავის რეჟიმში. აი ეგერ უკვე ორი თემას დაგიანოსეთ მომავალი Forbes-ის კვირის გადაცემისა. ცხადია იქნება ბევრი სხვა საინტერესო თემა და ცხადია ამ დიდ გაუგებრობასთან ერთად ჩვენი ყურადღება არასდროს მოაკლდებათ კომპანიებს რეალურ საქმეშიც. მანამდე ერთი თემა, რასაც შევეხეთ Forbes-ის კვირაში და საჭიროდ ჩავთვალეთ, რომ დღეს დილითაც დამატებით განვაახლოთ ინფორმაცია სილქნეტმა თავისი პირველი წლიური ანგარიში გამოსცა და ამით ის საქართველოში მოქმედი მცირე კომპანიათა რიცხვს შეუერთდა, რომლებიც საერთაშორისო ინვესტორებისათვის უშვებენ ეგრეთ წოდებულ annual report-ებს. ანგარიშებიდან ვიგებთ 2019 წელი სილქნეტისათვის საკმაოდ წარმატებული რომ იყო. კომპანიის EBITDA 7.8%-ით გაიზარდა მიუხედავად არასახარბიელო ფაქტორებისა, მათ შორის ისეთების, როგორც იყო გაზრდილი კონკურენცია, ზარის დასრულების ტარიფის შემცირების ნეგატიური ეფექტი და ეროვნული ვალუტის გაუფასურებაც კი. მნიშვნელოვანი იყო $200 მილიონი ევროობლიგაციების გამოშვება და ფაქტი, რომ სილქნეტის აქციები ივაჭრება როგორც ირლანდიის, ასევე ადგილობრივ ქართულ ბირჟაზე. ეს მხოლოდ დასაწყისია, თორემ თავის მხრივ კომპანიაზე ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი ამბები ყოველთვის გვაქვს საქმიანი მაყურებლისთვის გასაზიარებელი. COVID-19-ის გავრცელებით ჩვენ თითქმის სრულიად გავხდით დამოკიდებულები ინტერნეტ კავშირზე და ინტერნეტის მოხმარების მაჩვენებელი ამ პერიოდში წარმოუდგენლად არის გაზრდილი მთელ მსოფლიოში და რა თქმა უნდა საქართველოშიც. რიცხვები კონკრეტული გასულ კვირასაც გაგაცანით და შემიძლია გითხრათ, რომ დღეს მობილური ქსელის დატვირთვა 7-ჯერ გაზრდილ მაჩვენებლებს დებს. ნინი ლონგურაშვილი არკოვდა, რამდენად მზად დახვდა ამ რეალობას სილქნეტი, რა შეცვალა კომპანიამ და რა მიმართულებით მოახდინა მოდერნიზაცია ქვეყნის მასშტაბით. იქამდე იმასაც გეტყვით, რომ თბილისში 4.9 სწრაფი გიგაბიტ LTE ტექნოლოგია გამოშვებული და რეგიონებში სწრაფი 4.5G მობილური ინტერნეტი მოქმედებს. დღევანდელ რეალობაში ყველა სფერო COVID-19-ისგან გამოწვეული შეზღუდვების გამო შეცვლილ პირობებს მოერგო. ბოლო რამდენიმე თვეა მსოფლიო ავტომატურად გადაერთო დისტანციურ სამუშაო გრაფიკზე და დასაქმებული ადამიანები მუდმივ ინტერნეტ კავშირზე არიან. ინტერნეტის მოხმარების მაჩვენებლები გაზრდილია მთელს მსოფლიოში და ცხადია საქართველოშიც ასეა. სილქნეტი ამ რეალობას მზად დახვდა. კომპანია მთელი საქართველოს მასშტაბით ქსელის გაძლიერება ჯერ კიდევ მაშინ დაიწყო, როდესაც საქართველოში პირველი მობილური ოპერატორი ჯეოსელი შეიძინა. მაშინ სილქნეტმა ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად ჯეოსელის ქსელის მოდერნიზება დაისახა მიზნად და აცხადებს, რომ ეს მისია დღეს შესრულებულია. ყველაზე სწრაფი 4.5G მობილური ინტერნეტით მთელი საქართველო დაიფარა, თბილისი კი 4.5G-ზე 7-ჯერ სწრაფი გიგაბიტ LTE ტექნოლოგიამ მოიცვა. ამ მიზნის მისაღწევად სილქნეტი მსოფლიოს ისეთ წამყვან ტექნოლოგიურ გიგანტებთან თანამშრომლობს, როგორებიც კომპანია Ericsson და Huawei-ა. სილქნეტი დასავლეთ საქართველოში მობილური ქსელის მოდერნიზებას კომპანია Huawei-სთან თანამშრომლობით ახორციელებს, ხოლო აღმოსავლეთ საქართველოში Ericsson-თან ერთად. 2019 წლის განმავლობაში სილქნეტმა ინვესტირება გაწია იმისათვის, რომ მომხმარებლებისთვის შეეთავაზებინა ეგრეთ წოდებული გიგაბიტ LTE, რომელიც Ericsson-ის უახლესი ტექნოლოგიური მიღწევებისა და სილქნეტის უნივერსალური სიხშირული სპექტრის ერთობლიობით განუხორციელეთ. ქსელის ამგვარი მოდერნიზების პირობებში მომხმარებელს მიეწოდება თბილისის მასშტაბით ყველაზე სწრაფი 1 გიგაბიტი წამამდე სიჩქარის მობილური ინტერნეტი. ეს არის ამ ტექნოლოგიის თეორიული სიჩქარე, რასაც მობილური საბაზო სადგური ერთი მომხმარებლისთვის ავითარებს.
Huawei და Silknet 10 წელზე მეტია პარტნიორები არიან. Ამ დროის განმავლობაში ბევრი წარმატებული პროექტია განხორციელებული, რაც მაღალ ხარისხს უზრუნველყოფს. Ამ პერიოდში შეიქმნა 300 ახალი LTE 4.5G საიტები. მობილური ინტერნეტის სიჩქარე გაიზარდა 37%-ით და მიაღწია საშუალო 28 მეგაბიტ სიჩქარეს. 4.5G-ით დაფარვა გაიზარდა 62%-ით და შეადგინა 4141 კვადრატული მეტრი დასავლეთ საქართველოში. 2018-2019 წლებში განხორციელდა Silknet-ის მობილური ქსელის მოდერნიზაცია და ოპტიმიზაცია, რის შედეგადაც გაუმჯობესდა დასავლეთ საქართველოში მობილური ინტერნეტის დაფარვა და სიჩქარე. ასევე ქალაქ ბათუმში გაეშვა გიგაბიტიანი სადგურები, რომელიც უზრუნველყოფს მომხმარებლისთვის ულტრასტრაფი მობილური ინტერნეტის სიჩქარეებს. განხორციელებული სამუშაოების შედეგად დასავლეთ საქართველოში Silknet-ს აქვს ყველაზე სწრაფი ინტერნეტი. კომპანია მობილური ქსელის გაძლიერების მიმართულებით მუშაობას დღესაც აგრძელებს და აქ გაჩერებას არ აპირებს. Silknet-ის მობილურ ქსელს დღეს 2 მილიონამდე ადამიანი იყენებს და ამასთან Silknet-ი ისეთი ინდუსტრიების გვერდით დგას წლების მანძილზე, რომლებიც ქვეყნის ეკონომიკური გაძლიერებისა და სტაბილურობის გარანტიას ქმნიან. საქართველოს საბანკო სექტორის ლიდერი ბანკი Silknet-ის მობილური ქსელით უკვე 15 წელია სარგებლობს. TBC-სათვის ხარისხი მნიშვნელოვანია, ამიტომ მათთან საქმიანი პარტნიორობა უწყვეტად მიმდინარეობს. ის დიდი ინვესტიცია, რომელიც Silknet-მა ბოლო პერიოდის განმავლობაში განახორციელა, არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ჩვენთვის, იქიდან გამომდინარე, რომ ვცდილობთ გადავიდეთ მაქსიმალურად სერვისების მიწოდებაზე დისტანციურ რეჟიმში და განვავითაროთ ეს მიმართულება. განსაკუთრებით ბოლო პერიოდმა დაგვანახა ამის საჭიროება და დაგვანახა იმის საჭიროება, რამდენად მნიშვნელოვანია ქვეყნის მასშტაბით იყოს სრული მოცვა, ხო? ინტერნეტის კუთხით იქნება ეს თუ ნებისმიერი სხვა საკომუნიკაციო საშუალებით. Gulf Georgia, რომელიც ქვეყანაში 140 ავტოგასამართ სადგურს აერთიანებს, Silknet-ის დიდი ხნის აბონენტია. ჩვენთან საუბარში ნინჩო ჯიბლაძე საქმიანი თანამშრომლობის საწყისებს იხსენებს. 2010 წლის 27 დეკემბერს პირველი 15 ბარათი წამოვიღეთ და ასე დაიწყო ჩვენი ურთიერთობა. სარგებლობთ მრავალმხრივი კორპორატიული ურთიერთობებით, ანუ გვაქვს მომსახურება, რომელიც სრულად მოიცავს ინტერნეტს და ეს ავტომატიზაცია არასოდეს შეფერხებულა. Silknet-ის კომპანიების პორტფელში Iberia Business Group-ს დიდი ხანია საპატიო ადგილი უჭირავს და მათი თანამშრომლობა მაღალ ხარისხს ეფუძნება. საქართველოს ბაზრის გიგანტი საავტომობილო ჰოლდინგის პარტნიორობა Silknet-თან წლებს ითვლის. მას შემდეგ რაც შეიძინა Silknet-მა GeoCell-ი, მე როგორც ვიცი 100% ქართული ინვესტიცია და საკმაოდ კარგია და უსურვებს წარმატებებს და საკმაოდ ბევრი სამუშაოები გასწიეს მათ იმისთვის, რომ მაქსიმალურად კარგი ხარისხი შეეთავაზებინათ მომხმარებლებისთვის. ჩვენ საკმაოდ ლოიალურები ვართ მათ მიმართ და საკმაოდ კარგად აკეთებენ თავის საქმეს. FS საქართველო ლუდინა ტახტარის მწარმოებელი კომპანია მთელს ქვეყანას ამარაგებს თავისი პროდუქციით უკვე მრავალი წელია. კომპანიის საჭიროებებიდან გამომდინარე პარტნიორებთან მუდმივი კავშირი მნიშვნელოვანია. Silknet-ი კი ამის მთავარი გარანტია. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ზოგადად საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიები არის ისეთი სფერო, რომელიც სწრაფად ვითარდება, შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ინვესტირების გაკეთება, ინვესტიციების გაკეთება, რასაც GeoCell ყოველთვის აკეთებს Silknet-ი ახლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რასაც ჩვენ ყოველდღიურ საქმიანობაში ხედავთ კიდეც ამ შედეგს. სწრაფი ინტერნეტი ეს არის საშუალება, რომლითაც შეგვიძლია დისტანციის გაქრობა, ონლაინ შეხვედრების ჩატარება, ურთიერთობა და ეს ყველაფერი იმის მიუხედავად, თუ სადვი მყოფებით და რა მანძილი გვაშორებს ერთმანეთთან. რეგიონებში მობილური ქსელის გაძლიერებაც ამას ემსახურება. დღეისათვის დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს შემაერთებელი მაგისტრალიც ასევე არის სწრაფი ინტერნეტით დაფარული და ეს მომხმარებელს პრაქტიკულად უწყვეტ რეჟიმში მობილური ინტერნეტის სარგებლობის საშუალებას აძლევს. სტრატეგია არ იცვლება და მიზანიც მხოლოდ ერთია: მომხმარებელს შესთავაზოს მაღალი ხარისხის მომსახურება. ახლა ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს კვლავ საფონდო ბირჟების მიმოხილვით, ნახოთ როგორი გააგრძელა ბირჟამ ფუნქციონირება 9 კომპანიის დილისტინგის შემდეგ და გაიზარდა თუ არა ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალისტული ქართული კომპანიების ღირებულება. ლევან, გისმენთ. ანა, საქართველოს საფონდო ბირჟაზე უკვე გადავედით ზაფხულის მილევად რეჟიმზე, როცა თითქმის აღარ გვაქვს გარიგებები, თუმცა Liberty Bank-ის და M-Quadrat-ის მცირე აქტივობები მაინც მრავალფეროვანს ხდიან მიმოხილვას. საოჭრო სესიების დროს სააქციო საზოგადოება Liberty Bank-ის 130,000-მდე აქცია გასხვისდა და თითოეულის ფასი 2 თეთრამდე იყო, შესაბამისად ტრანზაქციის ღირებულებამ 2161 ლარი შეადგინა. როგორც გითხარით, Liberty-ის გარდა M-Quadrat იყო, რომლის ფასიან ქაღალდებზეც აქტივობა ჰქონდა გასული 7 დღის განმავლობაში. კომპანიის 16 ობლიგაცია გაიყიდა და ჯამურმა ღირებულებამ
მიღებამ $16,006 შეადგინა. მეტი სიახლე არ გვაქვს. გასული მიმოხილვის დროს კი უკვე გითხარით, რომ 9 კომპანიამ დატოვა საქართველოს საფონდო ბირჟა, რადგან მათზე 6 თვის განმავლობაში არც ერთი გარიგება არ დადებულა. უნდა წავიდეთ ლონდონში და ვნახოთ სახელმწიფო კომპანიების ობლიგაციები. ორივეს მცირედი მატება ჰქონდა, როგორც ყოველთვის კორიდორი 0-დან 1%-მდე მერყეობს. საქართველოს რკინიგზის ობლიგაციებს 0.15%-იანი ზრდა ჰქონდა, ნავთობისა და გაზის კორპორაციას კი 0.36%-იანი. ერთი წლის ჭრილში, როგორც ხედავთ, 4-დან 6%-იან მინუსშია ორივე მათგანი, რაც ზოგადად ბირჟებზე არსებული მდგომარეობის ბრჭყალებში დამსახურებაა. ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სადაც 4 ქართული კომპანია დალისტული, მხოლოდ საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის აქციებს ჰქონდა 1%-იანი ზრდა, დანარჩენი კომპანიების ფასიანი ქაღალდები კი გაუფასურდა. რაც შეეხება კონკრეტულ გარიგებებს, BGO-ს აქციებზე 2.14 მილიონი ფუნტის ტრანზაქციები განხორციელდა, TBC ბანკის ფასიანი ქაღალდებზე 1.5 მილიონის, Georgia Capital-ის 1.7 მილიონის, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის რაც შეეხება, მისი 11,824 აქცია გაიყიდა 11,383 ფუნტად. ერთი წლის ჭრილში 4 მათგანი კვლავ მინუსშია და კლების დიაპაზონი 35-დან 57%-მდე მერყეობს. ყველაზე ძვირადღირებული ქართული კომპანია კვლავ საქართველოს ბანკია 513 მილიონი ფუნტით, TBC ბანკი 488 მილიონი ღირს, Georgia Capital-ი 203 მილიონი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი 127 მილიონი ფუნტი. დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც მაისის შემდეგ პირველად შეიცვალა ბირჟის ინდექსი და JSX-ი ამჟამად 86-ის ნაცვლად 91 პუნქტისგან შედგება. როგორც იცით, გვაქვს საბაზრო კაპიტალიზაციის ახალი რიცხვები, რომლის მიხედვითაც მაისიდან ივნისამდე კლება 7 მილიონი ლარი იყო და ამჟამად ეს მაჩვენებელი 1 მილიარდ 827 მილიონი ლარისგან შედგება. მადლობა ლევან, რამდენიმე წუთში უკვე თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდება, რომელიც დღეს ყოველთვის მნიშვნელოვან და თანაბრად საინტერესო თემას მომხმარებელი ჯის ახალი კვლევის შედეგებს გაგვაცნობს, როგორ ხდება სუდანერთის საკვე პროდუქტებში და რა პროდუქტებია ყველაზე სარისკო. ვახტანგ ყობალაძე, საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მომხმარებლის უფლებების დაცვის პროგრამის ხელმძღვანელს უმასპინძლებთ საქმიანი დილას ეთერში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. საჩუქარი თქვენი პატარებისთვის. ჩაასხით გალფში 30 ლარის GeForce-ის საწვავი და მიიღეთ საჩუქრად ვაუჩერი. აღნიშნული ვაუჩერი წარადგინეთ გალფ სტორში და სულ რაღაც 1 ლარად შეიძინეთ გასაფერადებელი. გალფი თქვენი პატარებისთვის. გურუ ჰოლდინგი გთავაზობთ. შეიძინე ბინა ბათუმში პრემიუმ საცხოვრებელ კომპლექსში გურუ სტატუსი 3000 კვადრატული მეტრი კეთილმოწყობილი ეზო.
აქ თქვენ გელოდებათ ზღვის ულამაზესი პანორამული ხედები, ლობი და რეცეპცია, 150 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, ღია საცურაო აუზი, ბათუმის ყველაზე პრესტიჟული უბანი, ახალი ბულვარი, ზღვიდან 150 მეტრი, ტერასა ბოლო სართულზე, გურუ ჰოლდინგი, შენი ზღვისპირა სახლი ბათუმის ბულვარში. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo-G. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideo-ზე. TV პირველის მომსახურებას ინტერაქტივით, სატელეფონო ცენტრით და როუმინგული მომსახურებით უზრუნველყოფს კომპანია Globalcell. Globalcell.G. საუკეთესო სატელეკომუნიკაციო სერვისები მთელ მსოფლიოში. გორგია 22 წლისა, მხოლოდ 3 დღით, 17, 18 და 19 ივლის უპრეცედენტო ფასდაკლებები გორგიაში. შეიძინე 24 კილოვატიანი თურქული წარმოების ცენტრალური გათბობის ქვაბი 1199 ლარად, ვენტილატორი 28 ლარად. შავი ფერის კონდიციონერი 599 ლარად. გორგია, ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. თითქმის ერთი თვე გიორგი შაქარაშვილის მკვლელობიდან და ისევ პასუხგაუცემელი კითხვები. რატომ და ვინ გაიმეტა ასე სასტიკად ახალგაზრდა ბიჭი? გამოიძიებენ თუ არა 19 წლის ფეხბურთელის მკვლელობის საქმეს მაშინ, როდესაც სახელმწიფო კრიმინალზე რეაგირებას აგვიანებს. გამოვიდა გამომძიებელი და თქვა რომ ეს მე გამოიწვევს უფრო სხვა გარჩევებს, უფრო დიდი მასში გადაიზრდება უგვირჩიეს რომ ისე დაეწერა თვითონ შემთხვევით რაღაცას. სამართალდამცველებმა გირჩია ეს ქალბატონებმა რომ ისე დაწერეთ რომ თვითონ წაიქცაო? დიახ. მედიას ადევნებული გამოძიება, სისტემური ხარვეზი, არაეფექტური მუშაობა თუ მიზანმიმართულად ხელის დაფარება. რატომ აგვიანებს სამართალი და რა მიზანი აქვს თვალის დახუჭვას კრიმინალურ ფაქტებზე? ყველაფერი აქვს აბსოლუტურად. აქ რა შეძებიდან ისინი არ თქვენ აი გდირს ყველაფერი აბსოლუტურად. დავით გამოცხადდა განყოფილებაში და დაიწყო პროცესუალური მიმდინარეობა და დაარჩენია ხომ მაგას მიმდინარეობაში რაღაც არ ჩავერჩები და ვერ ჩავერჩები. სახელმწიფო და კრიმინალი, სპორტსმენების სახელმწიფო და კერძო დაკვეთებში, რატომ ვერ ვსწავლობთ ვერაფერს წარსულის მწარე გაკვეთილებზე? რა ხდება და რატომ ხდება გიორგი შაქარაშვილის საქმეში? როგორ მივედით აქამდე? როგორ ქვეყანაში ვცხოვრობთ? საზოგადოება, იურისტები, პოლიტიკოსები, კრიმინალი და პოლიტიკა. ყველა კითხვა ორშაბათს, საღამოს 8 საათზე, საჯარო პოლიტიკაში. როდესაც მოვლენები ჩვენს თვალწინ ელვის სისწრაფით იცვლება, როდესაც ყოველდღე ჩნდება რეალობა, რომელიც ცვლის ჩვენს ცხოვრებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვენ უნდა იცოდეთ არა მხოლოდ ის, რა ხდება, არამედ უნდა იცოდეთ ისიც, რატო ხდება. ჩვენ დავსვამ ყველა კითხვას და გიჩვენებთ ყველა მთავარ მოვლენას პირდაპირ ეთერში. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6 საათზე ანა წერეთლის დღის ამბები. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა.
კონკურენციის სააგენტო მორწლიანი მოკვლევის შემდეგ დაადგინა, რატომ გაძვირდა პური 2018 წლის დეკემბერში და დასკვნის მიხედვით მონიტორინგის შედეგად გამოიკვეთა, რომ 2015-2018 წლებში ხორბლის ბაზრის იმპორტის დონის სტრუქტურა მნიშვნელოვნად იყო შეცვლილი. თბილისის აეროპორტიდან რეგულარულ ფრენებზე შეზღუდვა ევროპის 3 ქალაქზე დღეიდან მოხსნილია. საქართველოს განათლების სამინისტროს ინფორმაციით, პირველ კლასელთა რეგისტრაციის მეოთხე ეტაპის ვადები შეიცვალა. მინისტრის ბრძანებით 2021 სასწავლო წლისათვის საჯარო სკოლებში პირველ კლასელთა რეგისტრაციის მეოთხე ეტაპი 20 აგვისტოს ნაცვლად 13 ივლისიდან დაიწყება და ის 31 აგვისტოს დასრულდება. ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით დაზუსტდა იმ პირთა წრე, რომლებიც მიიღებენ ანტიკრიზისული გეგმით გათვალისწინებულ კომპენსაციებს დაქირავებით დასაქმებული თვეში 200 ლარის ოდენობით კომპენსაციას მიიღებს იმ შემთხვევაშიც, თუ ბოლო სახელმწიფო განაცემი უფიქსირდება კერძო სამართლის სუბიექტიდან, კომპანიიდან, მიუხედავად იმისა, რომ 2019 წლის ივლის-დეკემბერში თვეებიდან ნებისმიერ თვეს ან და 2020 წლის პირველ კვარტალში ხელფასს იღებდა საბიუჯეტო ორგანიზაციიდან. სამინისტროს ინფორმაციით, ამავე დადგენილებაში შესული ცვლილებებით დამატებით 300 ლარიან ერთჯერად კომპენსაციას მიიღებენ ასევე ის ინდივიდუალური მეწარმე პირები, მიკრო და მცირე მეწარმის სტატუსის მქონე პირები, ასევე ფიქსირებული გადასახადის გადამხდელად რეგისტრირებული ფიზიკური პირები, რომელთაც 2019 წლის საშემოსავლო გადასახადის წლიური დეკლარაცია წარდგენილი ჰქონდათ დადგენილი ვადის დაგვიანებით. ამავე დროს შემოსავლის დამადასტურებელი დოკუმენტების ჩამონათვალს ემატება კომპენსაციის მიღებაზე უფლებამოსილი პირის მიერ სამსახურში წარდგენილი 2019 წლის წლიური საშემოსავლო გადასახადის დეკლარაცია, რომელშიც ერთობლივი შემოსავლის თანხა 0-ზე მეტია. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით, კატარის უმსხვილესი ავიაკომპანია Qatar Airways დოჰა-თბილისი-დოჰა შორის ჩარტერულ ფრენას შეასრულებს. უწყების ინფორმაციით, ამ ფრენის შესახებ ნებართვა გაცემულია. მათივე ინფორმაციით, ამავე რეისზე დარჩენილ ბილეთებთან დაკავშირებით მგზავრობის მსურველებს შეუძლიათ გადამყვან ავიაკომპანიას დაუკავშირდნენ. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ხელშეკრულებების მართვის შესაბამისობის სისტემური აუდიტის ანგარიში გამოაქვეყნა, რომელშიც აღნიშნულია, რომ გამოვლინდა შემთხვევა, როდესაც შპს სახელმწიფო კვებით მოუზრუნველყოფამ შეიძინა ხელშეკრულებით განსაზღვრული ხარისხთან შეუსაბამო პროდუქცია, რაც აუდიტის დასკვნით საბიუჯეტო სახსრების არაპროდუქტიულ ხარჯვაზე მიუთითებს. აუდიტის ანგარიში წერია, რომ შპს სახელმწიფო კვებითი უზრუნველყოფას 2018 წლის მარტი-ივნისის პერიოდში გაყინული საქონლის ხორცით ამარაგებდა შპს როიალ დისტრიბუცია. მიმწოდებელთან გაფორმებული 617,601 ლარის საერთო ღირებულების სამი ხელშეკრულება კი ითვალისწინებდა კომპანიის 50 ობიექტზე 46,600 კილოგრამი უმაღლესი ან და პირველი კატეგორიის საქონლის გაყინული ხორცის მიწოდებას. მიწოდებლის მიერ შემსყიდველისათვის გადასაცემის საქონლის ხარისხის სტანდარტები, ძირითადი მახასიათებლები და სხვა პარამეტრები უნდა ყოფილიყო საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესების, ნორმების და ხელშეკრულებით განსაზღვრული პირობების შესაბამისი. აუდიტი ელის, რომ როგორც მოპოვებულ დოკუმენტებში ჩანს, კომპანიისათვის მიწოდებული ხორცის ხარისხი ხელშეკრულებით გათვალისწინებულ მოთხოვნებს სრულად ვერ აკმაყოფილებდა, რისი მიზეზით კომპანიის მიერ მიღებული პროდუქტების ხარისხზე არასათანადო კონტროლი გახდათ. სახელმწიფოს მხარდაჭერით წნორში კომბინირებული საკვების საწარმოა მოქმედდა, მასში თვეში 80 ტონამდე შინაური ცხოველების და თევზების საკვების წარმოებაა შესაძლებელი. პროდუქციის რეალიზაცია ადგილობრივ ბაზარზე ბრენდის ტაოფუდის სახელით ხდება. საწარმოში ჯამში 900,000 ლარამდე ინვესტიცია განხორციელდა, საიდანაც 600,000 ლარი იყო შეღავათიანი აგროკრედიტის, 300,000 ლარი კი თავად ბენეფიციერის ინვესტიცია. კომბინირებული საკვების საწარმოში ამ დროისთვის 25 ადამიანია დასაქმებული. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, თბილისიდან ონში მგზავრობის დროს საათნახევრით შემცირდა და 6 საათის ნაცვლად 4 საათნახევარი იქნება საჭირო. მათივე ინფორმაციით, ზემო იმერეთი რაჭის დამაკავშირებელი 51 კილომეტრამდე გზის მშენებლობა რეკონსტრუქცია აქტიურ რეჟიმში გრძელდება. გზა საჩხერიდან იწყება და გაივლის ისეთ სოფლებს, როგორიც არის სარეკი, ქვემოხევი, უზუნთა, შქმერი, ბოყვა, ქვაშხიეთი, ზუდალი და საბოლოოდ გზა შეუერთდება ამბროლაური ონის გზას, რომელიც ამბროლაურიდან 20 კილომეტრით არის დაშორებული და ონიდან 5 კილომეტრით. პროექტი 7 მონაკვეთად არის ჯამში დაყოფილი და მისი საერთო ღირებულება 105 მილიონი ლარია, მისი დასრულება კი 2021 წლისთვის არის დაგეგმილი.
უხარისხო ბენზინის ან დიზელის საქართველოში შემოტანა შესაძლოა 30,000 ლარიანი ჯარიმით დაისაჯოს. ეს კანონპროექტი პარლამენტშია ინიცირებული. საუბარია პარლამენტის წევრთა მიერ ინიცირებულ პროექტზე საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ და საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილებებზე, რომელიც გასული კვირის მიწურულს დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის ხდომაზე დეპუტატებს ნინო წილოსანმა გააცნო. ის ამბობს, რომ საავტომობილო ბენზინის და დიზელის ხარისხობრივი ნორმების და გარემოსდაცვითი მოთხოვნების შესრულება ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა. ქვეყანაში ევროპული ნორმების დანერგვის პროცესში აუცილებელია ავტოტრანსპორტის გამონაბოლქვისაგან ატმოსფეროს დაცვის და საწვევის ხარისხის საკითხის რეგულირება. თბილისის სხვადასხვა მაღაზიებში შეძენილ პროდუქტებში საღებავი სუდან 1 აღმოჩნდა. ეს ინფორმაცია სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრმა გაავრცელა. მათივე ინფორმაციით თბილისის მაღაზიებში ჯამში 41 დასახელების სასურსათო პროდუქტი შეიძინეს და გერმანიის ლაბორატორია ევროფინსში სუდანის ჯგუფის არასაკვები საღებავების შემცველობაზე შესამოწმებლად გააგზავნეს. შემოწმების შედეგად დადებითი პასუხი 5 ნიმუშში დადასტურდა. რომელი პროდუქტები მოხვდა ამ ჩამონათვალში და რამდენად საშიშია სუდან 1 შემცველობა პროდუქტებში. ამაზე თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს უკვე საუბარს საქმიან დილას ეთერში, რომელიც სტუმართან ერთად შემოგვიერთდა. თათია, მოგესალმები და მესალმები შენ სტუმარს. მადლობა ანა, ვიდრე სტუმართან გადავალ, გეტყვით რომ ცხარე საწებელი ჯაკომო, ტომატის კეჩუპი, კალვე, აჯიკა, აფხაზურა ეს, ხათოს აფხაზური აჯიკა და აჯიკა ნენა. ეს არის იმ პროდუქტების ჩამონათვალი, რომელშიც შემოწმების შედეგად ჯანმრთელობისთვის საშიში ნივთიერება სუდან 1 აღმოჩნდა. კვლევის ფარგლებში საქართველოში და საზღვარგარეთ წარმოებული 41 დასახელების პროდუქცია, წითელი წიწაკა, აჯიკა, ტყემალი, ტომატის საწებელი, ტომატპასტა და კეჩუპი შემოწმდა. მომხმარებელი ჯის ცნობით, სურსათში სუდანის ჯგუფის საღებავების გამოყენება აკრძალულია, თუმცა მიუხედავად ამისა, მეწარმეთა ნაწილი მათ მაინც იყენებს პროდუქტისათვის მოწითალო შეფერილობის მისაცემად. ამ საღებავების სისტემატიური მოხმარება ჯანმრთელობისთვის განსაკუთრებულად საზიანოა, ვინაიდან ის ხელს უწყობს სიმსივნის წარმოქმნას და გენების გადაგვარებას. ანალოგიური კვლევის შედეგები მომხმარებელმა ჯიმ 2019 წლის აგვისტოში და ასევე 2020 წლის მარტშიც გამოაქვეყნა, მაშინ არასაკვები საღებავები 9 ნიმუში იქნა აღმოჩენილი. რა ნაბიჯები გადადგა სახელმწიფო მას შემდეგ და რამდენად საკმარისია სურსათის ეროვნული სააგენტოს მხრიდან გატარებული ღონისძიებები. ამ თემაზე საუბარს უკვე საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მომხმარებლის უფლებების დაცვის პროგრამის ხელმძღვანელთან ვახტანგ კობალაძესთან ერთად გავაგზავნებთ, რომელიც დილიდან იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. პირველ რიგში მაინტერესებს რა კრიტერიუმებით არჩევს იმ სასაქონლო ჯგუფებს, რომლებსაც ამოწმებთ და როგორია ამ შემთხვევაში შემოწმების შედეგები. ძირითადად შერჩევა ხდება შემთხვევითი შერჩევის წესით. ანუ ყიდულობთ იმ პროდუქციას, რომელიც ჩვეულებრივად არის ხელმისაწვდომი მაღაზიებში მოქალაქეებისათვის. ამ შემთხვევაში ჩვენ შევარჩიეთ ისეთი პროდუქტი, რომელიც იყო წითელი შეფერილობის იქიდან გამომდინარე, რომ როგორც თქვენც აღნიშნეთ, საღებავების ჯგუფი გამოიყენება პროდუქტისთვის წითელი შეფერილობის მისაცემად. გარდა ამისა, წინა კვლევის შედეგად გამოიკვეთა, შემდეგ უკვე სააგენტო როდესაც ჩაერთო, გამოიკვეთა, რომ ძირითად პრობლემას წარმოადგენდა წითელი წიწაკა. აქედან გამომდინარე, რაშიც იყო წითელი წიწაკა, ვეცადეთ, რომ უმეტესად ეს პროდუქცია ყოფილიყო შეძენილი, ან თავად წითელი წიწაკა, ან გარეული წითელი წიწაკა. თუ შეამოწმეთ ის პროდუქტები, რომელიც წინაზე გამოუვლინდა დარღვევები და ამ შემთხვევაში როგორია მეორადი შედეგების შედეგი? დიახ, ზუსტად მაგის თქმას ვაპირებდი, მათ შორის შევარჩიეთ ის პროდუქტები, რომლებიც ადრე შევამოწმეთ 2019 წელს და 20 წლის დასაწყისში. სამწუხაროდ ორ პროდუქტში ისევ აღმოჩნდა. ეს არის ადგილობრივი წარმოების თუ? ადგილობრივი წარმოების პროდუქტებია ეს. რამდენად გადაიდგა ნაბიჯები, მე როგორც მახსოვს, სოციალურ ეროვნულ სააგენტოს მხრიდან განხორციელდა წითელი წიწაკის იმპორტის საკონტროლის გამკაცრება. რამდენად არის ეს ნაბიჯი საკმარისი იმისთვის, რომ მომხმარებელი დაცული იყოს, ან რა უნდა გაკეთდეს უფრო მეტად ვითარების გაუმჯობესებისთვის? კი, სააგენტომ 2019 წელს ჩვენი კვლევის შედეგების გამოქვეყნების შემდეგ მიაკვლია იმ წარმოებლებს, რომლებისგანაც ჰქონდათ შეძენილი წითელი წიწაკა, იმ მეწარმეებს, სადაც რომელთა პროდუქციაშიც აღმოჩნდა სუდანი და 10 ნიმუშიდან 9 ნიმუშში სააგენტომაც აღმოაჩინა უკვე წიწაკაში, წითელ წიწაკაში აღმოაჩინა საღებავი. აქედან 7 აღმოჩნდა იმპორტირებული, 2-ის წარმოების ვერ მოხდა მიკვლევა, სად იყო წარმოებული და ეს იყო განვითარებული, თურქმენეთიდან იყო, ახლა არ არის დასამალი, შემოტანილი და ამის შემდეგ მიიღო სააგენტომ სპეციალური ბრძანება, რომლის მიხედვითაც
განვითარებადი ქვეყნებიდან შემოსულ ნებისმიერ პარტიას წითელი წიწაკის დაფქული და დაღერღილი სახით უნდა ახდეს ლაბორატორიული კვლევის ოქმი, რომ არ შეიცავს სუდანის ჯგუფის საღებავებს. რომელიც საკმარისია ამ შემთხვევაში იმისთვის, რომ დაცულობა იყოს, ჩვენ თუ ვერ ვაწმობთ ადგილზე რეალურად რა შეიცავს, შეიძლება დასკვნა მოყვებოდეს, მაგრამ არ იყოს სანდო ამ შემთხვევაში. ერთ-ერთი მექანიზმი ეს არის, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორც ვხედავთ, არ აღმოჩნდა ეს საკმარისი და შესაბამისად მეტი კონტროლია საჭირო. ზოგადად ეს პრობლემა ჩვენ წამოვწიეთ იქიდან გამომდინარე, რომ ნაკლები ყურადღება ექცეოდა სახელმწიფო კონტროლის სფეროში სუდანის ჯგუფის საღებავების კვლევას. არაერთი შემთხვევა იყო დაფიქსირებული, რომ ევროკავშირის ბაზარზე საქართველოსგან გატანილი პროდუქციაში აღმოჩნდა სუდანი, რის შესახებაც ევროკავშირმა მერე აცნობა სურსათის ეროვნულ სააგენტოს. აქაც იყო ერთი შემთხვევა, როდესაც ესეთი ფაქტიურად ესეთი კუსტარული რაღაც საწარმო იყო აღმოჩენილი რამდენიმე წლის წინ, რომელიც აწარმოებდა ეგრეთ წოდებულ სუნელებს და იყენებდა ესეთ საღებავს. და ჩვენთან არ არსებობს ლაბორატორია, რომელიც ესეთ ტიპის კვლევებს ჩაატარებს. შარშან ქონდა სააგენტოს მხოლოდ 10 ნიმუშის შემოწმება დაგეგმილი და აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ ჩვენ შარშან წლის განმავლობაში და გადავწყვიტეთ ჩვენ შარშან რომ ესეთი კვლევა ჩვენი ძალებით ჩაგვეტარებინა. წელს სააგენტოს 30 ნიმუშის კვლევა აქვს განსაზღვრული, თუმცა დამეთანხმებით რომ არ არის საკმარისი, რა თქმა უნდა. რა შეიძლება სახელმწიფო დონეზე იყოს გადადგმული ისეთი ნაბიჯები, რომელიც უფრო მეტად დაცულს გახდის ბაზარზე არსებულ სიტუაციას? რა თქმა უნდა, მეტი კონტროლია საჭირო საზღვარზე, მეტი კონტროლია საჭირო ქვეყნის შიგნით უკვე ქსელში განთავსებულ პროდუქციაზე, უშუალოდ მეწარმეებთან მეტი მუშაობა იმისათვის, რომ მათ კარგად გააცნობიერონ ეს რისკი. ბევრი მეწარმე ჩვენი დაკვირვებით საერთოდ არ იყო ინფორმირებული ამ რისკის შესახებ. იმისათვის რომ მათ შეარჩიონ სანდო მომწოდებლები თვითკონტროლი განახორციელონ, იმიტომ რომ პირველ რიგში მეწარმის პასუხისმგებლობაა უნებელი პროდუქციის ბაზარზე განთავსება. აი ამ ღონისძიებების შედეგად შესაძლებელია მდგომარეობის თქვენ ამბობთ მხოლოდ ამ სუდან ერთზე კონკრეტულად ამ ჯგუფზე თუ სხვა მიმართულებებითაც და ის კვლევები, რასაც თქვენ ატარებთ სხვადასხვა ლაბორატორიაში, რამდენად სანდოა, ასე თქვენ, ამას ვკითხულობ, იმიტომ რომ წინა კვლევის შედეგებს თუ გავიხსენებთ, გახსოვს რომ მე რიგმა ქართულმა კომპანიებმა თავიანთი დამატებითი კვლევები ჩაატარეს, სადაც არ დადასტურდა თქვა ასეთი შემცველობა. ამ შემთხვევაში რა გარანტია არსებობს თქვენი კვლევების სიზუსტის? ჩვენ ძალიან დიდი სიფრთხილით ვარჩევთ ლაბორატორიებს, სადაც ვუკვეთავთ კვლევებს. ეს ლაბორატორიები ამ შემთხვევაში იყო გერმანიის ლაბორატორია, რომელიც არის გერმანიის აკრედიტაციის, გერმანული ოფიციალური აკრედიტაციის მქონე. ეს არის ევროფინსი, საერთაშორისო ლაბორატორიული ქსელი, რომელსაც ბევრ ქვეყანაში აქვს ფილიალები და დიდი ნდობით სარგებლობს როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ისე იქაური მომხმარებლის უფლებების დამცველი ორგანიზაციების მხრიდან და მათი რეკომენდაციაც იყო ერთ-ერთი, რომ ეს ლაბორატორია შეგვერჩია. აქედან გამომდინარე, თეორიულად შესაძლებელია, რა თქმა უნდა, გარკვეული შეცდომა მოხდეს, მაგრამ ამის ალბათობა არის ძალიან მცირე. რაც შეეხება იმ კვლევებს, რომლებიც ზოგიერთმა კომპანიამ ჩაატარა და გამოაცხადა, რომ თითქოს და გააბათილეს ჩვენი შედეგები, ესე იგი პირველი კვლევები, რომლებსაც ისინი აქვეყნებდნენ, ანუ ზოგ შემთხვევაში არ იყო მითითებული საერთოდ რომელი პარტია იყო შემოწმებული, იმიტომ რომ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომელი პარტია გამოიკვლიეთ ჩვენ და რომელი პარტია გამოიკვლია თუმცა რაღაცას თუ იყენებს, სისტემატურად იყენებს ალბათ ყველა პარტიაში შემთხვევაში, ხო? რთული სათქმელია, თავისუფლად შეიძლება რომ რომელიღაცა პარტია იყოს დაბინძურებული და სხვა პარტია არ იყოს დაბინძურებული. გეგმები როგორია? და იმით დავამთავროთ თუ შეიძლება რახან ესეთი საკითხი წამოჭერით და ის ანუ პირველი თვეების განმავლობაში ჩვენ შედეგების გამოქვეყნების მერე არ იყო ის პარტია მითითებული მათ ოქმებში, ან სხვა პარტია იყო, ან საერთოდ არ იყო, მხოლოდ 3 თვის შემდეგ გამოჩნდა ოქმში იმ პარტიის დასახელება, თუმცა მინდა ვთქვა, რომ ეს მოხდა, ეს შემოწმება და გაგზავნა მოხდა დამოუკიდებლად, ანუ მათ საკუთარი პროდუქცია გაგზავნეს, არ გარედამკვირვებლები ამას
ამას არ ყავდა და როდესაც ჩვენ შევთავაზეთ ჩვენთან შენახული მაღაზიაში ნაყიდი ქარხნულად დალუქული ნიმუშების ერთობლივად გაგზავნა ლაბორატორიაში, ამაზე გითხრას უარი და ნუ აი დასკვნები მიგვინდია მოქალაქეების. ბატონო ვახტანგ, როგორია გეგმები სამომავლოდ, თქვათ რა რესურსი აქვს მომხმარებელი ჯის, რომ ასეთი ტიპის კვლევები აწარმოოს, სხვადასხვა ტიპის სასაქონლო ჯგუფებში შეამოწმოს იქნება ეს კვებით პროდუქტები, პარფიუმერია თუ ასე შემდეგ, რომელსაც თქვენ ამოწმებთ ხოლმე მიმდინარე. ჩვენი რესურსები საკმაოდ შეზღუდულია, ჩვენ დამოკიდებულები ვართ დონორების დაფინანსებაზე. დღეისათვის შემიძლია გითხრათ, რომ გაგზავნილი გვაქვს საყოფაცხოვრებო ქიმიის პარტია, შესამოწმებლად, პირადი ჰიგიენის საშუალებები, კოსმეტიკა, ბიჟუტერია. რომლის შედეგები როდის ველოდებით უახლოესი, აი კვირების და თვეების განმავლობაში იქნება შედეგები. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი და დარწმუნებული ვარ, სხვა დროსაც არაერთი საინტერესო შედეგი გვექნება, იმედია გაუმჯობესებული ვითარება დაგვხდება ბაზარზე. ვახტანგ კობალაძე, საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მომხმარებლის უფლებების დაცვის პროგრამის ხელმძღვანელი პასუხობდა საქმიანი დილის შეკითხვებს. მადლობა თეთია, შენ და ჩვენ სტუმარს საინტერესოების გაზიარებისათვის. ჩვენ კი განათლების ბლოკი გველოდება წინ, განათლების თემაზე უნდა ვისაუბროთ. ფაქტია, რომ online განათლების როგორც დადებითი, ისე უარყოფითი მხარეები საუკეთესო დავინახეთ გაზაფხულის სემესტრში პანდემიიდან გამომდინარე, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ნელ-ნელა ვსწავლობთ ვირუსთან ერთად ცხოვრებას, რა გეგმები აქვს მსოფლიოს წამყვან უმაღლეს სასწავლებლებს, როგორ აპირებენ ისინი შემოდგომი სემესტრის მართვას. New York Times-მა დაწერა ამასთან დაკავშირებით საკმაოდ ვრცელი სტატია და ამერიკული გამოცემის ინფორმაციებს გაიცნო ანუკა ჯოხაძე, რომელმაც გადაწყვეტა, რომ საქმედელს მაყურებელსაც გაუზიაროს იმ გეგმების შესახებ, რაც განათლების სფეროს მიმართულებით დასავლეთშია. 2020 წლის გაზაფხულის სემესტრი უნივერსიტეტებში სრულად დისტანციურ რეჟიმში მიმდინარეობდა. მიზეზი კორონავირუსის პანდემია იყო. პროცესების გადაწყობა მიუხედავად იმისა, რომ არაერთ წამყვან უნივერსიტეტში ლექციები და სემინარები ონლაინ რეჟიმში პანდემიამდე სტარდებოდა, არც თუ ისე მარტივი აღმოჩნდა. გაზაფხულის სემესტრი კი მიიწურა, მაგრამ რა ელოდებათ სტუდენტებს შემოდგომის სემესტრში, რომლისთვისაც მზადება მსოფლიოს წამყვან უმაღლეს სასწავლებლებში უკვე დაიწყო. ფაქტია, რომ უნივერსიტეტები სააუდიტორო მეცადინეობების აღდგენას აპირებენ, მაგრამ არა ყველა სტუდენტისთვის. სოციალური დისტანციის დაცვის მიზნით უნივერსიტეტები თავიანთი სტუდენტების მხოლოდ 50%-ს მისცემენ საშუალებას, რომ მომავალ სემესტრში დაუბრუნდნენ კამპუსებს და უფრო მეტიც იქ იცხოვრონ. მაგალითად, სტენფორდის მიდგომა ასეთია: პირველ და მეორე კურსელები სააუდიტორო მეცადინეობებს შემოდგომის სემესტრიდან შეუდგებიან, ხოლო შედარებით მაღალ კურსელები ამ დროს განათლებას დისტანციურ რეჟიმში მიიღებენ. მსგავსი მიდგომა აქვს ჰარვარდის უნივერსიტეტსაც, სადაც შემოდგომიდან უნივერსიტეტის კამპუსს თავდაპირველად პირველ კურსელები და განსაკუთრებული საჭიროებების მქონე სტუდენტები დაუბრუნდებიან, ხოლო მაღალ კურსელები განათლებას სახლებიდან მიიღებენ. გარკვეული დროის შემდეგ კი ისინი ერთმანეთს ჩაენაცვლებიან. თუმცა მიუხედავად ამისა, ყველა სტუდენტი განათლებას მაინც ონლაინ ლექციების საშუალებით მიიღებს. ჰარვარდში წლიურად გადასახადი 54,000 ამერიკული დოლარია, თუმცა უნივერსიტეტის სტუდენტებთან პირობას დებს, რომ მომავალი წლის ზაფხულში იმ სტუდენტებს, რომლებიც სახლებიდან იღებდნენ განათლებას, ორ სასწავლო კურსს სრულად დაუფინანსებს. პრინსტონის უნივერსიტეტი კი ერთ-ერთია იმ უნივერსიტეტებიდან, რომლებმაც სტუდენტებს სწავლის გადასახადზე ფასდაკლება შესთავაზა. ეს კი იმიტომ, რომ ისინი განათლებას შეზღუდული რესურსების პირობებში იღებენ. უფრო კონკრეტულად, თუ პანდემიამდე ისინი წელიწადში თითქმის 54,000 ამერიკულ დოლარს იხდიდნენ, შემოდგომის სემესტრში მათი გადასახადი 10%-ით შემცირდება და 48,000 ამერიკული დოლარი იქნება. სტუდენტების რაოდენობის შემცირება უნივერსიტეტების კამპუსებში სასწავლებლების ადმინისტრაციებს საშუალებას მისცემს. ის სტუდენტები, რომლებიც შემოდგომის სემესტრში კამპუსებს დაუბრუნდებიან, ოთახებში შეზღუდული რაოდენობით განათავსონ. ასევე დროებით აღარ იარსებებს საერთო სასადილო და სტუდენტები ოთახებში მიირთმევენ საჭმელს. და ბოლოს, მსოფლიოს უნივერსიტეტების ნაწილი სტუდენტებს საგანგებო კონტრაქტზე აწერინებს ხელს, რომელიც გულისხმობს კონკრეტულ სივრცეებში პირბადეების ტარების ვალდებულებას, ასევე კორონავირუსის ტესტის რეგულარულ გაკეთებას და როგორც მოგზაურობის, ისე სოციალური ურთიერთობების შეზღუდვას. საგანგებო კონტრაქტის დარღვევის შემთხვევაში სტუდენტი შესაძლოა დაჯერიმდეს კიდეც. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. Allstone-ი გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობი ობიექტი, ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს. საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. Allstone-ი, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი.
ზებარათის საბავშვო დღეები იმპექსის საფთიაქო ქსელში. განსაკუთრებული აქციები და სპეცფასები ბავშვთა პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე. 50%-იანი ფასდაკლება გერმანულ ბრენდებზე. For your baby და კოლუდი. 30% ფასდაკლება ჰუმანას რძიან ფაფებზე. ფრისოს რძის შეძენისას ლიბეროს საფენი ნახევარფასად. ჰეინცის ორცალ რძიან ფაფაზე, ანხილის პიურეზე, იგივე ორი პროდუქტის საჩუქრად. Free babies ბოთლზე დამატებითი საჩუქარი. აქციების პარალელურად თვის ბოლომდე დააგროვეთ გასამაგებული ქულების ზებარათზე და გადაცვალეთ ქსელში არსებულ ნებისმიერ პროდუქტში. იმპექსი. კარგია, იქ სადაც შენზე ზრუნავენ. ბათუმში NBG Beach პანორამაში ივლისის გრანდიოზული ფასდაკლება დაიწყო. კვადრატულის ფასი 1800 ლარიდან. იხდით მხოლოდ წინასწარ 5000 ლარს. დარჩენილი თანხის გადახდისაც გეძლევა ჩანსი 36 თვეზე უპროცენტოდ გადაინაწილოთ. ბინების ზღვის და მთის ხედებით, კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. Garda sadaris, aseti super ambavi, sandomis tkvinis apari, upros aproli nam skhari, akhareb tits da padares, verapes ver sheadare, subta da gemrielia, gemoro melit shenia. Trans garda sadaris, aseti super ambavi, sandomis tkvinis apari da gemrieli nam skhari zalian, upros padares, verapes ver sheadare, subta da gemrielia, gemoro melit shenia. Satna khawam dros as sandos, vinari samdonis ეს არის სანდომი, სანდომი ბრენდია და მე მას ვენდობი თამდროს ყველაზე სანდომს. სარემონტო მასალები ერთ სივრცეში. შეიძინეთ შიდა და გარე კარები, მოსაპირკეთებელი ბუნებრივი ქვები, კერამიკული ფილები, ჯაკუზები, აბაზანები, ზოდიში და გაარემონტეთ სიყვარულით. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 235 66 23. გორგია 22 წლისა, მხოლოდ 3 დღით, 17, 18 და 19 ივლის უპრეცედენტო ფასდაკლებები გორგიაში. შეიძინე ლამინატი 40%-მდე ფასდაკლებით. კარი 70%-მდე ფასდაკლებით. სამშენებლო მასალები 60%-მდე ფასდაკლებით. გორგია, ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. გერმანული კომპანია ხოხბაუს პრემიალური კომპლექსი ბათუმი რივიერა, მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი, ზღვიდან მხოლოდ 300 მეტრში. განვითარებული ინფრასტრუქტურა, შიდა პარკინგი, ეზო, რუფტოპ ტერასა აუზით. აირჩიე ბინა თეთრი კარგასით, სრული რემონტით ან ავეჯით და ტექნიკით. ისარგებლეთ სპეციალური შეთავაზებით და სხვადასხვა ფასდაკლებით. ბათუმი რივიერა, თქვენი გონივრული ინვესტიცია. მოდი თბილისი ცენტრალში. ფორმულა კონსტრაქშენი. პირველი ქართული მშრალი ნაზავების ქარხანა აღჭურვილია ულტრათანამედროვე ლაბორატორიითა და მანქანადანადგარებით. ფორმულა კონსტრაქშენი აწარმოებს უმაღლესი ხარისხის წებოცემენტებს, ბათქაშებს, ფითხებსა და თვითწწორებად იატაკს. ფორმულა კონსტრაქშენი მსოფლიო დონის ქართული წარმოება. ავჭალა ანდრონიკაშვილის 29 551 829 923. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. ერთიანი ეროვნული გამოსვლები დაიწყო. სტუდენტებს სულ ცოტა დარჩათ, ვიდრე სასურველ და მათი მომავლისათვის ამ დროისთვის არსებული არჩევანის შესაბამისად პირველ წარმატებას იზეიმებენ. ყველა გადაწყვეტილებას კი თავისი ხიბლი აქვს და სიურპრიზებიც. ხიბლზე და უნივერსიტეტზე ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის სულ ახლახან საშენებული და მოწყობილი ინფრასტრუქტურა პირველად რომ არ გაგახსენდეთ, შეუძლებელი არის. მით უმეტეს სოციალურ ქსელებში სრულად მომხიბვლელი გარემოდან ფოტოები შეგხვდებათ და დარწმუნებული ვარ ყველას და იქვე ჩნდება რა თქმა უნდა კითხვები სასწავლო პროგრამებზეც. რომელზეც ეტაპობრივად ჩვენს პარტნიორებთან ერთად ვაახლებთ ინფორმაციას და დღეს მენეჯმენტის პროგრამაზე უნდა მოგიყვეთ. ამისთვის ნათია სედგენიძე ამ პროგრამის
ზედგინიძე ამ პროგრამის ხელმძღვანელი დავაპატიჟეთ სტუდიაში. მადლობა მას სტუმრობისათვის. ნათია, კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო ის ინფრასტრუქტურა, რაც იქ დაგხვდებათ, რომ არის წარმოუდგენლად მომხიბვლელი და არაქართული რეალობის შესაბამისი, მაგრამ თავისთავად როცა სასწავლო პროგრამებზე ვსაუბრობთ, მნიშვნელოვანია თვითონ პროგრამებზე საუბარი, გარდა იმ გარემოსი, რაც სტუდენტებს დახვდებათ. თქვენ მენეჯმენტის პროგრამის ხელმძღვანელი ხართ. გითხარით ამ პროგრამის განსხვავებულება ამ უნივერსიტეტში რა იქნება და როცა ეს უნივერსიტეტი ამბობს, რომ მე მინდა რომ ვიყო რეგიონში ჰაბი, მინდა რომ სხვა ქვეყნის სტუდენტებიც იყვნენ, რითი იწონებს თავს, რას თავაზობს სტუდენტებს? უნივერსიტეტის ნებისმიერი პროგრამა და ჩვენ გვაქვს სამი პროგრამა. ეს არის მათემატიკის პროგრამა, მენეჯმენტის და კომპიუტერული მეცნიერებების სამივე პროგრამა არის განსხვავებული. მე ახლა ამ შემთხვევაში მენეჯმენტის პროგრამაზე გესაუბრებით, როგორც მენეჯმენტის სკოლის ხელმძღვანელი და რამოდენიმე ფაქტორს დავასახელებ. დავიწყოთ იქიდან, რომ თავად უნივერსიტეტმა, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტმა, ასე ვთქვათ, ახალი ველოსიპედი არ გამოიგონა, არამედ მიუნხენის ტექნიკურ უნივერსიტეტთან ურთიერთთანამშრომლობით გერმანული მოდელი, გერმანული პროგრამა, გერმანული კონცეფცია, მიდგომა, ხარისხი, მათთან თანამშრომლობით შევიმუშავეთ სწორედ მენეჯმენტის პროგრამა, რომელიც არის მცირე ადაპტაციით, ასე ვთქვათ, გარკვეულ რეალობას და გარკვეულ ასევე სტანდარტებსაც მორგებული და ეს პროგრამა არის აპრობირებული. აპრობირებული საერთაშორისო ბაზარზე, გერმანიაში, ევროპის ქვეყნებში, ეფექტური, ეფექტიანი და ასე შემდეგ. ანუ ეს არ არის საცდელი პროგრამა, რომელზეც შეიძლება კითხვის ნიშანი დაისვას, გაამართლებს თუ არ გაამართლებს. ეს არის საერთაშორისო სტანდარტის მიხედვით შემუშავებული. მეორე, რასაც გამოვყოფდი ამ პროგრამაში, ეს არის ის, რომ იცით, ძალიან ხშირად ადამიანებს, როდესაც ესმის სიტყვა მენეჯმენტი, ცოტა მაინც ორაზროვანია, ხო? აი მენეჯმენტი, მართვა. და მეორე შეხედულება, რომ აი არაფერიც არ არის, მაგრამ სათავე ზოგადია, თან კონკრეტულია და ცოტა გაუგებრობას იწვევს რა არის ახლა ეს მენეჯმენტი. აი აქ არის ძალიან საინტერესო რამ. მენეჯმენტის პროგრამა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში მესამე კურსიდან გულისხმობს 5 მიმართულების არჩევას. ანუ სტუდენტი მესამე კურსზე ირჩევს 5 პროფესიული, ასე ვთქვათ, მიმართულებიდან კონცენტრაციას ვეძახით მას აკადემიურ ენაზე 5 მიმართულებას, 5-დან ერთ-ერთს. ერთ-ერთი ეს გახლავთ მაგალითად ინოვაციები და მეწარმეობა. ანუ თუ სტუდენტს აქვს იდეა, თუ სურს საკუთარი სტარტაპი, თუ უნდა რაღაც იდეების გენერირება, ხო, საკუთარი ბიზნესის წამოწყება, მას შეუძლია არჩიოს ინოვაციები, პროფილურად სპეციალობაზე გადადის. 5. თუმცა ეს ყველაფერი ერთიანდება მენეჯმენტის, ასე ვთქვათ, სახელწოდების ქვეშ და ეს არ არის ზოგადი, არამედ არის კონკრეტული, სადაც ერთ-ერთი არის ინოვაციები და მეწარმეობა. აი ძალიან საინტერესოა, რომ ახლა მაგალითად მიუნხენის ტექნიკურ უნივერსიტეტს ზუსტად ამ პროგრამაზე სტუდენტები მუშაობენ ფრინავი ტაქსის გამოგონებაზე, ხო? ანუ ეს არის რაღაცა პროექტი, რომელსაც მენეჯმენტის პროგრამის სტუდენტები შეიმუშაებენ სწორედ ინოვაციების და მეწარმეობის ფარგლებში, ანუ აი მიმართულების ფარგლებში. მეორე მიმართულება, რომელიც ასევე შეუძლია სტუდენტს არჩიოს, ეს არის ფინანსები და საბუღალტრო საქმიანობა, მაგრამ ეს არ არის უბრალოდ ფინანსები, ეს არის ფინანსები თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით. მესამე ეს არის ეკონომიკა და პოლიტიკა. სურს გახდა ეკონომისტი, სურს გააკეთო მაკრო-მიკრო ანალიტიკა, სურს დადო დასკვნები, სურს შეიმუშაო გარკვეულ დონეებზე ეკონომიკური სტრატეგიების სიმულაციები, მაშინ კი ბატონო, აი ეს მიმართულებაც არსებობს. არსებობს მეოთხე მიმართულება, ეს არის მარკეტინგი, სტრატეგია და ლიდერობა. თან ახლა COVID-მა აჩვენა, რომ რეალურად მთელი მსოფლიოს მასშტაბით კომპანიები გადავიდნენ ხომ ეს დიჯიტალ მარკეტინგზე და რეალურად კიდევ უფრო წინ წამოვიდა როგორ გააპიარება დაჩქარდა პროცესები და სწორედ ისევ ტექნოლოგიებთან თანწყობით მარკეტინგის მიმართულება, სტრატეგია ლიდერობასთან ერთად ამის უნიკალურ შესაძლებლობას გაძლევს. და მეხუთე, ეს არის ოპერაციების მართვა, ოპერაციები და მიწოდების ჯაჭვი. მარტივად რომ თქვა, ეს არის სტუდენტს შეუძლია ნებისმიერი ტიპის კომპანიაში ააგოს ბიზნეს პროცესების ალგორითმი. ანუ დაალაგოს, ააწყოს პროცესები ნებისმიერი ტიპის სისტემაში. ეს იქნება ბიზნეს კომპანია, საზოგადოებრივი თუ საჯარო სექტორი. ანუ მენეჯმენტი ეს არ არის ზოგადი, ეს არის ქუდი, ასე ვთქვათ, სახელწოდება, რომელიც აი ამ 5 მიმართულებას მოიცავს. ეხლა
მესამე, ხო, ანუ ისევ თქვენ კითხვას რომ დაუბრუნდეთ. მესამე არის ის, რომ მანამ სანამ სტუდენტი მესამე კურსზე აარჩევს, რომელი მიმართულებით წავიდეს, ის სწავლობს გაძლიერებულად ტექნიკურ საგნებს. ის სწავლობს მაგალითად მათემატიკას, იმიტომ რომ ისევ ტუმის ყველა მიმართულება სჭირდება, იმიტომ რომ 21 საუკუნეში ამ სპეციალობის ამ კურსდამთავრებულს უნდა შეეძლოს ლოგიკური აზროვნება, უნდა შეეძლოს მათემატიკის ცოდნა, უნდა შეეძლოს მულტიდისციპლინური, ანუ სხვადასხვა პროფილის მქონე ადამიანებთან კომპიუტერული მეცნიერებები იქნება, მათემატიკის სპეციალისტები თუ საბუნებისმეტყველო დარგის სპეციალისტებთან კომუნიკაცია, ლოგიკური აზროვნება, დასკვნების გაკეთება, იმიტომ რომ მათემატიკა ეს არ არის, ასე ვთქვათ, თეორიული მათემატიკა, ეს არის პრაქტიკული გამოყენებადი მათემატიკა, რომელსაც ჩვენ ელემენტარულად, როცა სესხის აღება გვინდა, მაშინაც კი გვჭირდება გარკვეული მათემატიკური უნარები. მით უფრო, როდესაც მართლაც არ გვაქვს საქმე, მაშინაც გვჭირდება მათემატიკური. ეს არის ზუსტად ტუმის ანუ მიუნხენის ტექნიკური უნივერსიტეტის კონცეფცია, რომელიც ამბობს, რომ ნებისმიერი პროგრამის ბაზის მნიშვნელოვანი ნაწილი უნდა შედგებოდეს სწორედ მათემატიკური და ესე ვთქვათ, ტექნიკური კომპონენტებისგან. კიდევ რასაც დავამატებ, ეს არის გაძლიერებული ინგლისური, კერძოდ ბიზნეს ინგლისური და ბიზნეს ინგლისური, რომელიც პირველ, მეორე, მესამე სემესტრებშიც ისწავლება. შემდეგი მესამე, მეოთხე კრიტერიუმი, რომლითაც გამოვყოფთ ამ პროგრამას, როგორც გამორჩეული პროგრამა, ეს გახლავთ სავალდებულო სტაჟირება. სავალდებულო ხას უსვობ. აქ რა როლი აქვს უნივერსიტეტს? აქ სწორედ ის როლი აქვს, რომ არსებობს სტუდენტური სერვისი, თავად პროგრამა თავისთავად სტუდენტზე ორიენტირებული, რომელიც ამბობს, რომ მე შენ გაგავლებინებ სტაჟირებას, რა თქმა უნდა, შენი აკადემიური მოსწრებაც მნიშვნელოვანია და რაც უფრო იყო ჩაღებ, როგორც სტუდენტი, მე შენ დაგეხმარები გრანტების საშუალებით, საზღვარგარეთ, სამუშაო, ასე ვთქვათ, ადგილით, სადაც შენ აი პრაქტიკულ სტაჟირებას გაივლი, ისევე როგორც საქართველოს ბაზარზე, ხო? სხვადასხვა რეკომენდაციები და აქ უკვე კომუნიკაციის კომუნიკაცია, კოორდინაცია, რა თქმა უნდა, მენტორშიპი, რომელიც უნივერსიტეტის შიგნით არსებობს და იარსებებს და სტუდენტზე ორიენტირებული იქნება თავისთავად. შემდეგი კიდევ რასაც გამოვყოფდი, ეს არის დასაქმების ნაწილი. ანუ ნებისმიერ სტუდენტს და მის აბიტურიენტს და მშობელს რა უნდა? უნდა რომ მისი შვილი სწავლობდეს ისეთ უნივერსიტეტში, სადაც ინფრასტრუქტურა უკვე ვახსენეთ, არის მაქსიმალურად კარგი და ეს არის უნიკალური გარემო და ეს ყველა ვნახეთ. მეორე, ეს არის პროგრამა, რომელიც მისცემს ცოდნას, უნარებს და სწორ დამოკიდებულებებს იმ პროფესიული საქმის მიმართ, რომელსაც ირჩევს თავისთავად სტუდენტი, განსაკუთრებით მესამე კურსიდან უკვე ჩამოყალიბებულია და ხვდება რომელი მიმართულებით უნდა უღირს და ურჩევნია და მესამე ეს არის კარგი სტუდენტური ცხოვრება, ხო? ანუ სტუდენტური ცხოვრება, რომელიც მისთვის იქნება დასამახსოვრებელი და შესაბამისად შედეგი ეს არის დასაქმება, დასაქმების უზრუნველყოფა. აქ უნივერსიტეტს და სტუდენტსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ხო? ერთის მხრივ სტუდენტიც უნდა იყოს ყოჩაღი, მოტივირებული, ამ მხრივ უნივერსიტეტი ყველა რესურსს უქმნის, ყველა პირობას, ინფრასტრუქტურული, პროფესურა, პროგრამა, მასზე ორიენტირებული ინდივიდუალური სწავლების მიდგომები, უამრავი გრანტები, რომლითაც ვამაყობთ და ამაყობს ჩვენი უნივერსიტეტი, იმიტომ რომ ეს არის უნიკალური შესაძლებლობა, რომ სახელმწიფო უნივერსიტეტი რთულია იპოვო მიმართულება და რთულია იპოვო ისეთი წარმომადგენელი ჩვენს სოციალოგრამაში, ვისაც არ ექნება შესაძლებლობა რაიმე დაფინანსება მოიპოვოს. ყველა პირობა სწავლის ყველანაირი მერბა და იცით რა არის, აი მე სულ ვამბობ ხოლმე ერთ რამეს, ახ ჩვენი აბიტურიენტებიც ალბათ გვისმენენ. ძალიან მინდა რომ ასე ვთქვათ, წარმატებები უსურვა მათ ეხლა ციებ-ცხელება, გამოცდებს აბარებენ და წარმატებები უსურვა და ეს სამი რამე არის, რაც პროფესიის არჩევის დროს ძალიან მნიშვნელოვანია ყოველთვის. და როგორც უნდა იფიქროს, როგორც აბიტურიენტმა, ასევე ნებისმიერი ასაკის ადამიანმა, ვინც ფიქრობს, რომ თავისი პროფესია შეარჩიოს, ეს არის რა გამომდის კარგად. რა გამომდის, რა არის ის კარგად, რაც შემიძლია რომ გავაკეთო. მეორე ეს არის რისი კეთება მომწონს, აი რაც გულით მიხარია, მაგალითად მომწონს მათემატიკური ანალიზი, მომწონს ციფრები, მომწონს ლოგიკა, ხო, მომწონს რაღაც ალგორითმები და მესამე ეს არის სად გადამიხდიან ფულს, ანუ სად დავსაქმდები. აი ზუსტად ეს ნაწილი მინდა რომ უფრო მეტად გითხოთ, თქვენ ყველა კრიტერიუმის დასახელებისას თან იშველიებთ, რომ დღეს ეს არის მოთხოვნა, დღეს ამაზე არის ორიენტირი. 5
მიმართულება დაასახელეთ, რომელზეც უფრო ვიწროდ კვალიფიკაციას, თქვათ, გაღრმავება მოხდება სტუდენტების. დარწმუნებული რომ არის კიდევ ბევრი სხვა მიმართულებაც, მაგრამ თქვენ აქცენტს აკეთებს ინოვაციებზე, სიახლეებზე. ეს იყო მთავარი კრიტერიუმი. ასეთი შთაბეჭდილება რჩება ყოველ შემთხვევაში, როდესაც ეს პროგრამა დგებოდა, რომ მომავალზე გათვლილი ყოფილიყო და რამდენ ხანში ერთხელ შეიძლება თუნდაც თქვენი პარტნიორი გერმანული უნივერსიტეტიდან გამომდინარე განახლდეს ეს მიმართულებები, თქვათ, ახალი იყო შეთავაზებული და დღეს აი რა მონაცემზე დაყრდნობით აირჩა ეს 5 სპეციფიური მიმართულება. ესე იგი, სამივე პროგრამა მათემატიკას, კომპიუტერული მეცნიერების და მენეჯმენტის ეს ტუმთან ერთად თანამშრომლობით მოხდა და რატომ მენეჯმენტი? იმიტომ რომ მენეჯმენტი კრავს ყველა მიმართულებას. უფრო მეცაც გეტყვით. მიუხედავად იმისა, აბიტურიენტი მათემატიკის პროგრამაზე მოხდება, კომპიუტერული მეცნიერების თუ მენეჯმენტის, მესამე კურსზე ის ვალდებულია გაიაროს მეორე პროგრამა. ანუ მენეჯმენტის სტუდენტმა 45 კრედიტი უნდა გაიაროს ან მათემატიკაში, ან კომპიუტერულ მეცნიერებაში. ანუ რეალურად მეორე პროფესიასაც ეუფლება. ისევე როგორც მათემატიკის პროგრამის სტუდენტი ირჩევს მაგალითად ან მენეჯმენტი. დიახ, რომ ეს არის ასე ვთქვათ, უნარებისა და ცოდნების კომპილაცია და ეს არ არის მარტო მათემატიკოსი, ან მარტო კომპიუტერული მეცნიერების სპეციალისტი, ან მარტო მენეჯმენტის სპეციალისტი. ანუ აქ არის ასე ვთქვათ, ძალიან დიდი კვეთები. მენეჯმენტი არის ასე ვთქვათ, თავი და თავი ყველაფრის მე ვიტყოდი ამაყაც, თამამად, იმიტომ რომ სწორი მართვის გარეშე უბრალოდ არაფერი არ გამოვა. რომელი დარგიც არ უნდა იყოს და რომელი სპეციალისტი. ეხლა რაც შეეხება თავად ტექნოლოგიას, რაზეც ვაკეთებთ აქცენტს. ერთი თავისთავად მიუნხენის ტექნიკური უნივერსიტეტი, გერმანელები, ტექნიკური უნივერსიტეტი, რომელიც აქცენტს აკეთებს ინოვაციაზე, ტექნოლოგიაზე და მე ჩემის მხრივ დავამატებ, რომ სწორედ აი ამ პანდემიამ აჩვენა ტექნოლოგიას რამხელა მნიშვნელობა აქვს და უფრო მეცაც გეტყვით, თანამედროვე კვლევებმა აჩვენა, რომ 20-30 წლისთვის, ანუ 2030 წლისთვის, სოფლიოში დაახლოებით 400-დან 800 მილიონამდე ადამიანი დარჩება სამსახურის გარეშე. ეს არის სერიოზული კვლევა, რომელიც ჯერ კიდევ 2017 წელს ჩატარდა ერთ-ერთი ძლიერი ინსტიტუტის, კვლევითი ინსტიტუტის მიერ. და რატომ? იმიტომ რომ ადამიანებს ჩაანაცვლებენ ტექნოლოგიები. სხვადასხვა მარტივად წყვეტენ. აბსოლუტურად მართალი ბრძანდები და აქ ჩნდება სწორედ როგორი ტიპის ადამიანებზე საჭიროება. ნებისმიერ დარგში, ვისაც შეუძლია ტექნოლოგია გამოიყენოს, შექმნას, ან თავად შექმნას, შეინარჩუნოს, გამოიყენოს და განავითაროს. ნებისმიერ დარგში ეს იქნება სამედიცინო, საინჟინრო თუ ასე შემდეგ. და თქვენ კითხვას რაც შეეხება მომავალში, ეს თქვათ პროგრამების გადახალისება, განახლებასთან ერთად. უნივერსიტეტში დაგეგმილი არის მომავალ წელს უკვე ახალი პროგრამების დამატებაც. ესენი არის STEM-ის, ანუ საბუნებისმეტყველო მიმართულებით, მაგალითად ბიოლოგია და ასე შემდეგ, სხვადასხვა პროგრამები. არის 20-22 წლიდან დაგეგმილია საინჟინრო მიმართულებებით და 20-23-24 წელს უკვე სამედიცინო მიმართულება შემოდის. რაც შეეხება თავად მენეჯმენტს, ანუ ჩვენ სკოლას, მენეჯმენტის სკოლას უნივერსიტეტის ფარგლებში, აქაც დაგეგმილია როგორც სამაგისტრო, ასევე სადოქტორო პროგრამები და ნუ ამ სიახლეებს არ მინდა რომ ხა მოვლენებს წინ გავუსწრო, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობთ გერმანელ პროფესორებთან და ტუმის წარმომადგენლებთან, ძალიან მალე დავაანონსებთ და აი ამაზეც ვისაუბროთ, სანამ ფინალისკენ წავალთ, ვინ არიან ლექტორები, ვით რომ იქნება დისტანციურადაც ლექციები, გვეყოლებიან სტუმრები, იქნებიან ასევე ადგილობრივი ლექტორები, რომლებსაც იყო სპეციალური კრიტერიუმებით შერჩევა, გამოცხადებული იყო კონკურსი. დღეს რა ბაზა შედგა? შეგვიძლია თუ რა ვთქვათ, რომ ვინც იქნებიან წელს პირველი სტუდენტების, პირველი ლექტორები უკვე სრულად დაკომპლექტებული არის და ვინ არიან ეს ადამიანები? უფრო მეცაც გეტყვით, ეს პროფესურა, ასე ვიტყოდი, 30-70% განაწილებით, ანუ 30% ქართველი პროფესურა, 70% ამ ეტაპზე კონკრეტულად გერმანელი პროფესორები, პროფესორ-მასწავლებლები. ეს პროფესორები არ არიან მხოლოდ წლევანდელი სემესტრისთვის, ეს არიან მთელი 4 წლის განმავლობაში სემესტრულად უკვე გაწერილი საგნების მიხედვით ყველა ის პროფესორი, ყველა ის დარგის სპეციალისტი, ვინც წაიკითხავს ლექციებს. ძალიან მალე, აი უახლოეს დღეებში ჩვენ დავდებთ თითეული გერმანელი პროფესორის შესახებ ინფორმაციას, დეტალურ ბიოს, მათ ფოტოებს და ისევე როგორც ინფრასტრუქტურის შემთხვევაში იყო ხო გარკვეული სკეპტიციზმი საზოგადოებაში, მოდი ვთქვათ, რომ არაფერი არ შედება. იყო ეს კი ბატონო და მინდა გითხრათ, როცა გამოქვეყნა, მაშინაც კი არ ეჯერა ხალხს და იყვნენ ადამიანები, რომლებთაც ეგონდათ, რომ ეს რენდერის ფოტოები იმდენად დაუჯერებელია. მაგრამ რა
თქმა უნდა, უნივერსიტეტი არ არის მხოლოდ კარგი ინფრასტრუქტურა, რაც ესოდან მნიშვნელოვანია, არის არცებით ცოცხალი ადამიანები, ხო? ანუ ეს პროფესორ-მასწავლებლები. აი, მალე ამასაც დავდებ. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გვექნება შესაძლებლობა, რომ ამ პროფესორ-მასწავლებლებს საქართველოში ძალიან მალე ვუმასპინძლოთ ყველას, ყოველგვარი კარანტინების შეზღუდვების გარეშე. იქნებით და პირადად გაგაცნოთ. დიდი სიამოვნებით უმასპინძლოთ ასევე მათ ჩვენ სტუდიაში და მადლობა თქვენ ყოველ ჯერზე განახლებული ინფორმაციას სტუდენტებს მინდა წარმატება უსურვო პირველ რიგში და წარმატება გისურვოთ პირველ სასწავლო წელს თქვენ რა თქმა უნდა. ნათია ზედგინიძე ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის მენეჯმენტის პროგრამის ხელმძღვანელი იყო. ტრადიციულად საინტერესო ამბებით საქმიანი დილას ეთერში. შტატების სოფლის მეურნეობის სამინისტროს ანგარიშზე უნდა მოგიყვოთ ახლა ცოტა, რომელიც 2011 წლის შემდეგ პირველად მსოფლიოში ყავის მოხმარების შემცირებაზე წერს და Bloomberg-მა გამოაქვეყნა ეს მონაცემები, სადაც აღნიშნულია, რომ პანდემიამ ყველაზე მეტად სწორედ ყავახანებს დაარტყა, რომლებიც დამოკიდებულები მხოლოდ ყავის მომხმარებლებზე იყვნენ. რომელი კომპანიებია დღეს კრიზისში და როგორია წინასწარი პროგნოზით, ამაზე მარიამ ადამია მოგვიმზადა სიუჟეტი. საყოველთაო კარანტინისა და დისტანციური სამუშაო გრაფიკის ამოქმედების პარალელურად ადამიანები გაცილებით ნაკლებ ყავას სვამენ დღის განმავლობაში და ეს მაჩვენებელი ბოლო 10 წლის განმავლობაში პირველად დაფიქსირდა მსოფლიოში. როგორც აღმოჩნდა, კორონავირუსის ეფექტი ყავის ინდუსტრიაზე, ისევე როგორც ყველა მიმართულებაზე დრამატულად აისახა. ეს ფაქტი ნაწილობრივ დახურულმა კაფე-რესტორნებმა განაპირობა, რომლებზეც როგორც წესი მოთხოვნის 25% მოდის. თუმცა ის ობიექტები, რომლებიც ეტაპობრივად იხსნებიან მომხმარებლის მკვეთრ მატებას, მაინც არ ელოდებიან გამომდინარე იქიდან, რომ ოფისების უმეტესი ნაწილი 1 წლით დაიხურა და დისტანციურ სამუშაო გრაფიკზე გადავიდა. Bloomberg-ის ინფორმაციით განსაკუთრებული დარტყმა იმ ყავახანებს მიადგა, რომელთა ბიზნეს მოდელი აწყობილი იყო ადამიანებზე, რომლებსაც დილით სამსახურში ეჩქარებათ და გზად აუცილებლად ყიდულობენ ფინჯან ყავას ან შესვენებაზე მაინც მიაკითხავდნენ მას. ამ თვალსაზრისით ყველაზე მეტი კლიენტი დაკარგა Dunkin-მა, ხოლო Starbucks-მა დროულად გადააწყო ბიზნეს მოდელი და ცვლილებებით შეიმუშავა ფორმატში. თუმცა ყველაზე ეფექტიანი გამოსავლის პოვნის შემთხვევაშიც კი მომხმარებელთა შემცირებულ რაოდენობას მაინც ვერ შეცვლის. სამაგიეროდ მოიმატა სურსათის მაღაზიებში დაფასებულ ყავაზე მოთხოვნა. ანუ ადამიანები ჯერ ერთი რომ იმარაგებდნენ იზოლაციის დროს მას და მეორე მხრივ თავად გაცილებით ხშირად დაიწყეს მისი მომზადება სახლის პირობებში. შექმნილმა მდგომარეობამ კი შესაძლოა სამსახური დააკარგვინოს მსოფლიოს მასშტაბით დაახლოებით 125 მილიონ ადამიანს, რადგან კომპანიები ვერც ხელფასებს იხდიან და ვერც ფერმერებისაგან შეძენილი მარცვლებისა თუ ზაყავის ხარჯს ისტუმრებენ. რაც შეეხება ღირებულებას, ის შემცირდა. ხოლო Citigroup-ის პროგნოზით ეს ტენდენცია გაგრძელდება და მაგალითად ყავა არაბიკას ღირებულება დაახლოებით 10%-ით დაიკლებს. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. %-იანი кэшბექი კრისტალბეტზე. ითამაშე EGT, Microsoft და Jetix. ყოველდღე მიიღე 100% кэшბექი ფრისპინების სახით და გამოიყენე შენთვის სასურველ თამაშში. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. გსურს ინდივიდუალურად შენთვის დამზადებული ეკოლოგიურად სუფთაგარი. მეგადორში შეგიძლიათ შეუკვეთოთ სასურველი დიზაინისა და ზომის ევროპული სტანდარტით წარმოებული ქართული კარი. მეგადორსი გთავაზობთ პირისით დაფარულ ან შეღებილ ოთახშორის გარს, ლითონის შესასვლელ და საევაკუაციო გარს, ცეცხლმეტ გარს. მეგადორსი ადგილი, სადაც ირჩევთ სასურველ ქართულ კარს. უპრეცედენტო ფასდაკლების აქცია მხოლოდ მაგნიტში და ზოგი 20% ყოველდღე სხვადასხვა პროდუქტებზე. ორშაბათი, რძის პროდუქტები -20%, სამშაბათი, ხორცს პროდუქტები და ხილბოსტანი -20%, ოთხშაბათი, ნაყინი და გაყინული ნახევარფაბრიკატები -20%, ხუთშაბათი, ყავა, ჩაი და ხილბოსტანი -20%, პარასკევი, ქიმია ჰიგიენის საშუალებები -20%, შაბათი, სასმელები და ხილბოსტანი -20%, კვირა უალკოჰოლო სასმელები -20%, მაგნიტი, ყველაზე იაფი უბნის მარკეტი. ძნელია იმის დავიწყება, რაც გიყვარს. ბოთლის მაწვნის დაბრუნება სანტესგან. ახლა უკვე ვანილის გემოთი. გადაწყვიტე და უბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხიჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია.
შეკითხვა: გინდა კონდეს ჭკვიანი სახლი, სადაც მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შეგიძლია აკონტროლო განათება, ტემპერატურა, ფარდები, უსაფრთხოება თუ კარის ჭკვიანი საკეტი? თუ პასუხია კი, მაშინ დაუკავშირდი Smarters და აღჭურვე სახლი თანამედროვე, მსოფლიოში წამყვანი ბრენდების Smart მოწყობილობებით. Smarteri, მეტი, ვიდრე ჭკვიანი. არიცით როგორ შეარჩიოთ ბავშვისთვის უსაფრთხო დეოდორანტი და თანაც ეფექტური. კრისტალის დეოდორანტი დამზადებულია ბუნებაში მოპოვებული ნატურალური კომპონენტებით. გამოიყენება ბავშვებში, უფროსებში, ორსულობისა და ლაქტაციის პერიოდში, არტოვებს ლაქას და წებოვნების შეგრძნებას. აღიარებულია სარძევე ჯირკვლის კიბოს მსოფლიო ასოციაციის მიერ. კრისტალი, მინერალური დეოდორანტი მთელი ოჯახისთვის. 19 ივლისის ჩათვლით კვირის აქცია სუფთა სახლში. გლეიდი, აეროზოლი, 5 ლარი და 70 თეთრი, ელსევე, თმის შამპუნი, 4 ლარი და 95 თეთრი, კარამელი, დეპილაციის კრემი, 5 ლარი და 95 თეთრი. ვიცხოვროთ სუფთა სახლში. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატიი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენი რძე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. ორტენტიანი კარავი 55 ლარი. მაყალი შამპურის კომპლექტით 65 ლარი. ნახშირი 7 ლარი და 50 თეთრი. მეგაცენტრი ნოვა. მოდი თბილისი ცენტრალში. როდესაც მოვლენები ჩვენს თვალწინ ელვის სისწრაფით იცვლება. როდესაც ყოველდღე ჩნდება რეალობა, რომელიც ცვლის ჩვენს ცხოვრებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვენ უნდა იცოდეთ არა მხოლოდ ის, რა ხდება, არამედ უნდა იცოდეთ ისიც, რატო ხდება. ჩვენ დავსვამ ყველა კითხვას და გიჩვენებთ ყველა მთავარ მოვლენას პირდაპირ ეფირში. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6 საათზე ანა წერეთლის დღის ამბები. TV პირველი თანამგზავრზე სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. თითქმის ერთი თვე გიორგი შაქარაშვილის მკვლელობიდან და ისევ პასუხგაუცემელი კითხვები. რატომ და ვინ გაიმეტა ასე სასტიკად ახალგაზრდა ბიჭი? გამოიძიებენ თუ არა 19 წლის ფეხბურთელის მკვლელობის საქმეს მაშინ, როდესაც სახელმწიფო კრიმინალზე რეაგირებას აგვიანებს. გამოვიდა გამომძიებელი და თქვა, რომ ეს მე გამოიწვევს უფრო სხვა გარჩევებს, უფრო დიდი მასში გადაიზრდება, უგვირჩიეს, რომ ისე დაეწერა თვითონ შემთხვევით რაღაცას. სამართალდამცველებმა გირჩია ეს ქალბატონობა, რომ ისე დაწერეთ, რომ თვითონ წაიქცაო. მედიას ადევნებული გამოძიება, სისტემური ხარვეზი, არაეფექტური მუშაობა თუ მიზანმიმართულად ხელის დაფარება. რატომ აგვიანებს სამართალი და რა მიზანი აქვს თვალის დახუჭვას კრიმინალურ ფაქტებზე? ყველაფერი აქვს აბსოლუტურად. ახლა ასეძებენ ან ისინი, ან თქვენ აი გესეს ყველაფერი აბსოლუტურად. დავიცი გამოცხადდა განყოფილებაში და დაიწყო პროცესუალური მიმდინარეობა და დაარჩენ ახლა მე მაგას მიმდინარეობაში რაღაც არ ჩავერთვები და ვერ ჩავერთვები. სახელმწიფო და კრიმინალი, სპორტსმენები სახელმწიფო და კერძო დაკვეთებში, რატომ ვერ ვსწავლობთ ვერაფერს წარსულის მწარე გაკვეთილებზე? რა ხდება და რატომ ხდება გიორგი შაქარაშვილის საქმეში? როგორ მივედით აქამდე? როგორ ქვეყანაში ვცხოვრობთ? საზოგადოება, იურისტები, პოლიტიკოსები, კრიმინალი და პოლიტიკა. ყველა კითხვა ორშაბათს, საღამოს 8 საათზე, საჯარო პოლიტიკაში.
გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. სემეკი ახალი კანონპროექტის თანახმად შესაძლოა გახდეს უფლება მოსილი ენერგეტიკის და წყალმომარაგების სექტორებში მოღვაწე კომპანიებს 5%-ზე მეტი წილის აქციების გასხვისება აუკრძალოს კანონპროექტის განმარტებითი ბარათით. ამ ცვლილების აუცილებლობა მომხმარებელთა უფლებების დაცვით არის ახსნილი. წელს სახელმწიფო დაფინანსებით მომავლის ბანაკების პროგრამა აღარ განხორციელდება. ამის შესახებ BMG-ის ახალგაზრდობის სააგენტოს ხელმძღვანელმა რეზო ჩარკვიანმა განუცხადა, როგორც ჩარკვიანი ამბობს, მიზეზი კორონავირუსის პანდემია არის, გამოც სამზადისი ჯერ კიდევ თებერვალში შეწყდა. დაცულ ტერიტორიებზე კერძო საერთაშორისო ინვესტიცია ხორციელდება ალგეთის ეროვნულ პარკში დაშბაშის კანიონზე 83 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე უნიკალური ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა მიმდინარეობს. პროექტის მიხედვით დაშბაშის კანიონზე 240 მეტრის სიგრძის შუშის ხიდი მოეწყობა თამდევი ეკოტურისტული ბილიკებით ვიზიტორთა ცენტრით. პროექტის საინვესტიციო ღირებულება 50 მილიონ ლარზე მეტია და მას ებრაული კომპანია ქასლენდი ახორციელებს. იაპონიაში და ტურიზმის წახალისების მიზნით სუბსიდირების კამპანიას იწყებს. კამპანიას Go to Travel პარკლებში იმ ადამიანებს, რომლებიც ქვეყნის შიგნით დასვენებას გადაწყვეტენ, ხარჯებს შეუმცირებენ, მათ შორის სასტუმროს და ტრანსპორტირების აფასურსაც. მთავრობა ხარჯების დაახლოებით 35% შემცირებას პირდება დამსვენებლებს, ხოლო 15%-ს მსურველების სხვადასხვა ვაუჩერის სახით მიიღებენ. ფილმშვიდობის თბილისში კენ უოკერის სამედიცინო რეაბილიტაციის საუნივერსიტეტო კლინიკა გაიხსნა. კენ უოკერის სახელობის სამედიცინო რეაბილიტაციის საუნივერსიტეტო კლინიკის შექმნის მიზანია რეგიონში პირველი საერთაშორისო გამოცდილებას დაფუძნებული მაღალკვალიფიციური სარეაბილიტაციო მომსახურების და თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის კლინიკური სასწავლო ბაზის შექმნა. კენ უოკერის კლინიკა პირველია ამიერკავკასიაში, რომელიც აღჭურვილია ამერიკული და ევროპული მაღალტექნოლოგიური სარეაბილიტაციო მოწყობილობებით და საჭიროების მქონე პირებს თავაზობს სრულ კომპლექსურ მულტიდისციპლინარულ სარეაბილიტაციო მომსახურებას. უფრო მეტს ჩვენი სტუმრები გვეტყვიან არჩილ უნდილაშვილი, ფიზიკური რეაბილიტაციის პროექტის ხელმძღვანელი და ემორის უნივერსიტეტის საგანმანათლებლო პროგრამის დირექტორი, ირაკლი ნატროშვილი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სამედიცინო რეაბილიტაციის და სპორტული მედიცინის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და კენ უოკერის კლინიკის გენერალური დირექტორი, პროფესორი არიან ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ საქმენდილის სტუდიაში. პირველ რიგში მე ვიცი რომ ასეთი ტიპის ცენტრი, რომელიც აი ამ კომპლექსურ სერვისს თავაზობდა, შესთავაზებდა ადამიანებს არ არსებობდა საქართველოში და ეს შეიქმნა რა შესაძლებლობას აჩენს სამედიცინო საუნივერსიტეტო კლინიკა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მართლაც არ არსებობდა, ეს არის უნიკალური პროექტი, რომელიც განხორციელდა და მე ბედნიერი ვარ, რომ ამის მომსწრე ვარ, რომ ეს პროექტი განხორციელდა საქართველოში და ეს არის უნიკალური კლინიკა, რომელიც აშენდა ქართული ინვესტიციით და რომელშიც საშუალება იქნება კომპლექსური, მულტიდისციპლინარული მიდგომებზე დაფუძნებული სარეაბილიტაციო მომსახურება მიიღოს ყველა იმ პირმა, ვისაც ეს მომსახურება ესაჭიროება, მოზრდილებსაც და ბავშვებსაც. მიზანი ამ კლინიკის აშენების სწორედ ეს იყო, რომ ძალიან ბევრი ადამიანი სამწუხაროდ რჩება აი ამ სერვისის გარეთ. ბევრისთვის ხელმიუწვდომელია ამ სერვისის მიღება, თქვათ, წამყვან ქვეყნებში, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოში დღემდე არ არსებობდა აი ესეთი კომპლექსური მიდგომებზე მულტიდისციპლინარ, სწორ, თანამედროვე, უცხოურ, კარგ გამოცდილებაზე დაყრდნობით დაფუძნებული სარეაბილიტაციო ცენტრი. რაც არის გარანტი იდეაში შედეგის მიღწევისა? რა თქმა უნდა, შედეგიც რა არის? შედეგიც უნდა ვიცოდეთ რისკენ მივდივართ. სწორედ ეს არის სწორი მიდგომა, რომ ჩვენი მიზანი არის არა მარტო რეაბილიტაციისთვის, არამედ მიზანი არის ფუნქციური გაუმჯობესების მიღწევა. ანუ თუ ადამიანმა, მოზრდილმა თუ ბავშვმა არ აქვს ამას მნიშვნელობა, რაღაცა გარემოზე მოქმედების გამო, რაღაცა ფაქტორის გამო დაკარგა იმ ფუნქციის განხორციელების შესაძლებლობა, რომელსაც ის აქამდე ახორციელებდა და ამით იყო საზოგადოების აბსოლუტურად სრულფასოვანი წევრი, ჩვენი მიზანი არის სწორედ მიმართული იმაზე, რომ მაქსიმალურად დაუბრუნოთ ამ ფუნქციის განხორციელების შესაძლებლობა. ფუნქციაზე ორიენტირებული, კლიენტზე ორიენტირებული მიდგომა, აი ეს არის ის თანამედროვე დასავლური მიდგომა, რომელიც უნდა იყოს განხორციელებული და რომელიც აუცილებლად იქნება და მიზანიც ეს არის, აუცილებლად იქნება განხორციელებული კენ უოკერის კლინიკაში. ვისთან ერთად შედგა პროექტი? ინვესტიციის მოცულობა დაახლოებით 11 მილიონია, როგორც ვიცი,
პროექტის საწყისებზე რო ვისაუბროთ, ვისთან ერთად განხორციელდა და ინვესტიცია. ეს საქართველოში ფიზიკური რეაბილიტაციის განვითარების პროექტის განხორციელება დაიწყო 2017 წლის სექტემბერში. პროექტი ხორციელდება ემორის უნივერსიტეტის მიერ პარტნიორ ორგანიზაციებთან საქართველოში. პროექტი დაფინანსებული იყო თავდაპირველად 4.5 მილიონი ამერიკული დოლარით USAID-ის მიერ, ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს მიერ. პროექტი მიზნად ისახავდა სწორედ საგანმანათლებლო სისტემებისა და ინფრასტრუქტურის ხელის შეწყობას, რომ ქვეყანაში განვითარებულიყო ეს სფერო, მინდა გითხრათ, რომ ეს არის საკმაოდ ახალი სფერო და ჩვენთვის ძალიან მისასალმებელი იყო, რომ გამოჩნდა ინვესტორთა ჯგუფი, ქართული კომპანია Foresight Investment Group-ი, რომელმაც 6 მილიონი დოლარის ღირებულების ინვესტიცია განახორციელა და ააშენა ესეთი თანამედროვე რეაბილიტაციო კლინიკა, რომელსაც შემდეგ ერთ-ერთი ემორისა და საქართველოს შორის პარტნიორობის ფუძემდებელი ადამიანის სახელიც მიანიჭა, სწორედ ეს ადამიანი გახლდათ ინიციატორი და ავტორი თავიდან 2017 წელს ამ პროექტის კენოკერზე მაქვს საუბარი. დღესდღეობით საქართველოს მართლა შეუძლია მოწინავე ქვეყნებს შორის ესე სიამაყით წარმოადგინოს ეს ცენტრი, რომელიც აბსოლუტურად საერთაშორისო დამტკიცებულებებზე დაფუძნებული პრაქტიკით არის განხორციელებული. მეცაც გეტყვით, პროექტის არქიტექტორიც კი ემორის უნივერსიტეტში იმყოფებოდა, რათა დეტალურად გაცნობოდა თუ რა თავისებურებებია საჭირო რეაბილიტაციის კლინიკისათვის, აი ფიზიკური მონაცემები, ოთახების ზომა, კარიდორის სიგანეც კი, სადა სველი წერტილების ფართობიც კი სათითაოდ ყველა დეტალი. და სარეკრეაციო სივრცეც არის, რომელიც ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდი ფართობი უკავია კლინიკის ტერიტორიაზე, როგორც ვიცი ხო? დიახ, სარეკრეაციო სივრცე, რომელიც არის პაციენტებისა და თანამშრომლობისათვის განკუთვნილი, შესაბამისად მოწყობილი, რომ ის არის ადაპტირებული ეტლით მოსარგებლეთათვის, ასევე არის სპეციალური ფუნქციური ბილიკები, სადაც ეტლით მოსარგებლეთა ვარჯიშები და ტრენინგები შეიძლება ჩატარდეს თუ როგორ იქნას გამოყენებული, არის რა თქმა უნდა სპორტული მოედანი და დახურული აუზი. კი ბატონო, ერთია ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტიცია, მნიშვნელოვანი თქვა თანამშრომლობა ემორის უნივერსიტეტთან, ის ტექნიკა და აღჭურვილობა, რომელიც არის ამ ცენტრში თავმოყრილი, მაგრამ სერვისი, ასე ვთქვათ, ვინ მიაწვდის დაინტერესებულ ადამიანებს, ანუ იქ მომუშავე პერსონალი რა, ასე ვთქვათ, კვალიფიკაციის არის და რა მოთხოვნა საკმაოდ შეკითხვა არის, იმიტომ რომ მე ძალიან დიდი ხანია ამ სფეროში ვმუშაობ, რეაბილიტაციის სფეროში და ყველაზე დიდი პრობლემა სწორედ არის სწორი მიდგომა და სწორი ის იმ კადრების შერჩევა, რომელიც ყველაზე ეფექტურ კურნალობას გასცემს. და ძალიან კარგი თანხმდენა მოხდა, როდესაც აი ეს ორი პროექტი დროში დაემთხვა ერთმანეთს და როდესაც ჩვენ შევკრიბეთ მაქსიმალურად მაღალ პროფესიონალური გუნდი ქართველი სპეციალისტებისა, რომელთა გადამზადებას და დამატებითი სპეციალისტების მომზადებას სწორედ ის პროექტი ახორციელებს, რომელზეც ბატონმა არჩილმა ისაუბრა. და კიდე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომ ხოდა ყველაფერს ხო აქ ღირებულება ჩემთვის არის ყველაზე მაღალი ის, რომ ეს პროექტი იყოს დროში გაწელილი. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სტუდენტები, ახალგაზრდები აი აქ ისწავლიან უკვე იმ მიდგომებზე და იმ ცოდნას მიიღებენ, რომელიც საშუალებას მოგცემს მომავალში, არა მარტო თბილისში, მთელ საქართველოში უფრო და უფრო განვითარდეს ეს დარგი. კერძოდ მე გულისხმობ იმას, რომ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ყველა ის დეპარტამენტი, რომელიც აი ამ მიმართულებით მუშაობს, ეს არის 3 დეპარტამენტი, განთავსდება ამ კლინიკის ბაზაზე. ეს იქნება კლინიკური ბაზა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტისა და სადაც სტუდენტები თავისი სწავლის პირველივე დღიდანვე შეძლებენ მაღალი ხარისხის პრაქტიკული მუშაობის მონაწილეობას ამაში. თუ შეიძლება ერთს დავამატებ, ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირობა, რის გამოც ემორის უნივერსიტეტი ჩაერთო თანამშრომლობაში ამ კერძო კომპანიასთან, ასე ვთქვათ, ინვესტორთან, რომ მასში თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი არის ერთ-ერთი ჩვენი ძირითადი პარტნიორი საქართველოში და რომ ამ დაწესებულებას, ამ ახალ კლინიკას
ქონოდა საგანმანათლებლო ფუნქცია და მასში განთავსებულიყო თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის კათედრები და დეპარტამენტების შესაბამისი, რა თქმა უნდა, კლინიკური ბაზები, ეს იყო ერთ-ერთი მოთხოვნა. გარდა ამისა, როგორც მოგახსენეთ, პროექტმა ფუნქციონირება დაიწყო 2017 წლის სექტემბერში, კლინიკა გაიხსნა 1 ივნისს, ოფიციალურ გახსნაზე გეპატიჟებით იქნება 24 ივლისს. და აი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში კლინიკის თითოეული თანამშრომელი ტრენინგებს და ასე ვთქვათ უწყვეტ განათლებას პროფესიულს გადიოდა ემორის უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლებთან და სპეციალისტებთან ერთად. მათ შორის სანამ სამწუხაროდ ეს პანდემია დაიწყებოდა, მათ შორის ემორის უნივერსიტეტში ხორციელდებოდა მათი ვიზიტები და მათი გაცნობა კლინიკურ უნარჩვევების შეძენა ახალის და გარდა ამისა მინდა გითხრათ, რომ ემორის უნივერსიტეტს პროექტის დაწყებიდან ადგილზე საქართველოში ყავს ფიზიკური თერაპევტი, ოკუპაციური თერაპევტი, რომლებიც ადგილზე კლინიკურ უნარჩვევებზე და კლინიკური ბაზის განვითარებაზე და პრაქტიკის განვითარებაზე მუშაობენ ადგილობრივ კოლეგებთან ერთად. ძალიან საინტერესო ღონისძიება გქონდა სულ რაღაც 2 კვირის წინ, როდესაც ერთკვირიანი ტრენინგი ჩატარდა და დაინერგა მეთოდოლოგია ხარისხის კონტროლის. ანუ აი სანამ კლინიკა უშუალოდ გაეშვა და მუშაობა დაიწყო, ჩვენ ჩავატარეთ სპეციალური ტრენინგი, რომელიც საერთაშორისოდ გამოცდილია, თუ როგორ უნდა დაინერგოს ხარისხის კონტროლი და მისი შემდგომ რეაბილიტაციის სერვისი. კონკრეტულად მიზანმიმართულად რეაბილიტაციის მენეჯმენტის სერვისების გაუმჯობესებაზე მიმართული სერვისი. ეს ნიშნავს, რომ კლინიკა მუშაობას იწყებს, დღეს ვაფასებთ მდგომარეობას უცხოელ პარტნიორებთან ერთად, რეალურად რა პრობლემები გვაქვს, რა სიძნელეები გვაქვს, რა ძლიერი მხარეები გვაქვს და ამის გავიარეთ ძალიან მაღალი ხარისხის, ძალიან მნიშვნელოვანი ტრენინგი და 6 თვის მერე საშუალება გვეძლევა, რომ ისევ აი ამ ტრენინგით მიღებული ცოდნით გადავაფასოთ ჩვენს მიერ 6 თვეში გავლილი გზა და მიღწეული შედეგები. ეგ ნიშნავს, რომ ჩვენ ხარისხზე ვართ ორიენტირებული. პრაქტიკაში გამოჩნდება ის, ასე ვთქვათ, ძლიერი ნაკლებობი, რომელიც გამოსწორებთ. ბოლოს მინდა კითხოთ, პერსპექტივაში, როდესაც აი ამ კლინიკის განვითარებას უყურებთ, აქვს თუ არა მას პოტენციალი, რომ არა მარტო ვთქვათ საქართველოში, არამედ რეგიონის და არა მარტო რეგიონის ქვეყნებიდან შესაძლებელი იყოს ეგრეთ წოდებული სამედიცინო ტურიზმის აუცილებლად, რა თქმა უნდა, ჩვენი კლინიკა იქნება ფლაგმანი მთელს რეგიონში ამ სერვისის მიწოდების თვალსაზრისით. ჩვენს კლინიკაში ამ წუთას არის უკვე 13 ოთახი, რომელშიც შეიძლება ინდივიდუალ აბსოლუტურად ადაპტირებული, აბსოლუტურად სრული კომფორტით აღჭურვილი ოთახები, სადაც შეუძლია ბენეფიციარს დარჩეს და პარალელურად მიიღოს სარეაბილიტაციო სერვისი. მომავალში გვეგმავთ ამ ოთახების ძალიან მალე 50-მდე გასდას. შესაბამისად ეს საშუალებას მიცემს რეგიონში ყველა იმ ადამიანს, ვისაც ამ სერვისის მიღება უნდა, მიიღოს ეს სერვისი თბილისში. და ჩვენ გვაქვს ფილიალი ბათუმში, რომელსაც აუცილებლად მომავალში გავაფართოვებთ და სამედიცინო ტურიზმის განვითარების მიზნით ეს ორი ფილიალი ერთობლივად იმუშავებს და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თბილისის და ბათუმის კლინიკების ტანდემში მონაწილეობა აი ამ მიმართულებით. და გამოცდილების გაცვლას ამ პროცესში კლინიკაში შორის. მადლობა, წარმატებები მინდა გისურვოთ. მე ვეთქვი მაყურებელს კიდევ ერთხელ, კენმოკერის სამედიცინო რეაბილიტაციის საუნივერსიტეტო კლინიკა გაიხსნა საქართველოში. 24 ივლისს იქნება ოფიციალური საზეიმო გახსნის ცერემონია, თორე კლინიკა ახლა უკვე ფუნქციონირებს. ჩვენი სტუმრები იყვნენ არჩილ უნდილაშვილი, ფიზიკური რეაბილიტაციის პროექტის ხელმძღვანელი და ემორის უნივერსიტეტის საგანმანათლებლო პროგრამის დირექტორი და ირაკლი ნატროშვილი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სამედიცინო რეაბილიტაციის და სპორტული მედიცინის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და კენმოკერის კლინიკის გენერალური დირექტორი პროფესორი. მადლობა მათ ემშვიდობებით და განვაგრძობთ საქმიან დილას სხვა თემებით. საქართველოს დაანონსებული 5 ქვეყნის გარდა, რომლებთანაც უპირობოდ ხსნით საზღვრებს, კიდევ 13 ქვეყნის მოქალაქეებისთვის გაიხსნა, თუმცა მათ სხვადასხვა მოთხოვნების დაკმაყოფილება უწევთ. გარდა ამისა, მთავრობა პარალელურად მუშაობს სხვა ქვეყნებთანაც პროცესშია მოლაპარაკებების, ასევე ავიაკომპანიებთან. რა სიახლეებია საავიაციო ბაზარზე, როდის იწყება მიმოსვლა და რა პირობების დაკმაყოფილება მოუწევთ ტურისტებს? მარიამ ადამია შეაჯამებს ახლა გასული კვირის სიახლეებს პირდაპირ ეთერში, რომელიც ამ წუთას თბილისის საერთაშორისო აეროპორტში იმყოფება. მარიშკა დილამშვიდობის.
დილომშვიდობის ბექა მთავრობის გადაწყვეტილებით საქართველოს საზღვარი 5 ქვეყნის გარდა კიდევ 13 ქვეყნის მოქალაქისთვის გაიხსნება, თუმცა მათ 14 დღიანი კარანტინის გავლა მოუწევს ჩვენს ქვეყანაში. მთავრობის განკარგულება უკვე ამოქმედებულია და ეს ქვეყნებია ესპანეთი, ლუქსემბურგი, ნიდერლანდები, პოლონეთი, პორტუგალია, ასევე რუმინეთი, საბერძნეთი, შვედეთი, ხორვატია, იტალია, კვიპროსი, სლოვენია და ისლანდია. რაც შეეხება 5 ქვეყანას, რომელთანაც საზღვარი გავხსენით, ესენია გერმანია, საფრანგეთი, ლიეტუვა, ლატვია და ესტონეთი. მათ მოქალაქეებს საზღვარზე მხოლოდ თერმოსკრინინგის გავლო და საზღვრის გადაკვეთამდე ბოლო 14 დღის განმავლობაში მოგზაურობის ისტორია უნდა ანახონ. თუ პირს 27 გრადუსზე მეტი ტემპერატურა დაუფიქსირდება, მას რა თქმა უნდა ჩაუტარდება კორონავირუსზე ტესტირება. ამასთან ევროკავშირის იმ 5 ქვეყნის მიმართულებით, რომლებთანაც ჩვენ უპირობოდ ხსნით საზღვრებს საავიაციო მიმოსვლის და რეგულარული რეისების აღდგენის მიზნითაც მიმდინარეობს მოლაპარაკებები საერთაშორისო ავიაკომპანიებთან, მათ შორის ავიაკომპანია Lufthansa-სთან უკვე მიღწეულია შეთანხმება მიუხენის მიმართულებით 2020 წლის აგვისტოდან კვირაში 2 რეისით განახორციელებს ის ფრენას და ასევე დაიწყება მოლაპარაკებები Air Baltic-თან და Air France-თანაც. აქვე აღნიშნავ, რომ საზღვარგარეთ მყოფი მოქალაქეების სამშობლოში ორგანიზებულად დასაბრუნებლად ივლისის განმავლობაში ავიაკომპანიები Wizz Air და MyWay Airlines შეასრულებენ შემდეგ რეისებს. აქვე გეტყვით 13 ივლისი არის ვარშავა, 15 ივლისი ბარსელონა, 17 ივლისი რომი, 22 ივლისი პარიზი, 28 ივლისი კი ათენი. პრემიერ-მინისტრის პრეს-სპიკერის განცხადებით კი იმ 5 ქვეყნის გარდა, რომლებთანაც საქართველოს საზღვარი გახსნა, საუბარი და მუშაობა გრძელდება სხვა ქვეყნებთანაც, რომლებმაც საზღვარი უპირობოდ გახსნეს. აქვე შეგახსენებთ, რომ ევროკავშირის საბჭომ ოფიციალურად გამოაქვეყნა მათ მიერ შემუშავებული რეკომენდაცია 1 ივლისიდან მოგზაურობის შეზღუდვების დროებითი შემსუბუქების შესახებ. მან წევრ ქვეყნებს რეკომენდაცია მისცა, რომ ეპიდემიოლოგიურად უსაფრთხო 15 ქვეყნისთვის საზღვრები გაეხსნათ. ამ ქვეყნებს შორის იყო საქართველოს, წევრი ქვეყნების ნაწილმა რეკომენდაციები გაითვალისწინა და საზღვრები გახსნა სხვადასხვა პირობების გათვალისწინებით, თუმცა ნაწილი ჯერ ისევ თავს იკავებს. კორონავირუსის და გლობალური გამოწვევების ფონზე თბილისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების მმართველი ტავ ჯორჯია არ ჩერდება და ამის დასტურია ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის გაფართოების სამუშაოები, რომლის დასრულების შემდეგაც აეროპორტი 1,200,000 მგზავრის მომსახურებას მოახერხებს. საუბრები ავიაციაზე რუბრიკის სტუმარი დღეს დია ზაქარაძე, ტავ ჯორჯიას გენერალური მენეჯერის მოადგილე იქნება, რომელსაც პანდემიის პირობებში წარმოქმნილ პრობლემებზე და ახალ შესაძლებლობებზე საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი გიორგი მოლოდინაშვილი ესაუბრა. დილამშვიდობის მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს გიერთდებით სასტუმრო სტამბადან, სადაც როგორც ყოველთვის ფანტასტიკური გარემოა და დღეს ჩვენი რუბრიკის სტუმარია ტავ საქართველოს გენერალური მენეჯერის მოადგილე თეა ზაქარაძე, რომელთანაც ერთად ვისაუბრებთ კომპანიის წინაშე მდგარ გამოწვევებზე და ახალ ბიზნეს შესაძლებლობებზე. მე მივესალმები ჩემს სტუმარს. თეა, როგორც ყოველთვის მოხარული ვარ შენი ხელით ჩვენს რუბრიკაში. მადლობთ გიორგი, მართლაც სასიამოვნო დილა, სასიამოვნო ადგილიდან ვერთვებით დღეს და ვეცდები რომ სასიამოვნოდ გავშალოთ ის თემები, რაც დღეს ხდება აეროპორტში და ავიაციაში. მადლობა შენ სტუმრობისთვის, თეა. ჩვენ ვიცით რომ 4 თვის წინ შეწყდა რეგულარული ავიაგადაზრდვები და 4 თვის წინ დაიწყო ავიაციის ისტორიაში ყველაზე რთული კრიზისი. რა გამოწვევების წინაშე იდგა და დგას კომპანია და როგორ უმკლავდებით ამ გამოწვევებს? ყველამ ვიცით, რომ რაც ხდება დღესდღეობით ავიაციაში, ზოგადად მსოფლიოში და არა მარტო საქართველოში, ეს ნამდვილად არ არის ჩვეულებრივი ამბავი, შეიძლება ითქვას, რომ ეს არაჩვეულებრივი ამბავია, იმიტომ რომ ეს არის კრიზისი, ეს არის ფაქტიურად ბათუმის შემთხვევაში ლოკდაუნი, იმიტომ რომ ბათუმის აეროპორტი ფაქტიურად დაკეტილია და თბილისის შემთხვევაში იცით არაერთხელ გვისაუბრია ამაზე, რომ თუ დღეში გქონდა 100-დან 140 რეისამდე, 120-130 საშუალოდ, დღესდღეობით გვაქვს 8, 10 და მაქსიმუმ 15 რეისი, ესეც სატვირთო რეისები, ტექნიკური ლენდინგები და დღეში ერთი ჩარტერი ან ხანდახან ისიც არ არის. ჩვენი კომპანია, როგორც იცით, მსოფლიოში 95 აეროპორტში ოპერირებს და შესაბამისად ეს გამოცდილება, რაც ჩვენ გვაქვს ამ სფეროში, ოპერირების სფეროში, ძალიან გამოგვადგა ამ პერიოდში, ამ კრიზისულ პერიოდში
პერიოდში. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია, როცა ხარ ამხელა კომპანია, როცა მართავ ქვეყნის მთავარ აეროპორტს თბილისის შემთხვევაში და ასევე ბათუმიც ტურისტულად ძალიან დატვირთულია ზაფხულში, ვიცით ყველამ, რომ ესეთი სიძნელეების და ესეთი გამოწვევების წინაშე დავდექით. პირველ რიგში აქ ყველაზე დიდი სირთულე არის, რომ ყავს ძალიან ესე ვთქვათ დიდი სტაფი 1400 თანამშრომელამდე და მე ამაყივარ დღეს და შემიძლია ხმამაღლა ვთქვა ის, რომ დღეს არის უკვე ივლისის მეორე კვირა და ჩვენ დღემდე ვიხდით ხელფასებს, ჩვენ დღემდე არ გაგვიშვია არც ერთი თანამშრომელი და ვაგრძელებთ ამ სულისკვეთებით. გამოგვადგა, ესე ვთქვათ, ის გამოცდილება. ფინანსურად რამდენად რთული იყო ამ გამოწვევებთან? ძალიან რთული იყო, გიორგი და ძალიან რთული პერიოდი გვაქვს ეხლაც გეტყვით პირდაპირ, იმიტომ რომ თუნდაც ის შემოსავალი, რაც ამ ეტაპზე არის, ფაქტიურად არ არის და ის მცირე შემოსავალი, რაც არის, ფაქტიურად იმით ხელფასებსაც ვერ ვიხდით, მაგრამ მიუხედავად ამისა, გქონდა რაღაც რეზერვები და შესაბამისად შევძელით ის, რომ ჩვენ არც ერთი თანამშრომელი არ შეგვიმცირებია. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენ ვიცით, რომ რა თქმა უნდა, აუცილებელია იმისაც, რომ სწორად იფუნქციონიროს როგორც ავიაკომპანიამ, ისე აეროპორტებმა, მე მხედველობაში მაქვს ახალი პროცედურები ფრენების ექსპლუატაციის. თუმცა, რამდენად სიძნელესთან არის დაკავშირებული ფინანსური სიძნელე მხედველობაში? ყველა ეს რეგულაცია, ყველა ეს პროცედურა არის ხარჯთან დაკავშირებული, ხო? მით უმეტეს მაშინ, როცა ამ რაოდენობის თანამშრომელზეა საუბარი. მართალია, რომ აეროპორტი ახლა სრული დატვირთვით არ მუშაობს, მაგრამ აეროპორტის სპეციფიკაც მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ გვაქვს 5 რეისი თუ გვაქვს 20 რეისი, არის დეპარტამენტები, რომ იმ რაოდენობის თანამშრომელი, რაც არის საჭირო 20 რეისის დროს, იგივე რაოდენობის თანამშრომელია საჭირო 5 რეისის დროს და შესაბამისად ის ეკიპირება, ის უსაფრთხოებისთვის, მათი უსაფრთხოებისთვის და ასევე მგზავრების უსაფრთხოებისთვის საჭირო რეგულაციების მიხედვით, რაც არის გათვალისწინებული, ეს ყველაფერი ადგილზე უნდა გქონდეს და ეს ყველაფერი პერსონალისთვის უნდა გქონდეს. შესაბამისად, ჩვენ აბსოლუტურად ყველაფერი ეს ხარჯი, რაც შეიძლება ესე ითქვას, პერსონალის ეკიპირება, იცით თქვენ რომ იქ სპეციალური ჩასაცმელით ხდება, ესე ვთქვათ, ბორტზე საჰაერო ხომალდზე შესვლა სპეციალური ეკიპირებით, იქ სადეზინფექციო სითხეები, ეს სპეციალური კამერები, ცისხლის სეზომი კამერები შემოსასვლელებში, თუ რაც არის, ეს ყველაფერი არის ხარჯებთან დაკავშირებით, მაგრამ ამაზე არც კი დავფიქრებულ ვართ, ეს არის გასაკეთებელი, იმიტომ რომ პერსონალის ჩვენი თანამშრომლების უსაფრთხოება ჩვენთვის არის ყველაზე მეტად პრიორიტეტული, რა თქმა უნდა, მგზავრების უსაფრთხოებაც პრიორიტეტულია, შესაბამისად კომპანიამ გაიღო ის ხარჯი, რაც საჭიროა ამისთვის და თქვენ ხედავთ, რომ აეროპორტში დღესდღეობით ყველაფერი არის აბსოლუტურად მზად იმისთვის, რომ აღდგეს ეს თუ აღდგება ეს რეგულარული საჰაერო მიმოსვლა, ჩვენ მზად ვართ, რომ მივიღოთ ჩვეულებრივად იმ რაოდენობის მგზავრი და მივიღოთ უსაფრთხო გარემო შევქმნათ მათთვის. მიუხედავად კრიზისისა, თქვენი კომპანია განაგრძობს განვითარებას და განაგრძობს ინვესტირებას საქართველოში. რისი საუკეთესო მაგალითიც არის ბათუმის აეროპორტის პროექტის დაწყება. რა დაედო ამ გადაწყვეტილების საფუძვლად და ზედმეტი ფინანსური რისკი ხო არა იყო თუნდაც კომპანიამ ამ პროექტის თანახმად. იცი რა გიორგი, ჩვენ უკვე 2 წელია ვაპირებდით ბათუმის აეროპორტის გაფართოებას. მოდი ესე ვიტყვი, რომ ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი, როცა გაიხსნა 2007 წლის მაისში, მისი მოცულობა პროექტით გათვალისწინებული იყო 550,000-დან 600,000 მგზავრამდე. ასევე ალბათ იცით, რომ 2019 წელი ჩვენ ჩავხურეთ 624,000 მგზავრით, რაც უკვე overcapacity-ია ბათუმის საერთაშორისო აეროპორტისთვის. მიუხედავად კრიზისისა, მიუხედავად პანდემიისა, რომელსაც არავინ არ ელოდა მსოფლიოში, ჩვენ არ შეგვიჩერებია ეს ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც აუცილებელია აჭარის რეგიონისთვის და რომელიც აუცილებელია ბათუმის აეროპორტისთვის. ჩვენ იქ დავხარჯავთ $14 მილიონ, თავიდან საინვესტიციო ღირებულება იყო იქ 10-დან 12-მდე და მერე გაიზარდა, იმიტომ რომ კიდევ დავამატეთ რაღაცეები. თვითონ პროექტი ესე ერთი შეხედვით, აი ესე გვერდით რო ჩაუვარო, შეიძლება არ მოგეჩვენოს რაღაც ესეთ გრანდიოზულ პროექტად. მაინტერესებს, როდის დასრულდება ეს პროექტი და რა მოლოდინები გაქვთ ბათუმის აეროპორტთან დაკავშირებით? გეტყვით, აი პროექტი კიდევ ერთხელ ზუსტად რო ვაჩვენო იქ, რომ რა კეთდება ბათუმში, ჩვენ გქონდა ამ დღეებში გახსნა, ალბათ ნახეთ, ესე ვთქვათ, მშენებლობის დაწყების ცერემონია და თვითონ რაც ემატება ბათუმის ტერმინალს, არსებული არის არ არის ესეთი გრანდიოზული, მაგრამ გრანდიოზულია მერწმუნეთ
ის რაც შიგნით კეთდება, იმიტომ რომ იცვლება მთლიანად, როგორც წეგან აღვნიშნე, ელექტროგაყვანილობა, საკონდენსაციო სისტემები, მექანიკური გაყვანილობა, მონტაჟდება თავიდან მთლიანად ახალი სახანძრო სისტემა და მთლიანად იცვლება ბარგის მომსახურების სისტემა, უსაფრთხოების სისტემები, ემატება ახალი სამგზავრებისთვის ახალი კარუსელი ბარგის მომსახურების, იქნება ახალი სივრცეები, როგორც გაფრენაში, ასევე მოფრენაში მგზავრებისთვის და ეს იქნება აბსოლუტურად გამართული ინფრასტრუქტურულად აეროპორტი, რომელიც მოემსახურება 1,250,000-დან 1,500,000-მდე მგზავს, რა თქმა უნდა, სლოტების სწორი გადანაწილებით. მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ეკონომიკის სამინისტროს რისთვის, იმისთვის, რომ გვერდში ამოგვიდგა და ამ რთულ პერიოდში ჩვენი გვჭირდებოდა ამ ინჟინერ-ტექნიკური პერსონალის რაღაც შემოყვანა საქართველოში, რაღაც კონსულტაციების მათთან გავლა, ეს ყველაფერი ძალიან დაგვეხმარნენ და ჩვენ ფაქტურად ძალიან სწრაფი ტემპებით მივდივართ. ვიყენებთ იმას, რომ ბათუმის აეროპორტი დაკეტილია ეხლა და ფაქტურად მთლიანად ჩამოხსნილია ბათუმის აეროპორტში და უფრო სწრაფად მიდის და დასრულების თარიღზე მინდა გითხრათ, ჩვენ დავაანონსეთ, რომ 2021 წლის თებერვალში უნდა დავასრულოთ მშენებლობა, მაგრამ ჩემი ღმერთწმენით თუ ამ ტემპებში ვიმუშავებთ, რა ტემპებშიც ახლა მიდის სამუშაოები, ვფიქრობ, რომ ჩვენ ნოემბრის ბოლომდე უკვე დასრულებული გვექნება და შევძლებთ, რომ ახალი, ესე ვთქვათ, გამართული ინფრასტრუქტურით მივიღოთ ის ავიაკომპანიები, რომლებიც ბათუმში ზამთრის სეზონზე იფრენენ. თქვენ მკითხეთ მოლოდინებზე, მოლოდინები ზოგადად ჰოლდინგს, მოდი ესე ვიტყვი, ჩვენს ჰოლდინგს, ჩვენ ეს ფრანგ დამფუძნებლებს და ესევე თუ დამფუძნებლებსაც და ჰოლდინგს ზოგადად ტავეირპორტს ჰოლდინგს აქვს ძალიან პოზიტიური. ამაზე მეტყველებს ის, რომ ჩვენ არ გაგვიჩერებია მშენებლობა ბათუმში, ჩვენ ვიწყებთ ძალიან დიდ პროექტს ალმა-ატაში, ყაზახეთში, იცით თქვენ. შესაბამისად, ალბათ ფიქრობენ, რომ ხა ამ პანდემიის დროს ამხელა ინვესტიცია ყაზახეთში, აქ ინვესტიცია საქართველოში, არა, ჩვენი მოლოდინი არის აბსოლუტურად პოზიტიური. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პანდემია გადაივლის ეს სირთულეები და რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ცვლილება ბათუმში აუცილებელი იყო. აუცილებლად აღდგება ეს ავიამიმოსვლა, აუცილებლად გვეყოლება ჩვენ მგზავრები და ჩვენ უნდა შევთავაზოთ ძალიან ხარისხიანი სერვისი. ისინი პირიქით ამ პანდემიის შემდგომ პერიოდში ვფიქრობთ, რომ უფრო მეტად უნდა დავაინტერესოთ ყველა ადამიანი, ყველა პოტენციური მგზავრი, რომ უფრო მეტად მოუნდეთ მათ აეროპორტებიდან, ესე ვთქვათ, გამოყენება აეროპორტების, ავიაკომპანიებიც უნდა ჩაერთონ, რა თქმა უნდა, ამ პროცესში და ისინი უნდა იყვნენ კმაყოფილები იმ სერვისებით, რასაც ჩვენ ვაწოდებთ. აუცილებლად მინდა კითხო რეგულარული რეისების აღდგენასთან დაკავშირებით. რა მოლოდინი აქვს თქვენ კომპანიას ამ რეისების აღდგენასთან დაკავშირებით? რეისების აღდგენასთან დაკავშირებით, გიორგი, ასევე შემიძლია გითხრა, რომ ახლა თქვათ პოზიტიური გვაქვს, რა თქმა უნდა, ზოგადად ფართო ჭრილში რო შევხედოთ, რა თქმა უნდა, მოლოდინები არის პოზიტიური, იმიტომ რომ ეს ისეთი ბიზნესია თვითონ ავიაცია, რომ ვერ ჩავიკეტებით. ახლა ჩავიკეტეთ, თქვათ 4 თვე უკვე ჩაკეტილები ვართ, მაგრამ ვერაფრით ვერ მოხდება, მე ესე ვხედავ, რომ რა თქმა უნდა, ეს სრულიად ჩაკეტილი იყოს, თქვათ ახალ წლამდე. მე ვფიქრობ, რომ უკვე ვიცით, რომ აი 5 ქვეყანასთან უკვე იხსნება საზღვრები, გაიხსნა საზღვრები და ჩვენი მოლოდინი არის, რომ აგვისტოდან უკვე ნელ-ნელა, ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, ფრთხილად, იმიტომ რომ მე აბსოლუტურად მესმის ყველა იმ სახელმწიფო უწყებს, რომელიც ამაში ჩართულია. ეხლა ესე რომ გავხსნათ 10, 15, 20 ქვეყანა ერთად, არასწორი იქნება და სარისკოა. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ის რომ 5 ქვეყანა დაანონსდა ეხლა ამ 5 ქვეყანასთან ორ პირაში კიდე გადაიხედება და კიდე 5 ქვეყანასთან. ვფიქრობ, რომ 20-30%-ის მოლოდინი გვაქვს ტრაფიკის 2019-თან შედარებით აი ამ დარჩენილ თვეებში. ზარალი არის ძალიან დიდი. 2020 წელი ავიაციამ შეიძლება გამოაცხადოს მკვდარ-წლად, იმიტომ რომ არ არის ფაქტურად 2020 წელი ავიაციისთვის იყო დამანგრეველი წელი, ავიაციისთვის განსაკუთრებულად, იმიტომ რომ ხშირად მეუბნებიან, რომ არა მარტო ავიაცია, რატო სხვა ბიზნესებიც ხო, არა, ავიაცია ყველაზე მეტად დაზარავდა. და ეს იცის ყველა, ვინც ამ სფეროში არის და ვინც მუშაობს ამ სფეროსთან შეხება აქვს. ამიტომ ჩვენი მოლოდინები არის პოზიტიური, ჩვენ ვართ მზად ყველანაირად გამართულად, რომ დაიწყოს ეს მიმოსვლა, საჰაერო მიმოსვლა და რომ ჩვენ შევძლოთ ჩვენი, ესე ვთქვათ, ფუნქციების ბოლომდე, დატვირთვით ბოლომდე მივაწოდოთ ყველა მგზავრს, ყველა ადამიანს, რომელიც აპირებს, რომ სექტემბერ, ოქტომბერ, ნოემბერში დაგეგმოს თავისი მგზავრობა, ჩვენ მზად ვართ, რომ მაქსიმალურად კარგი გამართული სერვისები შევთავაზოთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ დღევანდელი საინტერესო ინტერვიუსთვის და წარმატება გისურვო იმ დიდ საქმიანობაში, რაც დიდი მადლობა, დიდი
მადლობა წარმატებების შენსკივები. დღეისათვის სულ ეს იყო, მე გემშვიდობებით მომავალ შაბათამდე და უკვე მომავალ შაბათს შევხვდებით საინტერესო თემებით. ნახვამდის. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი გლობა. აჭარაბედზე ყოველი დატრიალება მომგებიანია. ითამაშე იჯითის ლოტები, დაატრიალე ბორბალი და მოიგე 10,000 ლარამდე ყოველჯერზე. იჯითის სამდონიანი პრიზების ბორბალი მხოლოდ აჭარაბედზე. acarabet.com როდესაც კარგ ამბავს იგებ, ყოველთვის გინდა გაუზიარო ყველაზე ახლობელ ადამიანებს. ჩვენთვის კი ეს თქვენ ხართ. დაუზოგავი შრომის შედეგად დავნერგეთ თანამედროვე ტექნოლოგიები და სიამაყით შეგვიძლია განვაცხადოთ. კომუნიკაციების კომისიის მიერ კახეთსა და შიდა ქართლში ჩატარებული კვლევის მიხედვით, სილქნეტის მობილური ინტერნეტის მომხმარებლები ყველაზე მაღალი საშუალო სიჩქარით სარგებლობენ, ხოლო ზარები ყველაზე შეუფერხებელია. ჩვენ მუდმივად გთავაზობთ ყველაზე მრავალფეროვან აქციებს ბაზარზე. საუკეთესო დაფარვით ქვეყნის ფარგლებში. გადმოდი სილქნეტზე. საჩუქარი თქვენი პატარებისთვის. ჩაასხით გალფში 30 ლარის GeForce-ის საწვავი და მიიღეთ საჩუქრად ვაუჩერი. აღნიშნული ვაუჩერი წარადგინეთ Golf Store-ში და სულ რაღაც 1 ლარად შეიძინეთ გასაფერადებელი. გალფი თქვენი პატარებისთვის. გურუ ჰოლდინგი გთავაზობთ. შეიძინე ბინა ბათუმში პრემიუმ საცხოვრებელ კომპლექსში გურუ სტატუსი 3000 კვადრატული მეტრი კეთილმოწყობილი ეზო. აქ თქვენ გელოდებათ ზღვის ულამაზესი პანორამული ხედები, ლობი და რეცეპცია, 150 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, ღია საცურაო აუზი, ბათუმის ყველაზე პრესტიჟული უბანი, ახალი ბულვარი, ზღვიდან 150 მეტრი, ტერასა ბოლო სართულზე. გურუ ჰოლდინგი, შენი ზღვისპირა სახლი ბათუმის ბულვარში. ბოლო თაობის იტალიური კოსმეტიკა ვეა ოჯახის ყველა წევრისთვის გამოიყენება როგორც ჯანმრთელი კანის მოვლისთვის, ასევე დაზიანებული სახსადგენად. დერმატიტი, კანის სიმშრალე და გაღიზიანება, მეძუძურთა ნახეთქები, სტომატიტი, ტუჩის ნახეთქები. ვეა იცავს და აძლიერებს კანს. დამზადებულია ჯანსაღი კომპონენტებისგან. გამოიყენება დაბადების პირველივე დღეებიდან. ვეა პროდუქტი, რომელსაც შეგიძლიათ ენდოთ. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. გლობალსელი, ყველაზე იაფი როუმინგი მთელ მსოფლიოში. უფასო შემომავალი ზარები და SMS-ები. გამავალი ზარები და SMS-ები მხოლოდ 5 ცენტიდან. მობილური ინტერნეტი მხოლოდ და მხოლოდ 9 ცენტიდან. უფასო და ულიმიტო Facebook Messenger-ის, Viber-ის და WhatsApp-ის ჩატი. უფასო საკონსულტაციო დახმარება მსოფლიოს ყველა ქვეყანაში. გლობალსელი, ერთი სიმით მთელ მსოფლიოში. უფასო ზარებით და ყველაზე იაფი ინტერნეტით როუმინგში. ყოველდღიური გამოწვევების 86,400 წამში ვაცნობიერებთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ცხოვრებაში ოჯახია. ჩვენი კარი უზრუნველყოფს თქვენი ოჯახის უსაფრთხოებას, სიმყუდროვესა და სიმშვიდეს. გაბილდი, სახლი იწყება კარით. რატომ არის დომესტოსი შეუჩერებელი? რადგან ისკლავს ვირუსსა და ბაქტერიას, უზრუნველყოფს მაქსიმალურ დაცვას. დომესტოსი შეუჩერებელია. რა უფრო გემრიელია კოკა-კოლასთან ერთად? ბურგერი. მწვადი. პიცა. ჯერ კოკა-კოლა. გამაგრილებელი. ბევრად უფრო გემრიელია. გამაგრილებელი. რაც არ უნდა აირჩიო, კოკა-კოლა ყველა კერძს დღესასწაულად აქცევს. გლოვო აპლიკაცია, რომელსაც ყველაფერი მოაქვს რაც გსურს. მაგალითად ყავა, ენერგიული დღის დასაწყებად. პიცა მეგობრებისთვის თუ საჭირო პროდუქტები აფთიაქიდან. შეუკვეთე გლოვო ნებისმიერ დროს 24 საათის განმავლობაში და მიიღე ყველაფერი წუთებში. გლოვო, შენ უკვეთავ, ჩვენ მოგვაქვს.
მოდი თბილისი ცენტრალში. შემოერთდი PSP-ს ოქროსფერ ზაფხულს. მიიღე გრანდიოზული ფასდაკლებები და საჩუქრები ბიოდერმას, ესტედერმის, სებამედის, ზიაიას, კოდალის, ვიშის, ლაროშის მზის სერიის საშუალებებზე. გაირუჯეთ უსაფრთხოდ და ისიამოვნეთ ოქროსფერი ზაფხულით PSP-სთან ერთად. ბათუმში NBG Beach პანორამაში ივლისის გრანდიოზული ფასდაკლება დაიწყო. კვადრატულის ფასი 1800 ლარიდან. იხდით მხოლოდ წინასწარ 5000 ლარს. დარჩენილი თანხის გადახდისაც გეძლევა ჩანსი 24 თვეზე უპროცენტოდ გადაინაწილოთ. ბინების ზღვის და მთის ხედებით, კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. Garda sadaris, aseti super ambavi, sandomis tkvini zapari, upros gaproli nam skhari, akhareb tits da patares, verapes vershe adare, sufta da gemrielia, gemoro melitshenia. Trans garda abas sadaris, aseti super ambavi, sandomis tkvini zapari da gemrieli nam skhari zalian, uqort patares, verapes vershe adare, sufta da gemrielia, gemoro melitshenia. Satna khawam dros ase sandos, vinari samdonis ეს არის სანდომი, სანდომი ბრენდია და მე მას ვენდობი თამდროს ყველაზე სანდომს. მათთვის ყველას უყურებს მარტივად და უყვარს კარგი მუზიკა. შოკირებული ვარ. ეს ჩემი ლუდია. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. საქმე დილის ბოლო ბლოკში ეკონომიკის და სამართლის რუბრიკით ბრუნდებით ფულის გათეთრების წინააღმდეგ ბრძოლის კანონმდებლობაზე ვისაუბრებთ. დავით კლდიაშვილი იურისტი, ირაკლი ზარქოა შესაბამისობის განვითარების ცენტრის პარტნიორს, ეროვნული ბანკის ფულის გათეთრების ინსპექტირების და ზედამხედველობის დეპარტამენტის ყოფილ უფროს მასპინძლობს დილამშვიდობის. დავით მოგესალმებით. მივესალმებით მაყურებელს, როგორც ბექამ აღნიშნა, დღეს ვისაუბრებთ ფულის გათეთრების წინააღმდეგ მებრძოლ კანონმდებლობაზე, განვიხილავთ მის ისტორიულ საფუძვლებს და დღევანდელ რეალობას საკანონმდებლო კუთხით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბატონო ირაკლი. თავდაპირველად რომ მაყურებელს მოუყვეთ, რა ისტორიული საფუძვლები აქვს ამ კანონმდებლობას, რა წინაპირობები იყო იმისათვის, რომ მსგავსი კანონმდებლობა შექმნილიყო საერთოდ. ზოგადად ფულის გათეთრებაზე თუ ვისაუბრებთ, ძალიან დიდი ისტორია გააჩნიეს. მსგავსი ტიპის ქმედებები შუა საუკუნეებიდან მოდის, ესე მარტივად რო ვთქვა, ადამიანებს რო ესმოდეთ. ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მე-20 საუკუნის 20-იან წლებში ამერიკაში, როცა მოქმედებდა მშრალი კანონი, მაშინ მოღვაწე, ესე ვთქვათ, მაფიოზები ცდილობდნენ თავიანთ მიერ მოპოვებული თანხები, რომელიც იყო არაკატის კრიმინალური გზით მოპოვებული თანხები გადაეტანათ რეგალურ ბიზნესში. ამისთვის რატომაც მოიფიქრეს სასტუმრო ბიზნესი და ამ სასტუმრო ბიზნესს როგორც ესეთი ესაჭიროებდა სამრეცხაოები, ასევე მოსახლეობასაც და სწორედაც აქედან რომელიც ასევე იყო ნაღდი ფულით ოპერაციები, იმიტომ რომ მაგ დროისთვის ამერიკაში შეზღუდული იყო ნაღდი ფულით ოპერაციების წარმოება და აქედან გამომდინარე ეს ბიზნესი ითხოვდა ცალსახად ნაღდ ფულს და აქედან გამომდინარე წამოვიდა სიტყვა ფულის რეცხვა, ესე რომ ვთქვათ. რაც შეეხება თვითონ კანონის მიღებას და საქართველოში პირველად შეიქმნა 2003 წელს და მაშინ ჩამოყალიბდა ასევე შესაბამისი ფინანსური მონიტორინგის სამსახური. ეს ყველაფერი გათვალისწინებული იყო გამომდინარე საერთაშორისო სტანდარტებიდან და იმ რეიტინგებისთვის, რომ მიგვეღწია საქართველოს. დინამიკურ შემთხვევაში ყოველთვის არის პრობლემა, როდესაც მსგავსი ტიპის ორგანიზაციები არ არსებობენ და არ ხდება ფულის გათხრებასთან ბრძოლა და გაეროს კონვენციის წევრი, როდესაც ხდები, რა თქმა უნდა, შესაბამის ვალდებულებები გაგაჩნია. შემდეგ კი ხაზუთ ამ ფაქტორთან არის დაკავშირებული. თქვენ ახსენეთ, რომ 2003 წლიდან უკვე კანონმდებლობა გვაქვს შესაბამისი და ვისაუბროთ რა მნიშვნელობა აქვს თანამედროვე მოთხოვნებთან შესაბამისი კანონმდებლობის ქონას ქვეყნისათვის ეს-ერთი და თუ კი არ გვექნება რა ნეგატიური შედეგები შეიძლება გქონდეს. ერთის მხრივ რომ თანამედროვე ნებისმიერი კანონი არის გამოწვევებიდან გამომდინარე, ვინაიდან
ადამიანი, რომელიც ცდილობს ჩაიდნოს რაიმე ტიპის დანაშაული, ყოველთვის არის შენზე ერთი ნაბიჯით წინ, შესაბამისად ამაზე მუშაობს მთელი რიგი ადამიანები, სპეციალისტები, მეცნიერები, რომლებიც იკვლევენ და პრაქტიკაში აგროვებენ მათ გამოცდილებას, ცოდნას. ამასთან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ საფინანსო სექტორი და ასევე ტექნიკური საშუალებები იმდენად სწრაფად ვითარდება, რომ კანონმა უნდა შეუწყოს ხელი ხო ამ ყველაფრის მიტიგაციას, ესე რომ ვთქვათ. რაც შეეხება არსებული კანონის არარსებობას და სწორედად დროული იყო ამ კანონის შეცვლა, ვინაიდან ამ კანონმა ერთის მხრივ მართალია ზოგადად ფულის გათხრების წინააღმდეგ ბრძოლა რთულ პროცესს წარმოადგენს და რა თქმა უნდა რესურსებთან არის დაკავშირებული, მაგრამ მეორე მხრივ არის რეპუტაციას და როგორც ფინანსური სექტორის ნაწილში, ასევე სახელმწიფოს ან ქვეყნის ნაწილშიც რა. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, არსებობს ესეთი 1998 წელს დიდი შვიდეულის მიერ ორგანიზებული იქნა და შეიქმნა ფინანსური ქმედების სპეციალური ჯგუფი, რომელიც ძირითად ჩარჩოებს აყალიბებს ფულის გათხრების მიმართულებით და რასაც ერგება ყველა ნებისმიერი ქვეყანა. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ამ ჩარჩოების შესაბამისობაში არ ახარ გიწესდება სანქციები, მაგალითად რო ავიღოთ ირანი და კორეა. ირანი და კორეის შემთხვევაში არის გართულებული როგორც ქვეყნებში ტრანზაქციები, ასევე მათ საფინანსო სექტორს, ანუ საბანკო დაწესებულებებს არ აქვთ უფლება ძირითადად საკონსტიტუციო ურთიერთობების ქონა. შესაბამისად თუ ეხა ესეთ ტიპის ქვეყნებად ჩამოვყალიბდებით, შესაბამისად ეს გამოიწვევს საინვესტიციო გარემოს შემცირებას. გავარესება სიტუაციის. იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე ასე ვთქვათ პრეტენზიები იგივე ბიზნესის მხრიდან, რომ უჭირთ ინვესტიციების ან ახალი კომპანიების მოზიდვა, ზუსტად იმიტომ რომ ძალიან ბევრი რეგულაციები არის საბანკო ანგარიშის გახსნასთან დაკავშირებით, თქვა ტრანზაქციებთან დაკავშირებით და ზუსტად ამაზე მინდა ვისაუბროთ, რომ მეორეს რა დადებითი შედეგი აქვს იმას, რომ თუ კი შენ გავს კარგი, ასე ვთქვათ, კანონმდებლობა, კარგად უმკრავდები ამ რისკებს, რომ თავისი პოზიტიური შედეგებიც აქვს ამ კანონმდებლობას. რა თქმა უნდა, ბიუროკრატია არავის არ მოსწონს, თუმცა აქ არსებობს ის, რომ არსებობს რაღაც ტიპის მოთხოვნები, რომელიც მოთხოვნებიც არის სტანდარტებით, რომ მარტივად რო ვთქვათ, უნდა კლიენტმა უნდა გაიაროს იდენტიფიკაცია და მის მიმართ უნდა გატარდეს პრევენციული ზომები და პრევენციული ზომების გატარება გულისხმობს სწორედაც იმ ბიუროკრატიის ჩართვას ამ პროცესში და შესაბამის დოკუმენტების წარმოდგენას. სხვა შემთხვევაში შეუძლებელი იქნებოდა, ვინაიდან ზოგადად გამჭვირვალობა არის მნიშვნელოვანი ფულის გათხრება რა არის. სხვა ერთი არის უკანონო შემოსავლის ლეგალიზება, მეორე არის მისი წარმომავლობის დამალვა, ხო? და მისი წარმომავლობის დამალვა და მისი მესაკუთრის დამალვა ცალსახად ნიშნავს ფულის გათეთრებას. ანუ მაგალითად, როდესაც ბანკში მივდივარ და მინდა კომპანიის ანგარიშის გახსნა, ვავსებ უამრავ საბუთს, ხო? უკაცრავად მეკითხებიან, ვინ არის ამ კომპანიის პარტნიორი, საიდან ვიღებ შემოსავალს, ვინ არიან, ასე ვთქვათ, ბენეფიციარი მესაკუთრები და როგორც ჩანს, ამის მთავარი დანიშნულება არის ზუსტად ის, რომ გაიგონ, საიდან მოდის ფული და სად მიდის. ერთის მხრივ, საიდან ვის საკუთრება არის, ვინ არის ბენეფიციარი მესაკუთრე, ასევე მათი რეპუტაცია, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვალდებულება გაგვაჩინა ნებისმიერი პირის გადამოწმება მოვახდინოთ გაეროს სანქციებულ პირთა სიებში. ხომ არ იძებნება. დიახ, ბატონო იაკლე, ვინ არიან ძირითადი სუბიექტები ამ კანონმდებლობის? ანუ ვის ეკისრება, რომ შეასრულონ მოვალეობები? ყველა ვამბობ ბანკებს მაგალითად, რაც ძალიან აშკარაა, მაგრამ გარდა ამისა, მე როგორც ვიცი, ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ჩამონათვალია იმ სუბიექტების. 20 სუბიექტი არის, აქ შედიან საფინანსო ნაწილში, ნუ რაც ეროვნული ბანკის რეგულირების ქვეშ არის, ალბათ ყველამ ვიცით, ვინც არიან, ანუ ერთადერთი დაემატა სესხის გამცემის სუბიექტები, სხვა შემთხვევაში არიან აუდიტორები, იურისტები, ბუღალტრები, შემოსავლების სამსახური, რეესტრი, მათ მცირედი მოთხოვნები აქვს, ვიდრე თქვა სხვა დანარჩენს, ნოტარიუსები და და მაგალითად ჩემთვის ძალიან ესეთი მოულოდნელი იყო რომ თავის დროზე სიაში აღმოვაჩინე რომ იურისტებსაც გარკვეულ შემთხვევაში ევალდებულებათ რომ განახორციელონ თავიანთი კლიენტების იდენტიფიცირება. ეს არსებობს. ხო, რა შემთხვევაშია თუ ის მის პროფესიულ საქმიანობას ეწევა და თქვა სიტყვაზე ვიღაცას იცავს სასამართლოში, ეხლა იქ ვერანაირად ვერ. თქვენ ახსენეთ რომ ახალი კანონი მივიღეთ წელს, რომელიც შეიძლება ვთქვათ რომ ძალიან განახლებულია, დახვეწილი
ნაწილია და ვინდა ჩვენ გადაცემა ბოლოსკენ მიდის, რომ თქვა ძირითადად რა ფაქტორები არის განახლებული და შეცვლილი მანამდე არსებული კანონმდებლობასთან შედარებით. ერთის მხრივ არის განსაზღვრული სახელმწიფოს როლი, რომ სახელმწიფოს გააჩინა ვალდებულება ყოველ 2 წელიწადში ერთხელ თვითონვე შეაფასოს ქვეყნის რისკი. თუ რა რისკები არსებობს ქვეყანაში, მეორე მხრივ გარკვეული ტიპის ვალდებულებები, რომლებიც უნდა შეასრულონ კონკრეტულად ანგარიშვალდებულმა პირებმა. ამასთან არის მთელი რიგი ცვლილებები და მთავარი ცვლილებაც ასევე არის ის, რომ დღეისდღეობით პოლიტიკურად აქტიური პირებად არიან საქართველოს რეზიდენტებიც, თუ ეს არ იყო აქამდე. ასაგები, ანუ თუ კი პოლიტიკურად აქტიური პირი ხარ, საქართველოს მოქალაქე ხარ, მაინც ასე ვთქვათ, დიდი გამადიდებელი ლუპის ქვეშ აკვირდება მარეგულირებელი შენს შემოსავლებს. დიდი მადლობა ბატონო იაკლი, ჩვენ რა თქმა უნდა დაუბრუნდებით ამ თემას კიდევ ერთხელ უფრო დეტალურად კონკრეტული სუბიექტების ჭრილში ვისაუბროთ. ვემშვიდობები მაყურებელს, მომავალ შაბათამდე დაგიბრუნდებით ასევე საინტერესო თემებით სამართალსა და ეკონომიკაზე. მადლობა დავით კლიაშვილს, სიურის, რომელიც მასპინძლობდა ირაკლი მძარგუა, შესაბამისობის განვითარების ცენტრის პარტნიორს, ეროვნული ბანკის ფულის გათეთრების ინსპექტირების და ზედამხედველობის დეპარტამენტის ყოფილ უფროსს. საქმიან დილას მათთან ერთად ვასრულებთ საქმის კურს ეთერებში ხვდებით ერთმანეთს დღის განმავლობაში. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის, დროებით.